მშვიდობისა, საქმიანი 23 დეკემბერი იწყება ტელეპიროზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. წლის ბოლოს ჯადოსნური ამბების დრო დგება, პასუხისმგებლიანი ბიზნესები განსაკუთრებით აქტიურობენ. გალფის ქსელში ტრადიციული საქველმოქმედო კამპანია დაიწყო 20 დეკემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით გალფ კლუბის ბარათით თითოეული შეძენილი ლიტრიდან 3 თეთრი საქველმოქმედო ფონდში გადაირიცხება, რაც წინასაშობაოდ საქართველოს მასშტაბით 100-მდე უკიდურესად გაჭირებულ ოჯახს მოხმარდება. გალფის მარკეტინგის დირექტორი და ვიცე-პრეზიდენტი ინო ჯიბლაძე იწყებს დილა საქმიან ჩვენთან ერთად. ჟალუზის წარმოებით დაწყებული გზა თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილ ქარხნამდე 1996 წელს ზუსტად 23 წლის წინ ბიზნესი ნულოვანი კაპიტალი დაიწყო. ეს ის პერიოდია, როცა ბევრი ბიზნესი იწყებოდა, მაგრამ ცოტა ინარჩუნებდა პროფილს, იზრდებოდა და ფართოვდებოდა. დილა ამ კუთხით ერთ-ერთი გამონაკლისი, ამიტომაც Forbes Georgia's ბოლო ნომრის ყდაზეც მოხვდა და მისი დაფუძნებლის ისტორიას მის ფურცლებზეც წაიკითხავთ ეს თამაზ დაუშვილია. თამაზ დაუშვილი BMG-ს კარგი მეგობარი და გამორჩეული რესპონდენტია და დღეს მას სტუდიაში ცველოდებით, მასთან ერთად ვიწყებთ 2019 წლის ბიზნესის შეჯამების სერიას. კიდევ ერთი გამორჩეული საწარმო და მწარმოებლები არიან ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები. კომპანია Novum 2006 წელს ძალიან პატარა კაპიტალით და სამშენებლო მასალების იმპორტსა და რეალიზაციაზე გათვლით დაიწყო საკუთარი ბიზნესი. სამშენებლო მასალების წარმოება სხვადასხვა მიმართულებით განავითარა და მათ პორტფელში 2011 წლიდან აიღო სტარტი განსხვავებულმა სფეროებმა. საერთაშორისო სერტიფიკატები, ხარისხის ნიშანი, პარტნიორები, ადგილობრივი თუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან, საექსპორტო ბაზრები, რომელიც მათი სარეალიზაციო პროდუქტის 7% იკავებს და მომავალი, რომელიც შემოსაზღვრული არასდროს არის. როგორ იყო 2019 კომპანია Novasთვის, ეთიშერ ხიმშიაშვილი, Novas გენერალური დირექტორი შემოგვიერთება სტუდიაში. გადაცემის მესამე ნაწილში ლევან პაპიაშვილი ავტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი იქნება ბექა ბაციკაძესთან ერთად ძალიან საინტერესო თემებით. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ბექასთან ერთად HR Hub-ის რუბრიკაში ანა ნავდარაშვილი და ანა გზირიშვილი კონსტანტინე თოფურიას, საქართველოს უნივერსიტეტის რექტორს და ნათია კალაძეს, საქართველოს უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დირექტორს უმასპინძლებენ. ეს არია ჩვენი დღევანდელი თემა. დილა მშვიდობის ყველას. ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი პატიმრობაში რჩება და ცხინვალის სასამართლოს განაჩენი იყო მაქსიმალურად მკაცრი რუსეთის ფედერაციის სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი 322 თუ ორშტები მუხლის გათვალისწინებიცაც. მაშასე მოდი მივყვეთ ქრონოლოგიას და გადავხედოთ რა ხდებოდა ცხინვალის სასამართლოზე. ამაზე რამდენიმე მედია წერს და ყველაზე დადასტურებული ინფორმაცია რადიო თავისუფლებისგან და ეხო კავკაზასგან გაქვს, რომელიც საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით ლამის ონლაინ რეჟიმში გვაწვდიდა სიახლეებს ბატონ ვაჟასთან დაკავშირებით. სასამართლო ცხინვალში გაიმართა ლენინგორის ლენინს ვერ გასცნენ ჯერ ცხინვალში. ლენინგორის საქალაქო სასამართლოს სახელით ახალგორზია საუბარი. სასამართლოს თავმჯდომარეობდა ადგილობრივი მოსამართლე, მისი სახელია ფატიმა ფარასტაევა. მისი გადაწყვეტილებით და მანი ხელმძღვანელობა სისხლის სამართლის 322 მუხლით ეს რუსეთის ფედერაციის კანონმდებლობაზეა საუბარი და ეს მუხლი ითვალისწინებს რამდენიმე სახის სასჯელს. პირველი 200,000 რუბლის ჯარიმა. მეორე 2 წლამდე იძულებითი სამუშაოები და მესამე ყველაზე მძიმე 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. მეოთხე დეფინირება ამ მუხლისა არც არსებობს. განაჩენით იქნა მიღებული ყველაზე მკაცრი გადაწყვეტილება და ის ითვალისწინებს 1 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთას ვაჟა გაფრინდაშვილისთვის საერთო რეჟიმის კოლონიაში სასჯელის მოხდით და ამ სასჯელის ათვლა მოხდება ვაჟა გაფრინდაშვილის დატუსაღების დაკავების დღიდან, ანუ 9 ნოემბრიდან, რაც ნიშნავს, რომ ჯამში ექიმი ვაჟასთვის განკუთვნილი 21 თვლიდან მას უკვე ჩათვლილი დაახლოებით თვენახევარი ექნება, თუმცა მინიმუმ წელიწადი და 7 თვე თუ არ მოხდა ამ განაჩენის გადახედვა შესაბამისი სასამართლო პროცედურებით, ეს არის პერიოდი, როცა ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი საერთო რეჟიმის კოლონიაში გაატარებს. რა არის მიზეზი ასეთი უმკაცრესი გადაწყვეტილებისა? ამასაც ვიღებთ სრულად მარტივ და ფაქტოლოგიურ ახსნას მედიისგან ადგილზე, რომელსაც სხვათა შორის დაპირდნენ, რომ სასამართლო პროცესი იქნებოდა ღია, სრულად გამჭვირვალე, თუმცა არ ჟურნალისტები და არ საზოგადოების წარმომადგენლები
ამ პროცესზე არ დაუშვეს. სასამართლო პროცესი პარასკევს დილის 10 საათზე დაიწყო და 4 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. ვაჟა გაფრინდაშვილი არ მიუყვანიათ პროცესზე სასამართლოს ოფიციალური შესასვლელიდან და სასამართლო დარბაზში ის უკანა, ეგრეთ წოდებული დახურული შესასვლელიდან შეიყვანეს. თავად პროცესის დაწყების შემდეგ ექიმმა ვაჟა კვლავ არ სცნო თავი დამნაშავედ და სასამართლოს ღიად განუცხადა, რომ ის არ ეთანხმება ბრალს, რადგან ციტირებ ვაჟა გაფრინდაშვილს, არ დაურღვევია სამხრეთ ოსეთის საზღვარი, ის იმყოფება ქართულ მიწაზე, რომელიც დროებით არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. სასამართლო პროცესი, რომელიც როგორც გითხარით, მიდიოდა 4 საათის განმავლობაში, მასზე სხვადასხვა გამოცხადდა და შესვენებაც, რომლის დროსაც ეხო კავკაზა გვიდასტურებს, რომ ეს შესვენება იყო საკმაოდ ხანგრძლივი და სასამართლოს შენობის გარეთ რიგრიგობით გამოდიოდნენ პროკურორი, რომელიც ძირითადად ეწეოდა და ასევე პერიოდულად შესვენების დროს გარეთ ხედავდნენ ვაჟა გაფრინდაშვილის ადვოკატს. და შეგახსენებთ, რომ მის უფლებებს ადგილზე იცავს ადვოკატი ვლადიმერ ფიდაროვი. საკმაოდ გაღიზიანებული უფლებადამცველი ვაჟა ექიმისა, ადვოკატმა ფიდაროვმა გადაჭრით თქვა ვარი გაეკეთებინა რაიმე ტიპის კომენტარი პროცესთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ვარკვევთ ადგილზე და ამას სხვადასხვა წყაროები ადასტურებენ, ადვოკატი ფიდაროვის უკიდურესი გაღიზიანების მიზეზი სწორედ ვაჟა გაფრინდაშვილის პრინციპული პოზიციაა, რომელიც საერთოდ არ უჯერებს საკუთარ ადვოკატს და სასამართლოზე სიტყვით გამოსვლისას კვლავ აქტიურად იყენებს ისეთ ტერმინებს, როგორიც არის საოკუპაციო ჯარები და ოკუპირებული ტერიტორიები. ეს და მონანიების ელემენტარული ნიშნების არ ქონის გამო, ეხლა ამ შემთხვევაში უკვე ვციტირებ ადგილობრივ იურისტებს, სწორედ ისინი, ადგილობრივი იურისტები მიიჩნევენ, რომ ეს გახდა სასამართლოს მხრიდან უკიდურესად და ყველაზე მძიმე განაჩენის დადგომის მიზეზი. განაჩენის გამოცხადებისთანავე ექიმი ვაჟა კვლავ უკანა გასასვლელით გაიყვანეს სასამართლოდან იმგვარად, რომ ადგილზე მყოფთ მისი შორიდან დანახვის საშუალებაც არ მიეცათ. როგორც ეხო კავკაზა წერს, ადგილობრივი, ანუ სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო მედიის ან საზოგადოების მხრიდან რაიმე ტიპის განსაკუთრებულ ინტერესს ან აჟიოტაჟს ამ თემაზე არ ქონია. ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის პროცესი ამ მხრივ სრულიად იგნორირებული იყო ადგილობრივი მასმედიის მიერ. სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახი საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში ჩვენი მთავრობის ხელმძღვანელს და სხვა პირებს შეხვდნენ. შეხვედრა გქონდა ბატონ გიორგი გახარიასთან, ასევე ბატონ ირაკლი ჩიქოვანთან და ბატონ ზურა აბაშიძესთან. შევხვდით და ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით და მათი თქმით კიდევ უფრო აქამდეც დღემდე პირველი დღიდან და აქტიურად არიან ჩართულები საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ ეხლა კიდევ უფრო გააძლიერებენ ქმედებებს, რადგან ჩვენი ერთადერთი ბერკეტი არის ამ საერთაშორისო ზეწოლა და საერთაშორისო ორგანიზაციების კიდევ უფრო გააქტიურება. ამ შეხვედრას არ დაელოდა საერთაშორისო საზოგადოება, რომელმაც ცხინვალში მიღებული სასამართლო განაჩენის გამო საკმაოდ მწვავე განცხადებები გააკეთეს. შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ევროკავშირი, ბალტიკის ქვეყნები ერთხმად ითხოვენ ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებისგან და რუსეთის ფედერაციისგან ცხადია ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას. განაჩენი ჯერჯერობით არ ჩაბარებიათ ექიმი ვაჟას ადვოკატს და ეს სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში მოხდება და ალბათ ერთი კვირა იქნება, ეს კვირა იქნება საჭირო იმისთვის, რომ გამოიკვეთოს იურიდიული საფუძვლები გარკვეული ახალი მიმართების ან სტრატეგიის შესამუშავებლად ადვოკატებისთვის და სამართლებრივ დონეზე, რაც ძალზედ მყიფე იმედს იძლევა ექიმი ვაჟას ამ ხერხით გათავისუფლებისა მისი პირადი პრინციპული პოზიციის გამო და ცხადია შესაბამისად ადგილობრივი სასამართლოს პოლიტიკური შიგთავსის გათვალისწინებით. რაც შეეხება პოლიტიკურ მხარეს, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ირწმუნება და ამაზე მინისტრი ზალკალიანი აკეთებს განცხადებას, რომ ამუშავდება ეგრეთ წოდებული ცუდი სცენარის ვარიანტიც.
ამ წუთებშიც დაკვირვების რეჟიმში ვართ და ვიცით რომ ამ წუთებში სასამართლო განიხილავს მის საკითხს და ბუნებრივია რეაგირებთ და რეაგირებას მყისიერად გავაგზავნებთ იმის და მიხედვით თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. მე მინდა გამოთქვა იმედი რომ იქნება გონიერება და გამოჩენილი და ბატონი ვაჟა დაუბრუნდება საკუთარ ოჯახს, მაგრამ ჩვენ ყველა სცენარისთვის ვართ მზად და ყველა სცენარის არსებობის შემთხვევაში ვიმოქმედებთ ადეკვატურად. დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრა ყოფილმა დიპლომატმა და ამჟამად საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე მყოფმა სალომე ზურაბიშვილმას გამართა, რომელმაც დამსწრე დიპკორპუსს მათი რწმუნებული ქვეყნების მეტი ჩართულობა ინფორმირება მოითხოვა შეხვედრისას. კარგი, გადავხედოთ კიდევ რა ხდებოდა გასულ კვირაში, ვიდრე ამას შეგვიჯამებენ ჩვენი რეპორტიორები, რომლებიც რამდენიმე წუთში დაიძრებიან უკვე ტელევიზორისკენ, რომ შემოგთავაზონ სიახლეები მიმდინარე კვირისა, ცხადია ანა ლაპიაშვილთან ერთად. გასულ კვირაში განახლდა კონსულტაციები ჯანდაცვის ხარჯების ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით. ეს 520 დადგენილების ცნობილ თემასთან მიმართებაში. დიახ, ეს არის ხარჯების ოპტიმიზაცია და გადახედვა და მას არანაირ რეფორმასთან არ აქვს საქმე, ეს არის ფაქტი. ჯანდაცვის მინისტრი გამოჩნდა შედარებით აქტიურად მედიასთან, თუმცა ყველაზე პრინციპულებმა და აი ამ მეამბოხე პარლამენტარებმა ვერ მოახერხეს მისი მოსმენა და მიმდინარე ანგარიშის ჩაბარება საქართველოს პარლამენტში. ეს ვერ მოახერხა მათ შორის, ანუ პრინციპულებს და მეამბოხეებს შორის, ასევე ყველაზე გამორჩეულმა, აწ უკვე ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემაც, ბატონმა ხუნდაძემ. კი ბატონო, ესეც იოლად განჭვრეტადი და მოსალოდნელი იყო. ამასობაში ქალბატონი მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე წინარე დადასტურებს კომუნიკაციის ნაკლებობას ჯანდაცვის ინდუსტრიასთან და მეორეს მხრივ იწყებს სხვადასხვა ფორმატში შეხვედრებს ჯანდაცვის სექტორთან. ადასტურებს ჩდება და დასტურდება ინფორმაციები სხვადასხვა სამედიცინო პროდუქტებზე და სერვისებზე კალკულაციის გადახედვის მზაობაზე. ქალბატონი მინისტრი ასევე ეწვია რესპუბლიკურ საავადმყოფოს, საიდანაც მორიგ ჯერზე დაანონსა პერესტროიკა, ანუ გარკვეული გარდაქმნები რესპუბლიკურ საავადმყოფოში. მისი მოადგილე კი ქალბატონი თამარ გაბუნია ადასტურებს ჩემო ბატონო, რომ სამუშაო ჯგუფის შეხვედრებზე სელექტიური კონტრაქტების პირობების განიხილება, ეს სამი დიდი ქალაქის პირობებში, თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებისზეა საუბარი. სელექტიური კონტრაქტების შემოღებისას ჯანდაცვის უწყება სამედიცინო დაწესებულებებთან ხელშეკრულებას გარკვეული სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში გააფორმებს და ამაზე მსჯელობა გრძელდება. იმედია, რომ ეს სამუშაო შეხვედრები არ დაემსგავსება ქარვასლას, სადაც ინდუსტრია ითხოვს რეალისტურ გათვლებს და კალკულაციას, ხოლო სამინისტრო იცავს ხარჯებს და საუბარი შედგება მთავარზე, რომ მოხდეს კლინიკური სტანდარტების და უსაფრთხოების საკითხების დადგენა სამედიცინო დაწესებულებისა, რაც მე პირადად მიმაჩნია სამინისტროს და მისი უწყების მთავარ დანიშნულებად შემდგომ უმკაცრეს კონტროლთან ერთად, რადგან დღეს არსებული სტანდარტის დატოვება, ასევე ჩემი აზრით, კვლავ იქნება დადასტურებული უკონტროლო და შავი ხვრელები გადასახადის გადამხდელთა ფულის გადინების მაღალი რისკებისა და ეს მაღალი რისკების შემცველი ხვრელები დარჩება, რაც თავის მხრივ ამ სფეროში სოკოებივით მომრავლებულ კლინიკებს უკავშირდება, რომელთა შექმნა სწორედ სახელმწიფო დაფინანსების იოლი მიღებისთვის მოხდა და სხვა არაფერი. აქტიური იყო გასულ კვირაში ეკონომიკის მინისტრი, რომელიც სხვათა შორის ნამდვილად გამოირჩევა მთავრობის ყველა წევრებისაგან კომუნიცირების ხარისხში მედიასთან, ეს აღმინიშნავს კიდეც. მისგან გავიგეთ მეტი და ალბათ ყველაზე მეტი დეტალები მამუკა ბახტაძის მთავრობის დროს მიღებული გადაწყვეტილებებისა, რომელიც ითვალისწინებდა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პირობებში ფიზიკური პირების დაკრედიტების გარკვეულ შეზღუდვებს. მოგვიანებით დეტალური ახსნა განმარტება ფინანსთა სამინისტრომაც გააკეთა. სხვათა შორის სრული ობიექტურობისთვის მსურს აღნიშნო, რომ პირადად ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანი და მისი უწყება არასდროს იყვნენ ენთუზიაზმით განწყობილი ესეთი გამკაცრებული რეგულაციების მიმართ. მოგვიანებით ჩვენს ტელეპროექტში ნიკოლოზ გაგუამ, ფინანსთა მინისტრის მოადგილემ, სრულად ახსნა მოსალოდნელი შერბილებული რეგულაციების არსი, მოკლედ და კონკრეტულად.
არის ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი გამარტივება შემოსავლის ჯგუფების კატეგორიზაციისა. აქამდე რამოდენიმე 4 ჯგუფი იყო, ესე ვთქვათ, აღნიშნული შემოსავლის ჯგუფების, ხოლო ახლანდელი მეთოდოლოგიით, რომლის შემოღებასაც აპირებს ეროვნული ბანკი, იქნება მხოლოდ 2 ჯგუფი, ეს ჯგუფი თუ არ ვცდები გადის ერთი ჯგუფი იქნება 1000 ლარამდე შემოსავლის მქონე პიროვნებებისთვის და 1000 ლარზე ზემოთ. ანუ რეალურად 2 კატეგორიზაცია იქნება, 2 ჯგუფი იქნება, რაც პრინციპში მნიშვნელოვანი გამარტივება იქნება. ამას მიესალმება საფინანსო სექტორიც. ხო, სწორედ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის შედეგად დღეს ცნობილი გახდა, ცოტა ადრე მოხდა, რომ 2020 წლის მარტიდან საბანკო რეგულაციების გამარტივება მოხდება. ამ ცვლილებების შედეგად უფრო მეტ მოქალაქეს უჩნდება შესაძლებლობა ისარგებლოს სამხმარებლო და იპოთეკური სესხით. კარგი, დროა გადავხედოთ უკვე ჩემს მიღმა როგორ აფასებენ გასულ კვირას BMG-ის რეპორტიორები და ანალიტიკოსები. ჩვენები უკვე გზაში არიან, მე როგორც ვიცი. და ნელ-ნელა გვიერთდებიან, აგერ პირდაპირ ჩართვით. დიომშვიდობისა ყველას კოლეგებო, აბა რითი იყო გამორჩეული გასული კვირა და რას ველით ამ კვირაში, აბა გადავხედოთ დღეს ვინ შეიკრიბა და ვინ მოდის TV პირველის ოფისისკენ. დილა მშვიდობისა, ანა გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. აი ამ წუთას დავტოვე თუთაბახში, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან მალე მოვალ სამსახურში და მეც მეჩქარება რომ მალე მოვიდა, იმიტომ რომ დაახლოებით 1 საათში მაქვს ისიპარიდან ჩართვა, შესაბამისად მეც ვჩქარობ. თუმცა სანამ მოგიახლოვდებოდეთ იქამდე ლევან თაღიაშვილს და მარიამ ადამიანს ჩავისვამ, რომელებიც აი მელოდებიან, ვხედავ და მათთან ერთად შევაჯამებ კვირის მთავარ ეკონომიკურ მოვლენებს თუ რა მოხდა ამ კვირაში. არც ისე ლაითი კვირა იყო სხვათა შორის. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. როგორც ნა დაინგრა ანუკა ჯოხაძის ერთპიროვნული მართლობა და დავჯექი წინ. მოდი, აღნიშნოთ გაკითხა. აჰა. და ხო, ეგეც მართალია. კარგად შეგრკო ხარ. რა ვიცი ნენელა. აბა როგორი კვირა გქონდა? რა ვიცი, აბა ასეთ დაგაბულ ეკონომიკური მოვლენებით სავსე კვირაში. არა მხოლოდ ეკონომიკური თან. ამ კვირაში დაგოკვირდა. მაყურებელს უთხარი უკვე რომ არც ლაითი დღე იყო თქო. მოდი დავიწყოთ სებით, ხო? კესები დავიწყოთ? კი ბატონო, მოკლედ გადაწყვიტა ეროვნულმა ბანკმა რომ მოდი ესე ვთქვათ პირდაპირ, უკან დაიხია. უკან დაიხია. სხვა რა გზა გქონდათ? ხო და მოუწევს მას რეგულაციების შერბილება, IMF-ს გაუგზავნეს მეთქო დოკუმენტი, მემორანდუმი, რომელსაც ხელს აწერს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრები და ისინი თანხმდებიან აზრზე, რომ შერბილდება რეგულაციები და ბანკებს უფრო მეტი თავისუფლება ექნებათ ფიზიკური პირების დაკრედიტების დროს. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს ყველაფერი და ზღვარი როგორ დაიწევს, ამას ვნახავთ, მაგრამ ფაქტი არის, რომ მთავარია, რომ პრინციპული ნაბიჯი გადაიდგა და სემმა უკან დაიხია. რაც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო ხელფასების ზრდა, აქტავის მონაცემებით 2019 წლის მესამე კვარტალში. როგორი კარგი დილა, ბოდიში მარიამ გაწყდა. აგვეზარდა ხელფასები. მოიმატა გაცემული ხელფასების რაოდენობა 1217 ლარი და 10 თეთრი არის. თუმცა არც ისე პოზიტიურია ქალბატონებისთვის, რადგან მამაკაცების ხელფასი 551 ლარით აღემატება. ანუ გასწრებთ ესე გამოდის. კი, ასე გამოდის, რომ მამაკაცებს უფრო როდის არ გვასწრებდით? აქვე საქსტატის ამბავს ბარემ ბოლომდე გეტყვით, მესამე კვარტალში 5.8%-ით გაიზარდა თლიანში და პროდუქტი და რაც შეეხება რეგიონულ ზრდას, ამ კვირაში გამოქვეყნდება დაზუსტებული 2018 წლის მონაცემები და მოკლედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მოვლენა. მოდი რიცხვები რომ ამოვჭამოთ ესე რომ ვთქვათ, ხო, რაც იყო ამ კვირაში მნიშვნელოვანი უძრავი ქონების კვლევა ჩატარდა. ჩვენგან არ მახსოვს რომელი ჟურნალისტი იყო საზოგადოებმა და ბანკებმა. კი, თათია იყო მართალი ხარ. გამოყენეს 1029 უძრავი ქონება გაიყიდა და აქედან 59% კერძო მევახშებზე გაიყიდა ესე რომ ვთქვათ, ანუ უმეტესი წილი. დანარჩენი უკვე მოდის კომერციულ ბანკებზე და მიკრო საფინანსოებზე. და იცით რომ აწარმოეს საქართველოში სამოქმედო გეგმა დამტკეცდა. ბაშა. გაგიგდება და ვიცით. და გამოიკვეთა 2020-2021 წლებში ამ ის სექტორები, სადაც ინვესტიციები. კინაღამ დაგოჯახა ამასობაში. ინვესტიციები. არ ყოფილა თლად კარგი წინსდომა.
შეგეშინდა. და უკრაში გავამახვილებთ ამაზე ყურადღებას. და 20-21 წლის ხო თუ არ ვწდები? 20-21 წლის სამოქმედო გეგმა. კი. და ამით დეტალურადაც გვეტყვია. ინვესტორების მოზიდვაზე დაიწყება მოკლედ მუშაობა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში. კიდევ რა იყო მნიშვნელოვანი? თუ არ ვწდები, ანაკლის კონსორციუმზე იყო პასუხი. ინვესტორის მოძებნის ამბავი როგორც ყოველთვის კიდევ ინვესტორის თემა არის და კიდევ კონსორციუმში ტრეიდ ვორი რომ არის ამერიკასა და ჩინეთს შორის, აი მე რამდენი ეტაპირო რომ ვეღარ ვუთვლი უკვე ესე არის ანაკლის სანქციაზე იმის პასუხი მე ამის პასუხი ვერ მივყევი ბოლომდე ამ. კარგი, მოკლედ შეგვიძლია მე მგონი ხო რომ ანონსებზე გადავიდეთ რა. შეგვიძლია გადავიდეთ ანონსებზე და მნიშვნელოვანი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკას არ ეხება, მაგრამ Facebook-იც თქვათ რომ Facebook-მა ასობით გვერდი გააუქმდა. ტროლების გარეშე რომ გავიგუძეთ ეგ ამბავია. არც ისე მაგრამ ხო, ნუ ეს უკვე კარგი ამბავია, ხო. და აქვე დავაანონსოთ, რომ Forbes-მა გალა მიღება გადადო და სავარაუდოდ იანვრის ბოლოსთვის გაიმართება. ახლა შეგვიძლია უკვე მიმდინარე კვირის მომავალი კვირის ხო, აქვე რადგან Forbes-ი ვახსენეთ, ვიტყვი რომ BMG ეს კვირა განსაკუთრებით ეცდება, რომ შეაჯამოს წელი, სტუმრები განსაკუთრებით დაიტვირთება ამ კუთხით და ყველა სტუმარი ეცდება, რომ საკუთარი სფერო და დარგი შეაჯამოს და ვნახოთ როგორ იქნება მათი დასკვნა. კიდევ შეგვიძლია ვთქვათ რომ საქსტაც დატვირთული კვირა აქვს წინ და როგორც აღნიშნე რეგიონული მთლიანი შიდა პროდუქტის გამოაქვეყნოს. კიდევ რა ტრადიციულად მთავრობა და თბილისის მერის ხდომა 4 ნახეთ განათებული თბილისი. ნახეთ განათებული თბილისი. უი მე რა კარგი ადგილია ამასობაში სამსახურთან. მოვედით ჩვენ მოკლედ მე ჩემ თავს დავაანონსებ რომ უკვე ვთქვი მაგრამ 1 საათში ისიპარიდან მაქვს ჩართვა და კიდევ ერთხელ შემოგიერთდებით. რითი ერთვები? მე ნავთობისა და საფონდო ბიჟის მიმოხილველი ტრადიციულად. დამაგვიანდება დროულად. დროებით და კიდევ შევხვდებით მაყურებელს ეთერიდან თქვენ ცოტა ხანში აბა კარგად და დროებით. კარგი მშვიდობებით. ზოგს როგორ უმართლებს პარკირებისათვის და ბავშვებს რომელ საათზე ტოვებენ ბაღში გაგება არ არის. მადლობა გუნდი. წინა საახალწლოდ ჩვეული ენთუზიაზმით არიან და მე შეგახსენებთ რომ ჩვენ სეზონის დასრულსაც BMG-ის საქმიანი გადაცემები წლის ბოლომდე გაგრძელდება 30 დეკემბრის ჩათვლით და დავადასტურებ იმასაც რომ დღეიდან ვიწყებთ უკვე შეჯამებების სერიას. მით უმეტეს გვექნება შესაძლებლობა რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბები შევაჯამოთ და ძალიან კარგი ბიზნესის წარმომადგენლები გვეყოლებიან ეთერში და ასენიმა გაგრძელდება სულ ცოტა ხანს 8 იანვარს ბრუნდებით იქამდე გვექნება რამდენიმე დღიანი საახალწლო სადღესასწაულო დამსახურებული პაუზა და მოდი ახლა გადავხედოთ ამინდის პროგნოზს როგორ იქნება ამინდი 23 დეკემბრისათვის მთელი ქვეყნის მასშტაბით და შემდგომ უკვე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში განახლებული ამბებით. მერიასა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს შორის გრანტის ხელშეკრულება გაფორმდა. დედაქალაქის მთავრობა გრანტის საფუძველზე EBRD-თან თანამშრომლობით იწყებს ნარჩენების მართვის სტრატეგიის შემუშავებას. ამისთვის შესყიდულია საკონსულტაციო მომსახურება. 2020 წლის 1 იანვრიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე განთავსებული თხევადი აერის აირბალონისა და მისი სისტემის ტექნიკური ინსპექტირება სავალდებულო იქნება. Forbes-მა ბათუმი 2020 წლისათვის საუკეთესო ევროპული საინვესტიციო ქალაქების სიაში შეიყვანა. გამოცემა წერს, რომ ბათუმი სიდიდით მესამე ქალაქი და პოპულარული ქალაქია შავი ზღვის კურორტით საქართველოში. ის კურორტების განვითარების კომპანიამ კი მესტიაში ხაწვალის სათხილამურო კომპლექსი 21 დეკემბერს ოფიციალურად გახსნა. საქართველოს თასის პირველ ეტაპს 27-28 დეკემბერს უმასპინძლებს ხაწვალი.
ეროვნულმა ბანკმა 25 ქვეყანა მაღალი რისკის იურისდიქციების ნუსხაში შეიყვანა. რისკის მატარებელი ქვეყნების სიაში, რომელიც ფულის გათხრებისა და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობისათვის განისაზღვრა, ინვესტორი ქვეყნებიც მოხვდნენ პანამა, სეიშელის კუნძულები, ოფშორული ზონები, საიდანაც პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოდინება ხდება. ეროვნული ბანკის მონაცემებით ქვეყანაში 48 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქმიანობს ამ დროისთვის, მათი რაოდენობა კი გასული 1 წლის განმავლობაში შემცირებულია 19-ით, მესამე კვარტლის მდგომარეობით. მიკროსაფინანსოების აქტივები $1.312 მილიონ აჭარბებს, რაც წინა წელთან შედარებით 336,625,000 ლარით შემცირებული მაჩვენებელია. ორგანიზაციების ჯამური ზარალი კი 2019 წლის 9 თვის მდგომარეობით 16,608,563 ლარია. 2019 წლის 11 თვეში საქართველოდან ექსპორტირებული თხილის ღირებულება $47,755,000 უტოლდება. ეს მაჩვენებელი გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით 8,6%-ით გაზრდილი თანხაა. 300 ჰექტარზე გაშენებული ორგანული ბაღი ჯორჯიანის ნატურალი ექსპორტისათვის ემზადება. წვენების, соусების, კონსერვების წარმოებელი კომპანია ამოქმედების დღიდან დღემდე დაახლოებით 5 მილიონი ლარის პროდუქტს ითვლის წარმოებულს. თელიანი ველის რეორგანიზაცია ამასობაში დასრულდა. ალკოჰოლური სასმელების წარმოებელს ახალი იურიდიული პირი ჯორჯიან ბევერიჯის ჰოლდინგი გამოეყო. ახალი კომპანიის განცხადებით საწესდებო კაპიტალი 12 მილიონი ლარით განისაზღვრა, რომელიც $1,200 მილიონ აქციად არის დაყოფილი. ამ დროისათვის განთავსებული კაპიტალი $6,900,000 ლარს უტოლდება. საკნახშირი კი ახალი თბილისადგურის მშენებლობაში დაახლოებით $120 მილიონი ინვესტიციაში ჩადებს. ამასთან დაკავშირებით BMG-თან საკნახშირის მფლობელი კომპანიის Დილ International Trade Company-ის მენეჯერმა ალექსანდრე ჩოჩიამ ისაუბრა. საქართველოს ეროვნულმა ლოტარიამ კი 2018 წელი $6,100,000 ლარის ზარალით დაასრულა. სალიცენზიო შეთანხმების მიხედვით GNL-ის ლიცენზია 10 წლიანია და მას ეს ვადა 2027 წლამდე უგრძელდება. და სანამ ჯეკპოტს მოხსნით და იმედია მოხსნით. ხო, ზარალს არავის არ უსურვებ, ყველას უსურვებ, რომ ბარაკიანად დაასრულოს ეს წელიწადი. ბიზნესისთვის შეთავაზებული 100 საინვესტიციო ობიექტიდან ჩვენ ხართ ჩემი ბატონი. საუბარია, რომელიც საინვესტიციო შესთავაზეს, ეგრეთ წოდებული ნაწილი ეძახის ამას საპრივატიზაციო გეგმას. სხვათა შორის საქართველოს მასშტაბით 24 უკვე გაიყიდა, გაყიდული ქონების საერთო მოცულობა 40 მილიონ ლარს აჭარბებს. ყველაზე ძვირად მაინც თბილისში ხოშარაულის ქუჩაზე მდებარე შენობა და მიწის ნაკვეთი და ასევე მესტიაში პრეზიდენტის ყოფილი რეზიდენცია გაიყიდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის გრადი განვითარების სამინისტროს და ასევე სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინიცირებულ პროექტს 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესის ფარგლებში სააგენტომ კერძო სექტორს 100 მეტი სხვადასხვა საპრივატიზებო ობიექტი გამარტივებული ბიუროკრატიული პროცედურებით ჯერ კიდევ ნოემბრის ბოლოს წარუდგინა. შედარებით პოზიტივში ბოლო წლებისგან განსხვავებით სხვათა შორის გადმოვიდა თხილის ინდუსტრიაც. აქ აღსანიშნავია სახელმწიფოს ჩართულობა, როგორც ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლაში, რამაც დროში და სივრცეში გაცილებით სწრაფი შედეგი გამოიღო, ვიდრე ვინმე ელოდა და ეს სხვათა შორის აღინიშნა კიდეც უცხოელი ექსპერტების მიერაც. ასევე მნიშვნელოვანი იყო კაკლოვანი კულტურების და კონკრეტულად თხილის მოშენებით დაკავებული გლეხების და ფერმერების მეტი განსწავლულობით და განათლებით, რაც ამ დარგის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი თემაა და მიიღეს, რომელიც გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ დარგო თხილის ბუჩქი და დაელოდო შესაძლო კარგ მოსავალს. სწორედ ამგვარი მიდგომების ნაკლები ცოდნის პირობებში და ფაროსანას შემოსევა გახდათ მიზეზი, რის გამოც საქართველოს დათმო ლიდერის პოზიციები თხილის წარმოებაში გასულ წლებში არადა თუ სადმე ვიყავით ავანგარდში, რეალურ ლიდერებში სწორედ თხილის ინდუსტრია გახლდათ. მოდი გადავხედოთ წლევანდელ მონაგარს და ზოგადად სტატისტიკასაც რა ხდება თხილის ინდუსტრიაში, რომელიც სხვა კაკლოვანი კულტურების
ჯეროვან განვითარებასთან ერთად იძლევა იმის პერსპექტივას, რომ არანაკლებ თუ უკეთესი არა შედეგები გქონდეს, ვიდრე როგორც ვაზის და ღვინის ქვეყანას. კი ბატონო. ჩავხდით რიცხვებს, იმიტომ რომ ეს უწყლარი ნიშანია იმისა, როგორ ვითარდება ინდუსტრია. 11 თვეში მიმდინარე წელს ქვეყნიდან, როგორც უკვე აღვნიშნეთ, 54,755,000 დოლარის ღირებულების 10,869 ტონა თხილია ექსპორტზე გასული მსოფლიოს დაახლოებით 30-ზე მეტ ქვეყანაში. ეს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაცია, რომელიც BMG-მ გამოითხოვა და ამ სტატისტიკაში აღნიშნულია, რომ ქართული თხილის ტოპ 10 ექსპორტიორი ქვეყნებიდან პირველ 3 ადგილს გერმანია, იტალია და ჩინეთი იკავებენ. აქედან ბოლო 2 ქვეყანაში ექსპორტირებულია როგორც ნაჭუჭ-გაუცვლელი, ისე ნაჭუჭ-გაცლილი თხილი. საექსპორტო ქვეყნების ათეული კი აი ასეთ სურათს გვაძლევს. გერმანიაში ექსპორტირებული ხმელი ნაჭუჭ-გაცლილი თხილის მოცულობა არის 1780 ტონა. მისი ღირებულება 9,900,000 დოლარზე მეტი იყო. იტალიის შემთხვევაში 1627 ტონა თხილი გავიტანეთ ღირებულებით 9,700,000 ლარი. იტალია ლიდერობს ასევე ნაჭუჭ-გაუცვლელი თხილის ექსპორტის კუთხითაც. აქ 826 ტონა თხილი გვაქვს გატანილი ასეთი ფორმით და 2 მილიონ დოლარზე მეტი მივიღეთ. ჩინეთის შემთხვევაში 931 ტონაზე მეტი ნაჭუჭ-გაუცვლელი თხილი გვაქვს გატანილი, ღირებულებამ კი 2,700,000 დოლარს გადააჭარბა და ექსპორტირებული ნაჭუჭ-გაცლილი თხილის მოცულობა იყო მხოლოდ 90 ტონა და მისი ღირებულება 525,400 დოლარი იყო. აქაც გვხვდება ჩამონათვალში რუსეთი, თხილიც უყვართ როგორც ჩანს ქართული, 627 ტონა თხილია რუსეთში გასული, მისმა ღირებულებამ კი 3,800,000 დოლარს გადააჭარბა. ჩეხეთის შემთხვევაში 3,400,000 დოლარის მოცულობის თხილი გავიტანეთ 616 ტონა სულ. კიდევ გვხვდება ჩამონათვალში ლიეტუვა, აქ 2,900,000 დოლარზე მეტი თხილია გატანილი 476 ტონა მოცულობით. საფრანგეთის შემთხვევაში საფრანგეთიდან 2,600,000 დოლარი შემოვიდა თხილის საფასურად ქვეყანაში. ესპანეთს რაც შეეხება, აქ 2,900,000 დოლარი მივიღეთ. პოლონეთის შემთხვევაში 2 მილიონ დოლარის თხილი გავიტანეთ და ბელარუსში 1,400,000 დოლარზე მეტი ნაჭუჭ-გაცლილი თხილი გავიტანეთ. ნაჭუჭ-გაუცვლელი შემთხვევაში კი 159,500 დოლარი მივიღეთ გატანილი თხილის საფასურად. კი ბატონო, ეს ტოპ ქვეყნების გარდა მიმდინარე წლის 11 თვეში ქართული თხილი, როგორც ნაჭუჭ-გაცლილი, ასევე ნაჭუჭ-გაუცვლელი, შემდეგ ქვეყნებში ექსპორტირდა ტუნისი, ბელორუსი, უკაცრავად ლატვია, კანადა, ერაყი, მექსიკა, დედა როგორ უშრომიათ, ბრაზილია, საბერძნეთი, სლოვაკეთი, ალჟირი, სერბეთი, ყირგიზეთი, მაგრამ დედამიწა უნდა დაეხატოთ გრაფიკოსებს გულისხმობდი, სხვებმა არ მიიღონ ჩემი დილა ადრიანის სარკაზმი, რაიმე იმათ, ასევე საუბარია არაბთა გაერთიანებულ საემიროებზე, უზბეკეთზე, ისრაელზე და იორდანიაზე. ცნობისთვის საქსტატის მონაცემებით მიმდინარე წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოსთან ჯამში თითქმის 11,000 ტონა თხილის ექსპორტი განხორციელდა, საიდანაც 2,391 არის საუბარი ახალ, ანუ ეგრეთ წოდებულ ნაჭუჭ-გაუცვლელ თხილზე, ხოლო 8,488 არის ხმელი ნაჭუჭ-გაცლილი თხილი, ასევე მაინც ახალიო. ექსპორტირებული ნაჭუჭ-გაუცვლელი თხილის ღირებულებამ, რო იცოდეთ თქვენ კიდე ნაჭუჭ-გაუცვლელზეა საუბარი, 6,200,000 დოლარი შეადგინა, ხმელი ნაჭუჭ-გაუცვლელი თხილის ღირებულება 48,500,000 დოლარი გახდა. და ესეთია მონაგარი, ნამდვილად არც თუ ცუდი 2019 წლისთვის და ინდუსტრიაში დასაქმებულებს, მათ მესვეურებს თანმიმდევრულ განვითარებას უსურვებ, მით უმეტეს ამისი დიდი და კონკრეტული პერსპექტივა ცალსახად სახეზეა. თხილის გარდა გიორგი, მოდი გადავხედოთ საერთო სურათს და დავაკვირდოთ 11 თვის მონაცემებს. საქმიან მაყურებელს უთხრათ, როგორ გამოიყურება ტოპ 10 პროდუქტი, რომელიც საქართველოსთან ექსპორტზეა გასული, ასევე ტოპ 10 პროდუქტი, რომელიც მოთხოვნის შესაბამისად შემოვიდა, ანუ იმპორტი იყო ქართულ ბაზარზე განხორციელებული. 2019 წლის იანვარ-ნოემბერში ქვეყანაში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 11,504,100,000 დოლარი იყო. დავიწყოთ იმპორტით და შემდეგ შედარებით მივყვეთ ექსპორტსაც, რომელიც მეტად გვახარებს და ეკონომიკასაც ადგება ხოლმე, ლარსაც და ასე შემდეგ, საგადამხდილებასაც აუმჯობესებს და მოკლედ ბევრად უკეთესია. მაგრამ ცხადია, არავინ აკნინებს იმპორტსაც, იმიტომ რომ გვჭირდება რეალურად იმპორტით შევსება და იმ ნაკლოვანი პროდუქტების სხვა ქვეყნებიდან შემოდანა, რომელსაც საქართველოში არ ვაწარმოებთ, არ მოყავს და ასე შემდეგ. მოკლედ, კანონზომიერების, ანუ მოთხოვნა მიწოდების დაბალანსების გარეშე წარმოუდგენელია ქვეყანა ყველა
ყველაფერს აწარმოებდეს და უკეთ ასეთი სურათი გვაქვს. 10 იმპორტირებული პროდუქტიდან 2019 წლის იანვარ-ნოემბერში ჯამში განხორციელდა 8 მილიარდ 100 მილიონი დოლარის ღირებულების იმპორტი. მთლიანი იმპორტში ყველაზე მაღალი ხვედრითი წილის წარმოდგენილები არიან ისეთი პროდუქტები, როგორიც არის ნავთობი და ნავთობპროდუქტები. მთლიან იმპორტში უკავია 8.4%, მსუბუქი ავტომობილები 7.1% მთლიანი იმპორტით, სპილენძის მადნები და კონცენტრანტები 6.7%, სამკურნალო საშუალებები დაფასებული 3.9% მთლიანი წილიდან, ნავთობის აირები და აირისებრი ნახშირწყალბადები და ასე შემდეგ 3.9% მთლიანი წილის, სატელეფონო აპარატები ფიჭური ქსელებისათვის ან უსადენო ქსელების განკუთვნილი ტელეფონების ჩათვლით არის 2.2%, ხორბალი და მესლინი 1.1%, სიგარები, სიგარელები, სიგარეტების ან თამბაქოს მისის შემცველები 1.1%, რეზინის პნევმატური სალტები და საბურავები 1% და გამომთვლელი მანქანები და მათი ბლოკები 8%. ეს საუბარი არის იმპორტის საერთო წილის პროცენტულ მაჩვენებელზე ამ თვეების განმავლობაში 2019 წლისა. და რა ხდება ექსპორტის მიმართულებით? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ექსპორტის სტრუქტურა გვარიანად გადაწყობას საჭიროებს მორალურადაც და ფიზიკურადაც მოძველდა, მაინც ტოპ-10 ექსპორტზე გატანილი პროდუქტები ჯამში სულ ასეთი იანვარ-ნოემბრის ჩათვლით იყო 3 მილიარდ 400 მილიონი დოლარი. მთლიან ექსპორტში ყველაზე მაღალი ხვედრითი წილი წარმოდგენილნი არიან შემდეგი პროდუქტები: სპილენძის მადნები და კონცენტრატები. მათი წილი თითქმის 18%-იანია მთლიან ექსპორტში. დიახ, მსუბუქი ავტომობილები, ეს ასევე რეექსპორტია 17.6%, ფეროშენადნობები 7.7%, ყურძნის ნატურალური ღვინოები 6%, წამლები, სამკურნალო საშუალებები დაფასებული 4.7%, მერე ამას მოყვება უკვე მინერალური წყლები, ეთილის სპირტი, არადენატურირებული სპირტის კონცენტრაციით 80% მოცულობაზე ნაკლებით ბიჭოს, სასუქები მინერალური ან ქიმიური აზოტოვანი, ოქრო დაუმუშავებელი, ნახევრად დამუშავებული ამ მხვნილი სახით 2%-ია, არც ამაზე ვიტყვით ვარს. თხილი და სხვა კაკლოვანები 1.7%-ზე არის საუბარი. 2019 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოში ჯამში 127 ქვეყნიდან მოხდა იმპორტი, რომელთაგანაც ყველაზე დიდი ხვედრითი წილი აქვს თურქეთს 17.8%, სწორედ თურქეთიდან შემოტანილი პროდუქტს უკავია მთლიანი იმპორტის წილში. მას რუსეთი მოყვება 10.7%-ით, ჩინეთი 9.7%-ით, აზერბაიჯანის შემთხვევაში 6%-ია, გერმანიის და უკრაინის შემთხვევაში 4.8 და 4.9, შეერთებული შტატებიდან 4.3%, სომხეთი 3.1, იტალია 2.9 და რუმინეთის შემთხვევაში 2.4%. 2019 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოსთან ჯამში არც მეტი არც ნაკლები 123 ქვეყანაში მოხდა ექსპორტი. რომელთაგან ხა პირველ ათეულს წარმოგიდგენთ მარტო, იმიტომ რომ ეს უკიდეგანოები ვართ, რომ ყველაზე დიდი ხვედრითი წილით ვართ არიან წარმოდგენილი ეს შემდეგი ქვეყნები. ეს არის ჩვენ ექსპორტში 22%-იანი წილით რუსეთის ფედერაცია, აზერბაიჯანი 13.2%, სომხეთი 10.9%, ბულგარეთშიც არ აგვიშავს 7.6%, შემდგომ მოსდევს ამას უკრაინა, ჩინეთი, თურქეთი, რუმინეთი, შეერთებული შტატები და უზბეკეთი. მოკლედ დიდი ალბათობით 123 ქვეყნამდე გაზდა ამ ყველაფრისა მოხდა მათ შორის თხილის ინდუსტრიის ხარჯზე, დარწმუნებული ვარ ციტრუსისაც, რომელიც თხილის მონაცემები 11 თვის მონაცემებით არასრული 2% უკავია თხილს ექსპორტში, თუმცა ეს შესამჩნევად გაიზრდება ცხადია დეკემბრის მონაცემების ჩათვლით, რეალურ შემოსავლებზე საუბარი თხილის შემთხვევაში და არა რეექსპორტზე, რაშიც, არ ვიცი, 40%-ზე მეტი წილი აქვს ამ რეექსპორტს ჩვენს ექსპორტულ მონაცემებში. ბაზრების, საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირებაში, როგორც გითხარით, თავისი დიდი წვლილი შეაქვს ქართული ციტრუსების ექსპორტსაც. ტრადიციულ ბაზრებთან ერთად რამდენიმე ახალი ქვეყანა, ახალი საექსპორტო მიმართულება გამოიკვეთა, მათ შორის არის სინგაპური, სლოვენია, ყატარი. ფასებით საკმაოდ მაღალი იყო, ამაზეც რა უბრობდა აჭარის ავტონომიის პირველი პირი, ბატონი რიჟვაძე, ნარინჯისფერი რთველის მიმდინარეობისას, სადაც ციტრუსის რთველის წარმართვას სოფლის მეურნეობის სამინისტრო უძღვებოდა და მისი მიმდინარეობა პრემიერ-მინისტრმაც პირადად დაამონიტორინგა.
აქვე გეტყვით ბარემ რომ მანდარინის ძირითადი საექსპორტო ქვეყნები უკრაინა, რუსეთი, სომხეთი, ლიეტუვა, აზერბაიჯანი, სინგაპური, სლოვენია და ყაზახეთია, ესეც რო იცოდეთ და ციტრუსის ექსპორტის პიკური თვე ყოველწლიურად არის მიმდინარე თვე, ანუ დეკემბერი. ნახევარზე მეტი ექსპორტისა ციტრუსების რეალურად ხდება დეკემბერში. მეორე ადგილზე ცხადი არის ნოემბერი და იმ დროისთვის იანვარ-ნოემბერში ჯამურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ უკვე რაც დანამდვილებით ვიცით რომ ამ დროისთვის ექსპორტირებულია 7 მილიონ 800,000 დოლარის ღირებულების ციტრუსი და სრული სურათი გამოჩნდება მას შემდეგ რაც დეკემბრის მაჩვენებლები გახდება საჯარო. 2018 წლის ციტრუსის ექსპორტი 14 მილიონ 800,000 დოლარი იყო. სტატისტიკა ჯამში აჩვენებს, რომ წლიდან წლამდე საქართველოსთან ექსპორტირებული ციტრუსის ღირებულება დიდი ცვალებადობით გამოირჩევა. ბოლოს ყველაზე დიდი ექსპორტი მაინც 2013 წელს იყო, როდესაც ექსპორტირებული ციტრუსის ღირებულება 20 მილიონ დოლარს გადააჭარბა, თლათ 200,000-ით, 2014-18 წლებში კი მისი მოცულობა საშუალოდ 13 მილიონი დოლარი გახდათ. რიგითობის მიხედვით 2018 წლის მდგომარეობით ციტრუს საექსპორტო ჩამონათვალში მეგობრებო მესამე ათეულის ბოლოსკენ უკავია ადგილი, ის ჯამში 28-ვე უმსხვილესი საექსპორტო საქონელია. მთავრობა ნოემბერში საქართველოსთან გახორციელებული მთლიანი ექსპორტის სხვათა შორის 25.2%-იანი ზრდაზე მიანიშნებს. აქედან აცხადებს, რომ 2019 წლის სეზონზე თხილის ექსპორტმა 8,000 ტონაზე მეტი, 8,300 ტონა შეადგინა და აქ ეს ზრდა არის 90%-იანი მაშინ. ხურმის და კარალოკის ექსპორტი არის 7,000 ტონაზე მეტი, აქაც 7,300 ტონაზე არის საუბარი და 86%-იანი ზრდა გამოდის მაშინ, ხოლო 19 დეკემბრის მონაცემებით მანდარინის ექსპორტმა 21,300 ტონა შეადგინა. ანუ აქ 6%-იანი ზრდა არის, ატმის და ვაშლატამას ექსპორტმა კი 12.5 მილიონ დოლარს გადააჭარბა. აქ საუბარია 52%-იან ზრდაზე. 2019 წლის 11 თვეში, ესე იგი, ყურძნის ნატურალური ღვინოების ექსპორტმა 202 მილიონ დოლარს გადააჭარბა, კი ბატონო 700,000-ით, აქ ზრდა 13%-იანია, ბრენდის ექსპორტი 60 მილიონ 700,000 და აქაც ზრდა 67%-იანი და ჭაჭას ექსპორტი 1,600,000 დოლარით სტატისტიკას მიგვინიშნებს, ზრდა 56%-იანია, მინერალური და მტკნარი წყლების ექსპორტი კი 124 მილიონს აჭარბებს, 300,000-ით ზრდა 24%-იანია. რიცხვები ნამდვილად საინტერესოა და წლის ბოლოს ამონაგარი შეჯამება კიდევ უფრო საინტერესო იქნება და როგორც ჩვენ ახსენეთ თავშივე სტრუქტურა არის მნიშვნელოვანი ამ ყველაფრისა, რომელზეც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ. ბევრი გვექნება თქვენთვის მოსაყოლი ბიზნესიც და ეკონომიკაზეც 23 დეკემბერს და შემდეგაც და მოთ ახლა ერთად გადავხედოთ ამბებს დღევანდელი დღისათვის. პარლამენტმა ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობის მოთხოვნების მიხედვით ენერგეტიკის სექტორის რეფორმისთვის მნიშვნელოვანი ორი კანონი დაამტკიცა. ესენი არის ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ და განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების ახალისების შესახებ კანონები. თბილისის მერია ახალი წლის გალა კონცერტისათვის სცენის დეკორაციისათვის 200,000 ლარს დახარჯავს. დედაქალაქის მუნიციპალიტეტის შესყიდვას გამარტივებული ტენდერით პირდაპირ შესყიდვით ითხოვს. ტენდერის ზუსტი ღირებულება კი 195,960 ლარია. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ 20 დეკემბრის საჯარო სხდომაზე ბუნებრივი გაზის გამონაწილებელი კომპანიების ჟპს თბილისი ენერჯისა და ჟპს ტბას 2019-22 წლების საინვესტიციო გეგმები შეითანხმა. ჯანდაცვის მინისტრმა რესპუბლიკურ საავადმყოფოში გარკვეული გარდაქმნები გასული კვირის ბოლოს დაანონსა. ეკატერინე ტიკარაძე რესპუბლიკურ საავადმყოფოს სხვა დახმარებასთან ერთად ფინანსურ დახმარებასაც დაპირდა. ეს ადგილზე მისულმა. PMG საავადმყოფოს დირექტორმა ლევან გოფოძემ უთხრა, რომ საავადმყოფოს რეაბილიტაციაც არის გეგმაში და ამბობს, რომ იმ გეგმით, რაც სამინისტროს აქვს, ასევე იმ ინტელექტუალური რესურსით, რომელიც კლინიკას აქვს, რესპუბლიკური საავადმყოფო კონკურენტუნარიანი გახდება. კითხვაზე მიიღო თუ არა საავადმყოფოს მენეჯმენტმა ფინანსური დახმარების პირობა, ის ამბობს, რომ კონკრეტულად არაფერი თქმულა, თუმცა საუბარი იყო ყველანაირი დახმარებაზე, ხოლო ფინანსური დახმარების გარეშე სერიოზულ წინსვლაზე საუბარი ვერ იქნება. რაიმე კონკრეტულზე კი ამ ეტაპზე საუბარი არ ყოფილა. შევთანხმდით, რომ მომავალ კვირაში შევხვდებით, ანუ მიმდინარე კვირაში და სამუშაო ჯგუფი შეიკრიბება, რასაც გეგმის შემუშავება მოყვება, განმარტავს გოფოძე.
მივხვდი, რომ ეს იყო ძალიან პროდუქტიული შეხვედრა. მკვეთრად გამოიხატა განწყობა სამედიცინო პერსონალის, რომ ისინი მზად არიან გარკვეული გარდაქმნებისთვის, რომელიც რა თქმა უნდა იქნება რთული. დავგეგმეთ ასევე შემდგომ კვირაში უკვე დეტალური სამუშაო შეხვედრები ფინანსურ გუნდთან, რომელიც საკმაოდ მაღალი პროფესიონალიზმით გამოირჩევა, რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს და უკვე ორ კვირაში ჩვენ გვექნება გარკვეული განვითარების სტრატეგია, რომელსაც ჩვენ ერთობლივად შევიმუშავებთ. დაისახა ძალიან ბევრი სამომავლო გეგმა, რომელიც განხორციელებისთვისაც როგორც ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე ჩვენი საავადმყოფოს კოლექტივი ყველაფერს გააკეთებს. გვაქვს მოგეხსენებათ სერიოზული გეგმები ამ მიმართულებით და ვფიქრობთ, რომ ამ ფორმატის შეხვედრა, როგორც დღეს შედგა, უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი იყო იმ ექიმებისათვის, სამედიცინო პერსონალისათვის, რომელიც მუშაობს რესპუბლიკურ საავადმყოფოში და კიდევ უფრო მეტი მუშაობა მოგვიწევს იმისათვის, რომ რაც შეიძლება დროულად, სწრაფად წავიდეს საქმე წინ და კლინიკას დაუბრუნდეს ძველი სახელი. რესპუბლიკურ საავადმყოფოში მივიდა, მაგრამ ჯანდაცვის მინისტრის მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში პარასკევს უნდა ყოფილიყო მინისტრის საათის ფორმატში, მაგრამ ეს ვერ შედგა. დეპუტატებმა კვირის ბოლოს განათლებისა და ეკონომიკის მინისტრებს მოусმინეს. ნათია თურნავამ ბევრ თემაზე ისაუბრა საკანონმდებლო ორგანოში ყოფნისას მომავალ წლის სამოქმედო გეგმას ერთი რომელიმე პრიორიტეტის გამოყოფ თუ განსაზღვრავთ, რა თქმა უნდა, ის იქნება პროაქტიული დასაქმების პოლიტიკა, ამბობს ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ნათია თურნავა დასაქმება და ეკონომიკური პოლიტიკა სწორედ იმ მიზნით, რომ მეტი ადამიანი დასაქმდეს და მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, განაცხადა ნათია თურნავამ დეპუტატების წინაშე მინისტრის საათის ფორმატში გამოსვლისას. მან ასევე აღნიშნა, რომ ბოლო წლებში მნიშვნელოვანი პროგრესია დასაქმების მიმართულებით და მისი თქმით 2018 წელს პირველად გადააჭარბა დაქირავებით დასაქმებულთა რიცხვმა თვით დასაქმებულთა მაჩვენებელს, ხოლო უმუშევრობის მაჩვენებელი ისტორიულად დაბალ დონეზე ფიქსირდება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც საქართველოს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას ეკონომიკის მინისტრმა განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა, იყო ექსპორტი და ინვესტიციები. მისი განცხადებით, სამინისტროს ამოცანაა, რომ მომავალ წელს ეკონომიკური ზრდის მთავარი მამოძრავებელი ძალა ექსპორტთან ერთად იყოს ინვესტიციების ზრდაც. ნათია თურნავას თქმით, ეს არ არის საკმარისი და არ იძლევა თვითკმაყოფილების საფუძველს, რადგან ქვეყანას მეტი უცხოური და ქართული ახალი ინვესტიცია სჭირდება მეტი სამუშაო ადგილის შესაქმნელად. მინისტრის განცხადებით დასაქმების ტემპს გაზრდის წიაღის სექტორისათვის განხორციელებული ცვლილებებიც. თურნავა ამბობს, რომ წიაღისეული საბადოების ეკონომიკურ საქმიანობაში ეფექტიანად ჩართვის მიზნით ბოლო 6 თვის განმავლობაში არაერთი ცვლილება ხორციელდება. ახლახანს მაგალითად 120-ზე მეტმა მცირე საწარმომ მიიღო ტექნიკური წყლის ლიცენზია. მომავალ წელს კი 3000-ზე მეტ სამუშაო ადგილს ველოდებით, ამბობს ნათია თურნავა და განმარტავს, რომ რეფორმის ძირითადი არსი არის საქართველოში წიაღის მოპოვებასთან ერთად წიაღის გადამუშავების ახალისება იმგვარად, რომ ამ სექტორში მეტი დამატებული ღირებულება იქმნებოდეს ქვეყნის შიგნით და არა მის ფარგლებს გარეთ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებებს მიუბრუნდებით, კიდევ ახლა სხვა სიახლეებს უნდა ჩავხედოთ. საქართველოში მოქმედმა ინტერნეტ პროვაიდერებმა კომუნიკაციის ეროვნული კომისიისაგან ინტერნეტ სივრცეში არსებული არალეგალური კონტენტის შესახებ აცნობეს და ამასთან 100-მდე ვებგვერდის ჩამონათვალი გაუგზავნეს, რომლებიც არალეგალურ კონტენტს ავრცელებენ. კომისიამ პროვაიდერ კომპანიებს ამ მიმართებით შესაბამისი ზომების მიღებაც მოსთხოვა. BMG-მ ჯენსისის აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ კითხვით მიმართა და უწყობაში მივიღეთ განმარტება, რომ კომისიამ ინტერნეტ პროვაიდერებს არალეგალური კონტენტის შეზღუდვისაკენ მას შემდეგ მოუწოდა, რაც მათ სილქნეტმა მიაწოდა 100-მდე ისეთი გვერდის ჩამონათვალი, სადაც არალეგალური და მოპარული კონტენტი იყო განთავსებული. ჯენსისის ინფორმაციით, მათ ეს ვებგვერდები დეტალურად შეამოწმეს და მათი მხრიდან საავტორო უფლებების დარღვევაა დადგენილი. თბილისის მერია ახალი წლის გალა კონცერტის სცენის დეკორირებისათვის 200,000 ლარამდე თანხას დახარჯავს. დედაქალაქის მუნიციპალიტეტი შესყიდვას გამარტივებული ტენდერის პირობებით ითხოვს. ტენდერის ზუსტი ღირებულება კი 195,960 ლარია. მიმწოდებული კომპანია შეფასე TCH-ია, რომელიც 2018 წელს არის დაარსებული და მისი მესაკუთრე და დირექტორი თაყა ჩხაიძია. დოკუმენტის მიხედვით დეკორაციების მონტაჟი 28 დეკემბრამდე უნდა მოხდეს, მისი დემონტაჟი კი 2 იანვრამდე მოხდება.
თბილისის მერიასა და ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკს შორის გრანტის ხელშეკრულება გაფორმდა. თბილისის მერია გრანტის საფუძველზე EBRD-თან თანამშრომლობით იწყებს ნარჩენების მართვის სტრატეგიის შემუშავებას და ამისთვის შესყიდული არის საკონსულტაციო მომსახურებაც. ამ მომსახურების მომწოდებელია კონსორციუმი, რომელიც აერთიანებს გერმანულ და ბერძნულ საკონსულტაციო კომპანიებს. კონსორციუმი შეირჩა EBRD-ის მიერ გამოცხადებული ტენდერით. ტენდერის მონაწილეთა ტექნიკური და ფინანსური წინადადებები შეფასების კომისიის მიერ და EBRD-საგან მიღებული თანხმობით გამარჯვებულია გამოვლენილი. შერჩეულ კომპანიასთან მოლაპარაკებები EBRD-ის წესების შესაბამისად წარიმართა თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის მხრიდან და მოხდა შეთანხმება თავად EBRD-ის მიერ მოწოდებული საკონსულტაციო ხელშეკრულების საბოლოო ვერსიაზეც. მაია პითაძე განმარტავს, რომ სტრატეგია ხელს დედაქალაქის ეტაპობრივად გადასვლას ნარჩენების სეპარირებაზე შეუწყობს. თელიან ველს რეორგანიზაცია დასრულებულია. ალკოჰოლური სასმელების წარმოებელს ახალი იურიდიული პირი ჯორჯიან ბევერიჯის ჰოლდინგი გამოეყო. ახალი კომპანიის გაცხადებული ნებადართული საწესდებო კაპიტალი 12 მილიონი ლარით არის განსაზღვრული და 1.2 მილიარდ აქციად დაყოფილი. ამ დროისათვის განათავსებული კაპიტალი არის 6.900.000 ლარის მოცულობის. თელიანი ველის კაპიტალი დარჩება უცვლელი და განისაზღვრება 12 მილიონი. დაყოფილი არის 1.2 მილიარდ ჩვეულებრივ აქციად. თელიანი ველის განთავსებული აქციების რაოდენობა კი რეორგანიზაციისას შემცირდება 646.527.327-ით. განთავსებული კაპიტალის შემცირება კი 6.860.523 ლარით მოხდება. რეორგანიზაციის დასრულების რეგისტრაციის მომენტისათვის თელიანი ველის განთავსებული კაპიტალი განისაზღვრება 4.510.000 ლარის ოდენობით დაახლოებით. ამასობაში საერთაშორისო ამბებსაც რომ გადავხედოთ, კონსორციუმი Libra Association-ი, რომელიც 20-ზე მეტი კომპანიისაგან არის დაკომპლექტებული, არ აპირებს რომ უარი თქვას გეგმაზე, რომელიც 2020 წელს კრიპტოვალუტა Libra-ს გამოცემას უკავშირდება. ამასთან დაკავშირებით კონსორციუმის დირექტორთა საბჭოს წევრმა სააგენტო Reuters-თან ისაუბრა და როგორც პატრიკ ელისი ამბობს, Libra-ს მიმოქცევაში ჩაშვება მომავალ წელს არის დაგეგმილი, თუმცა კონკრეტული ვადები დამოკიდებული არის მარეგულირებელთან მოლაპარაკებაზე. ამ ეტაპზე ზუსტი თარიღი უცნობია. ამასთან გეტყვით, რომ ამ პროექტში კონსორციუმში შემავალ არც ერთ კომპანიას გარდა Facebook-ისა ინვესტიცია არ განუხორციელებია, ამბობს ის. Tesla ელექტრომობილებს შორის ყველაზე პოპულარული ბრენდი აღმოჩნდა, უფრო მეტიც ირკვევა, რომ ის უფრო მეტ ელექტრომობილს ყიდის, ვიდრე სხვა პოპულარული ბრენდები თავიანთ შიდა წვისძრავიან ავტომობილებს. მაგალითად, ამერიკული კომპანიის იანვრიდან ნოემბრის ჩათვლით გაყიდული მოდელების რაოდენობა, მოდელ 3-ზე აქვს გაყიდული, უფრო მეტია, ვიდრე BMW-ს რამდენიმე მოდელი ერთად აღებული. თუმცა Tesla-ს მონაცემები არის არაოფიციალური, რადგან ეს კომპანია თავის გაყიდვების სტატისტიკას ყოველდღე არ აქვეყნებს და ამ მხრივ არც მედიის ცნობის მოყვარებას აკმაყოფილებს დიდად გულყიათ. კომპანია Clean Technica-ს მონაცემებით წელს პირველ 11 თვეში Tesla-ს 127.836 წელი მოდელ 3 აქვს გაყიდული. ამგვარად ის ამერიკის ბაზარზე მე-9 ყველაზე გაყიდვადი ცალკეული სამგზავრო მოდელია. Daimler-ში შემავალი კომპანია Mercedes-Benz ამერიკის ტრასებზე უსაფრთხოების მარეგულირებელ ეროვნულ სამმართველოს პრეტენზიის დარეგულირებაზე შეუთანხმდა. ამასთან დაკავშირებით კონცერნი მზად არის, რომ 20 მილიონი დოლარი გადაიხადოს. ამის შესახებ უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული და ტრანსპორტის სამინისტროში შემავალი სამმართველო წერს, რომ ჯარიმის მიზეზი გახდა კომპანიის ხელმძღვანელობის საქციელი შტატებში ავტომობილების გაწვევის დროს. სამმართველო აზუსტებს, რომ შეიქმნა პრობლემა კონკრეტულ მოდელს ადეკვატურ დაკავშირებით, რა დროსაც მან დროულად არ გააფრთხილა მფლობელები ავტომობილებში აღმოჩენილი დეფექტის თაობაზე და ასევე თავად პროდუქციის დადგენილ ნორმასთან შეუსაბამობის გამო არ იყო ჯეროვანი კომუნიკაცია. ტაქსის გამოძახების სერვის Uber-ს ლონდონის შემდეგ პრობლემა მთლიანად გერმანიის ტერიტორიაზე ექმნება. ფრანკფურტის სამხარეო სასამართლოს გადაწყვეტილებით Uber-ს გერმანიის ტერიტორიაზე ეკრძალება საქმიანობა, არალეგალური საქმიანობის შემთხვევაში კი ჯარიმას გადაიხდიან. როგორც ცნობილია, Uber-ის სასამართლოს გადაწყვეტილებას არ დაემორჩილება და გერმანიის ბაზარზე არალეგალურად საქმიანობას მაინც გააგრძელებს. ერთი არალეგალური გამოძახების გამო კი ჯარიმის სახით 250 ევროს გადახდა დაეკისრება. ყველა მომდევნო არალეგალური ქმედების გამო კი ჯარიმა გაორმაგდება. მაქსიმალური საჯარიმო გადასახადი 250.000 ევრო იქნება.
საფონდო ბირჟების მიმოხილვით უნდა გავაგრძელოთ ახლა საქმიანი დილის ეთერი. ლევან თაღიაშვილი გვეტყვის დაიდო თუ არა წინაკვირების მსგავსად მსხვილი გარიგებები ქართული კომპანიების ფასიან გაყალბებზე. ის უკვე საქმიანი დილის ეთერში გვერდება. ლევან, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის, ანა, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. საოჭრო სესიები გასულ კვირას როგორც ყოველთვის ნაკლებად აქტიური იყო. მხოლოდ 4000-მდე ლიბერტი ბანკის აქციები გასხვის და თითქმის მინიმალურ ფასად გარიგების ღირებულება მხოლოდ 90 ლარი იყო. მსხვილი გარიგება დაიდო M კვადრატის ობლიგაციებზე, შეფასე M კვადრატი კომერციული ქონებების თითქმის 100 ობლიგაცია გასხვის და თითოეულის ღირებულება $1020 იყო და ჯამურმა ფასმა $99000 შეადგინა, რაც დღევანდელი კურსით დაახლოებით $282,000 ლარია. რაც ეხება ბირჟის სხვა სიახლეებს, გასულ კვირას მართალია სიუჟეტიც მოუმზადეთ მაყურებელს და არც ნიუსები დაგვიკლია, თუმცა მაინც გეტყვით, რომ რამდენიმე კომპანია დაჯილდოვდა საუკეთესო და გამჭვირვალე ანგარიშგების წარდგენის გამო. ესენი იყო TBC ბანკი, საქართველოს სალიზინგო კომპანია თელასი და სპეციალური ჯილდო გადაეცა მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალს, BMG რა თქმა უნდა უერთდება მილოცოს და თითოეულ კომპანიას საქართველოს საფონდო ბირჟაზე წარმატებას უსურვებს. გადავიდეთ ლონდონში და სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციებსაც მივხედოთ. კარგია რომ ორივე მათგანი პლუსშია წასული, როგორც კვირის ისე ერთი წლის ჭრილში. 1 იანვრიდან დღემდე საქართველოს რკინიგზის ფასი, ობლიგაციების ფასი 6.4%-ით არის გაზრდილი, ნავთობისა და გაზის კორპორაციის კი 4.34%-ით. შეგახსენებთ, რომ არც ერთი მათგანი ბირჟაზე არაა დალისტული და მათზე ეგრეთ წოდებული over the counter გარიგებები იდება. რაც ეხება ბირჟაზე განთავსებულ 4 ქართულ კომპანიას, დადებითად ვაჭრობა საქართველოს ბანკმა და ჯორჯია კაპიტალმა დაასრულეს, დანარჩენი 2 კომპანიის აქციების ფასი კი გაუფასურდა. საქართველოს ბანკის 523,000 აქციაზე დაიდო გარიგება, რომლის ღირებულებამაც 8.4 მილიონი ფუნტ სტერლინგი შეადგინა. ჯორჯია კაპიტალის 228,000 ფასიანი ქაღალდი გასხვის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 197,000 აქციაზე დაიდო გარიგება 315,000 ფუნტად. რაც შეეხება TBC ბანკს, მისი 306,000 აქცია გაიყიდა 4 მილიონად. ყველაზე ძვირადღირებული კომპანიის სტატუსს ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკი ინარჩუნებს, მისი ფასი გაზრდილია და 802 მილიონ ფუნტს შეადგენს. შემდეგ მოდის TBC ბანკი 718 მილიონით, ჯორჯია კაპიტალი 343 მილიონით და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 206 მილიონით. 1 იანვრიდან დღემდე მხოლოდ საქართველოს ბანკის აქციების ფასია გაზრდილი 18.5%-ით, დანარჩენი 3 კომპანიის ფასი კი გაუფასურებულია. ჯორჯია კაპიტალის 5.90%-ით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 23.28%-ით, ეს ყველაზე მეტია და TBC ბანკის თითქმის 14.5%-ით. როგორც საქართველოს ასევე ლონდონის საფონდო ბირჟის მიმოხილვების წლის შეჯამებას უკვე მომდევნო ორშაბათს გაგაცნობთ, როცა საქმიანი დილას 2019 წლის ბოლო ეთერი ექნება. მანამდე კი გეტყვით, რომ საქართველოს საფონდო ბირჟის ინდექსი JSX-ი არ შეცვლილა და ის კვლავ 92 პუნქტისგან შედგება და ბოლოს საბაზრო კაპიტალიზაცია, რომელიც 30 ნოემბრის მონაცემებით 1.946 მილიონი ლარია. წინა მომხილობის დროსაც ვახსენეთ, რომ ეს 2019 წელს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, რაც კი დაფიქსირებულა. მადლობა ლევან. 2019-ის ქართული საფონდო ბირჟისათვის და ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული კომპანიებისათვის ერთკვირაში შეჯამების დრო აუცილებლად მოვა. ლევან, შემდეგ ორშაბათს საინტერესო ანალიტიკას ველოდებით ჩვენგან, იქამდე კი ტრადიციული რჩევა ჩვენი პარტნიორებისაგან, ვაცლებთ ძველ წელს და ვხვდებით ახალ სტრიალა ღვინო ბაგრატიონთან ერთად. რამდენიმე წუთში კი უკვე სტუმრიანობა იწყება საქმიანი დილის ეთერში. მიმდინარე წლის შეჯამებასთან ერთად ყველაზე ჯადოსნური დღეები დგება, როცა პასუხისმგებლიანი კომპანია დღესასწაულების ბედნიერად შესახოდრად სხვების ბედნიერებისათვის განსაკუთრებით ზრუნავს. უკვე ტრადიციად ქცეულ გავფის აქციაზე მოგიყვებით, რამდენიმე წუთში ნინჯო ჯიბლაძე იქნება ჩვენი სტუმარი და აუცილებლად უნდა გვიყუროთ, გამოიყენოთ შანსიც ამავე დროს, რომ თქვენც გახდეთ თანამონაწილე ამ ჯადოსნობისა გავფის ქსელში ჩასხმული საწვევიდან. სამი თეთრი უკიდურეს გაჭირვებაში ყოფი ოჯახებისათვის შეგროვდება. დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით.
რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. გაიზარდა თუ არა საქართველოსა და მსოფლიოს ბაზრებზე ბენზინის ფასი და როგორ იმოქმედებს ეს ყველაფერი თქვენს ბიუჯეტზე? მიმდინარე კვირაში ტრადიციული მიმოხილვით ლევან თაღიაშვილი გვერდება, რომელიც ჩავი ოქროს ფასების დინამიკას მიმოიხილავს. ლევან, გისმენთ. ნავთობის ბირჟაზე ერთი კვირის განმავლობაში სერიოზული ცვლილება არ მომხდარა, რადგან ფასი სულ 23 ცენტით გაიზარდა ნიუ-იორკში და ახლა ერთი ბარელი ნავთობის ღირებულება $60 და 44 ცენტია. შედარებით დიდი იყო ზრდა ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება. აქ მისი ფიუჩერსი 80 ცენტით გაძვირდა და ახლა $66 და 14 ცენტი ღირს. რაც შეეხება მიზეზებს, როგორც oil price.com წერს, დიდი რყევები ამ კვირაში არ გქონია, თუმცა საოჭრო ომის მოლაპარაკებები წინ წარმატებით მიდის, ასევე დადებითია სხვადასხვა ეკონომიკური პარამეტრები, რამაც მცირედით გაზრდის საშუალება მისცა ნავთობის ფასს. ასევე PVM Oil-ის ანალიტიკოსი სტივენ ბრენოკი ამბობს, რომ მოთხოვნა მიწოდება მხარს უჭერს ტენდენციას და შესაძლოა მომავალში შავი ოქროს ფასი კვლავ გაიზარდოს. დანარჩენი ხაზგასასმელი და ასაღნიშნი ჩვენი მხრიდან ნამდვილად არაფერი ყოფილა ერთი კვირის განმავლობაში. საქართველოში იცით, რომ გასულ კვირას 2-დან 5 თეთრამდე გაიაფთა ბენზინის ფასი, რაც მხოლოდ ლარის გამყარების გამო მოხდა. იმიტომ რომ ორი კვირა საერთაშორისო ბაზრებზე მხოლოდ მატება გვაქვს. ბოლოს 7 დღის განმავლობაში რაიმე ცვლილება ნამდვილად არ ყოფილა. შეინარჩუნეს ეს გაიაფება ნავთობ კომპანიებმა. ყველაზე იაფად კვლავ ლუკოილში შეგიძლიათ როგორც პრემიუმის, ისე რეგულარის ტიპის ბენზინის ყიდვა. ყველაზე ძვირად კი ვისოლს აქვს პრემიუმი და გალფს რეგულარი. აქვე შეგახსენებთ, რომ ყველა კომპანიას გააჩნია საკუთარი ბარათი, რომლის გამოყენების შემთხვევაში შეიძლება 2 რიცხვიანი ფასდაკლებაც კი მიიღოთ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. რამდენიმე დღის წინ Facebook-ზე ნინჩო ჯიბლაძის უკვე ტრადიციული პოსტი შემხვდა, წინა საახალწლოდ, რაღაც ყოველთვის როელი კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეს ასოცირება სრულად ხდება ამ პერიოდში, უნდა იყოს რაღაცა გალფისგან, პირადად ნინჩოსგანაც და რაც იმას ნიშნავს, რომ გალფის ქსელში ტრადიციული საქველმოქმედო კამპანია დაიქოქა 20 დეკემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით. 11 დღის განმავლობაში გალფის კლუბის ბარათი თითეული შეძენილი ლიტრიდან 3 თეთრი საქველმოქმედო ფონდში გადაირიცხება, რაც წინასაშვებაოდ საქართველოს მასშტაბით 100-მდე უკიდურესად გაჭირვებულ ოჯახს მოხმარდება. ამ კამპანიის აქციის განსაკუთრებული მომხიბვლელობა ჩემთვის ისიც არის, რომ ყოველწლიური საქველმოქმედო კამპანიის ფარგლებში ძალიან ბევრი ადამიანი შეუძლია, რომ ამ ჯადოსნობის თანამონაწილე გახდეს. სამისოდ შეგიძლიათ, რომ უბრალოდ გალფში ჩაასხათ ბენზინი და თქვენს მიერ გადახდილი თანხიდან ყველა litrზე 3 თეთრი, როგორც გიორგიმ აღნიშნა, დაეხმარება იმ ადამიანებს, ვისაც ეს განსაკუთრებით სჭირდება. გალფმა მოამზადა სპეციალური ვიდეოც წინა საახალწლოდ, მოდით ნახოთ ეს ვიდეო და უფრო მეც ამ კამპანიის შესახებ უკვე ნინჩოსთან ერთად ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. არსებობს დღეები, როცა განსაკუთრებულად გვჭირდება თანადგომა, ერთმანეთს ზრუნვა და სიკეთე. არსებობს სასწაულები და არსებობენ მათი მონაწილეები. ყოველწლიური საქველმოქმედო კამპანიის ფარგლებში გალფმა გადაწყვიტა წელსაც გაგხადოთ ამ ჯადოსნური სასწაულის მონაწილე. 31 დეკემბრამდე გალფ კლუბის ბარათით შეძენილი თითოეული ლიტრის საწვავიდან 3 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თქვენი ჩართულობით ჩვენ 100-მდე უკიდურესად გაჭირვებულ ოჯახს დავეხმარებით. შემოუერთდით კამპანიას ბავშვებისთვის. ერთად ვაჩუქოთ ბედნიერი წუთები მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. მესამე დღეა, ხო? კამპანია დაიწყო. კი, მესამე დღეა და ონლაინ რეჟიმში ამ 3 დღის შედეგების თვალისდევნება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ვებგვერდზე ბავშვებისათვის წერტილი.com. სხვა დანარჩენ დეტალებზე უკვე ნინჩო ჯიბლაძე გალფ საქართველოს ვიცე-პრეზიდენტი მოგვიყვება. მოგესალმებით. მადლობა, რომ დილა საქმეა ჩვენთან ერთად იწყებ. ერთადერთი რაც მაკლია, რომ ლუკა არ არის. ხა პირდაპირ ჩართავს. გწირდება. ლუკა. დამიქნელდა ხა ხელს და ავსებ და სიტყვოთი ამეთ. შემდეგში მოვიყვან. კი ბატონო. დაიწყო უკვე მონაგარის ათვლა, ძალიან საინტერესოდ მიდის ეს ყველაფერი ლაივ რეჟიმში, ჩვენ ამას ნინჩოსთან საუბრის პარალელურად ყველაფერს გაჩვენებთ. უკვე კი ბატონო, მადლობა, უკვე ეთერში არის, დიახ, უკვე ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ამ არასრული 3 დღის განმავლობაში მესამე დღე ფაქტიურად დღეს დაიწყო. 22,000 ლარს გადააჭარბა ამ ყველაფერმა 323 ლარით და დღეის მდგომარეობით გავს შეუძლია თქვას, რომ ამ სრული 2 დღის და არასრული 3 დღის განმავლობაში ეს თანხა უკვე შეგროვებულია, რომელიც 100-მდე ყველაზე შეჭირვებულ ოჯახს მოხმარდება. ცხადია, ჩვენ ყველა ვიდეო ფაილს და ყველა თემას რეჟიმში მოიმატა სხვათა შორის გაიღვიძებს ალბათ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის. მონიშნულია თუ არა ის წრე დაახლოებით ოჯახებისა, რომელიც თქვენმა კომპანიამ წინასწარ ნახა. მე ვერ გავჭრედი კონკრეტულად რას აპირებდით, მაგრამ სამზად ის სოციალური ქსელი თქვენი გუნდისა თვალყურს ვადევნებით, როგორ იკრიბებოდით და მსჯელობდით. მოყევი მე თვითონ პროცესზე. გიორგი, კი, ნამდვილად დავიწყებ იქიდან, საიდან წამოვიდა ეს იდეა. სხვათა შორის წამოვიდა TV პირველზე მომზადებული სიუჟეტებიდან, იმიტომ რომ აი ვისხედით საღამოს ერთი საღამო იყო, როდესაც უყურებდით მთელი ოჯახი და შენმა მეგობარმა ლუკამ აღარ მოინდომა ეთერის ყურება, იმიტომ რომ ნახა ეს ბავშვებიდან მე ეხლა რა თქმა უნდა დიდებსაც გვაქვს რეაქცია, მაგრამ ბევრი გვაქვს ნანახი. ბავშვის რეაქციაზე მივხვდი რომ რაღაცა ძალიან არაორდინალურს და ხო, სუც უყურებდა და საჭმელს ჭამდა და ის საჭმელიც არ მითხრა, ამიტომ იმის მე საერთოდ ტელევიზორს არ უყურებს, ესე დადის ეკრანთან, იმიტომ რომ ისეთი მძიმე კადრები ნახა. ნუ მოგეხსენებათ ეს კადრები უკავშირდება ისეთ ოჯახებს, რომლებსაც ფაქტიურად არც სახლი აქვთ, ნუ არ აქვთ არანაირი პირობა, გარდა იმისა, რომ საშუალება, გარდა იმისა, რომ საახალწლოდ საერთოდ საუბარი არ არის და იქ რამდენი ოჯახია, რომელიც ამბობს, რომ ახალ წელს ბავშვისთვის არასდროს არაფერი არ გვიჩუქებია. მე ვიფიქრე, რომ დავიწყებთ კამპანიას და ჩვენი რესურსი და ადამიანების რესურსით და უბრალოდ ჩვენი სიკეთით და კეთილინებით შევაგროვებთ საჩუქრებს ბავშვებისთვის და დავიწყეთ პარალელურ რეჟიმში ამ ინგა გრიგოლიას გადაცემიდან ამ სიის მოძიება. მოგწეს რა თქმა უნდა ეს სია, ამ სიას კიდე დაემატა უამრავი სხვა ოჯახი წერენ Facebook-ზე, რადგანაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ ეს პოსტი, რომ აპირებთ საჩუქრების შეგროვებას. ვაგროვებთ კიდევაც სამ სადგურზე საჩუქრებს, მაგრამ მე მივხვდი, რომ ეს არ იქნება საკმარისი და მაშინვე მივწერე დილას რაღაც ეგეთი განწყობა იყო, რომ ხო არ გავაკეთოთ ისევ ჩვენი აქცია, ოღონდ გავაკეთოთ უკვე ამ ოჯახებისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად გამყარებული იყოს ჩვენი ეს კამპანია რაღაცა ფინანსური რესურსით, რომ დაუშვათ ადამიანებმა არ მოიტანონ საკმარისი რაოდენობის საჩუქრები ბავშვებისთვის, არ დავჭერთ. ხო, და ფაქტიურად კი, ან მეორე ეტაპი იყო ეს და ნუ ანიკო იცი ჩვენი ნაკაიძემ კი იმ წუთასვე, იმ წამსვე მოიწერა პასუხი, რომ აუცილებლად ეს გავაკეთოთ და ჩვენ ყველანი ჩავერთეთ, ასე ვთქვათ, მთელი მენეჯმენტი გადმოერთო უკვე 2 დღეში დაიქოქა ეს კამპანია, ვიდეოც page-იც, რომელზეც ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში თვალი ვადევნოთ, რომ ყოველ წუთში ყოველ წამიერად რამდენი თანხა გროვდება და კი, ანუ ესე არის. გვაქვს სია. ხო, წარმოვიდგინოთ შეგროვდა, თქვა. სიტყვაზე 50,000 50,000 ლარი. აი რა ხდება მერე, ხო, აი ზუსტად ამაზე მინდოდა, ეხლა მე თქვა, რომ გვაქვს ეს სია, დღეიდან ვიწყებთ უკვე ამ ოჯახებში ჩამორეკვას. ეს იქნება გიორგი სამომხმარებლო კალათა. გაზრდილი ძალიან. ანუ მასშტაბით რო წარმოიდგინო, შეიძლება ადამიანს იყოს 2 თვე ოჯახს. პაკეტი ჩვეულებრივი. პაკეტი ჩვეულებრივი, ესაც იქნება აუცილებლად, ნუ რა თქმა უნდა, არამალფუჭებადი პროდუქტი, რაც საერთოდ არასდროს არ ფუჭდება ისეთი პროდუქტები. გვაქვს ასეთი პროდუქტების სიაც და ჩამონათვალი როგორ შეიძლება რომ დაუშვათ ასეთმა ოჯახებმა დაახლოებით მართლა 2 თვე იცხოვრონ ამ რაოდენობის საკვებით. გვაქვს ასევე ჰიგიენის პროდუქტები, პირველადი მოხმარების საგნები გააჩნია. ჩვენ ვაპირებთ ყველასთან დარეკვას. ანუ კოლ-ცენტრი დღეიდან ამუშავდება და ამ ოჯახებს ჩამოურეკავთ და პრიორიტეტებს განსაზღვრავთ. ნუ ისეთი ოჯახებია ახლა რო გითხრათ, რომ ბანკის ანგარიშები აქვთ და რაღაცა ესეთიც არ არის. თუმცა შეგვიძლია გადაუხადოთ შუქის ფული თუ გადაჭრილი აქვთ ან გაზი ან ნუ აი ესეთი რაღაცები შეგვიძლია. არ ხდება პირდაპირ თანხის ჩარიცხვა. ჩვენ გვინდა რომ მიუტანოთ ნამდვილად ისეთი რაღაცა, რაც ოჯახისთვის არის აუცილებელი, აი რაც იქნება აუცილებელი. მიუტანოთ საჩუქრები ბავშვებს. კი, ოღონდ რა თქმა უნდა ამას ვერ მოვასწრებთ 31 დეკემბერს. იმიტომ რომ 31 დეკემბერი პირველში დამთავრდება თანხის შეგროვება. მე იცი რომ პირველი 2 დასვენების დღე და 3 რიცხვიდან უკვე აქტიურად დავიწყებთ ამ ყველაფრის დახარისხებას, ჩალაგებას და ოჯახების მიხედვით არა ესე ქაოტურად, არამედ ძალიან ორგანიზებულად, იმიტომ რომ ის რაც სჭირდება ერთ ოჯახს, შეიძლება არაფერი შეერჭირება მეორეს და ამიტომ
ეს პრიორიტეტები წინასწარ გვექნება განსაზღვრული და ჩვენი გალფისვე პატარა სატვირთო მანქანები გავლენ. მე ვიმედოვნებ რომ შობას, მაგრამ შობასაც თუ ვერ მოესწრო, იმიტომ რომ ყველა დასვენების დღე მაგამდეა. ძველი ახალწელს უკვე ოჯახებს ექნება ზუსტად ის 8 იანვრიდან ყველა შემთხვევაში მზადავართ ნაწილი თუ როგორც გალფი ჩათვლის საჭიროებთ რომ გავაშუქოთ ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩათვალეთ ამ ყველაფრის ნაწილი ვართ. ანუ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ეს არის ძალიან მთავარი ჩემთვის, რომ ჩვენი მეგობრები, ჩვენი პარტნიორები და ჩვენი ესეთი დიდი ხნის, ასე ვთქვათ, თანამებრძოლები ამას ყველაფერს ესე აშუქებთ და არა მარტო გალფი, არამედ კიდე უამრავი ადამიანი დაგვიკავშირდა, ნინო ზამბახიძე დაგვიკავშირდა და უნდა რომ ფერმერებმა გამოთქვეს ძალიან დიდი სურვილი და ეს ისეთი გასახარი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ გუშინ საოცარი საუბარი შედგა ჩვენ შორის. ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ლაივ რეჟიმში გაგაგებინებთ როგორც სოციალური ქსელით, ისე ალბათ მე უკვე ესეთი საგარი ხალხი არის საქმიანი დილაში თავმოყრილი რა. ზამბახა, ოქროსი, ნინჩო, დიდი მადლობა. ჩვენ ვეცდებით 31 დეკემბრის ჩათვლით კიდევ ერთხელ გალფთან დაკავშირებით ფონდის კომუნიცირება სუფთა ბიზნეს საკითხზე შესაძლებელია წელიწადი და მე მინდა რომ ყველანი გალფის წარმატების თანამოზიარეს გახადოთ. ნინო, წარმატებები. დიდი მადლობა და მადლობა იმ შესაძლებლობისთვის, რომელიც როგორც თავში აღნიშნე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ყველას აქვს საშუალება რომ თანამონაწილე გახდეს. და აი მონაწილეები ზუსტად ესე არის ვიდეოში, რომ არსებობენ ამის გმირები, ვისაც ჩვენ ვჭირდებით და არსებობენ მონაწილეები და ეს მონაწილეები არის ჩვენი მომხმარებელი და ყველას დიდი მადლობა. როცა წინა სახაწოდ შეგიძლია ასეთი ამბავი გააკეთო. და მე მინდა რომ სანამ ნიჩოს გავაცებთ ეს კალამი გაჩვენო გიორგი. შენ იცი რა კალამია ეს? კი, უკვე ვიცი. ეს კალამი არის ჩვენი შემდეგი სიუჟეტის მთავარი გმირი, ჩემი აზრით. ეს არის კალამი, რომელიც გადამუშავებული მაკულატურის აკამზადება და შესაბამისად ჩანაცვლებულია პლასტიკი. ამ სქემას TBC უზრუნველყოფს 2019 წლის CSR-ის ანგარიშზე ამ კალამთან ერთად აგვახոտეს ჭიქები, რომელიც სათავო ოფისში გამოიყენება და ასევე გადამუშავებული ქაღალდისაგან მზადდება. ნუ პასტა საჩვენებელს წამოვიღე. მაგრამ ჭიქები არ მომიპარავს. შვენიერი მოსახმარია ეს კალამიც. გარემოზე ზრუნმა ბევრ კომპანიაში და არა მხოლოდ გარემოზე ზრუნვა, ზოგადად CSR-ი ძალიან განსხვავებულად ესმის ჩვენთან, მაგრამ ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა მიდგომა კომპანიების, რომლებიც პროდუქტებს ახალ ინიციატივებს, სოციალურ პასუხისმგებლობას და ყველა იმ სიახლეს, რაზეც მუშაობენ, მთავარ კითხვაზე პასუხის პარალელურად გეგმავენ. რა ფასეულობებს აგენერირებს კომპანია? ამ კითხვაზე პასუხის მიღებას და გადმოცემას TBC-ის გუნდი გასულ ოქმეებზე რამდენიმე ათეული მედიის წარმომადგენლისათვის ცდილობდა, მაგრამ ალბათ ის უფრო მთავარი და მნიშვნელოვანია, როცა ამ კითხვაზე პასუხი კომპანიის მომხმარებლებსა და ჯერ შორიდან მეთვალყურეებსაც, მათ შორის განსხვავებული საქმეებით შეუძლიათ რომ იგრძნონ და დაინახონ. ლეონტ აღიაშვილმა მოგვიბზადა მოკლე ამბავი ანგარიშზე, რომელიც TBC-ის 2019 წლის კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობის ფარგლებში ხდება და მოდით ნახოთ სიუჟეტი. კორპორატიულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე ყველა კომპანიას საკუთარი მოსაზრება აქვს. თუმცა TBC-ისთვის ეს საკითხი მისი მასშტაბებიდან გამომდინარე განსაკუთრებით სენსიტიურია. ის 4 ძირითად მიმართულებად იყოფა და ახალგაზრდა თაობით დაწყებული, გარემოს დაცვით დამთავრებული თითქმის ყველა მიმართულებას მოიცავს. მათ შორის ბიზნესისა და კულტურის მხარდაჭერას. სემინარზე, რომელზეც TBC ბანკმა ჟურნალისტებს CSR ანგარიში წარუდგინა, წლის მთავარ პროექტებზე ვისაუბრეთ. დღეს მაგარი დღე გვაქვს, ეხლა მიმდინარეობს პრეზენტაცია რედისონში, წინანდალში. მედიასთან ანგარიშის კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე TBC ბანკის მიზანია რომ გავაცნოთ მედიის წარმომადგენლებს ჩვენი პროექტები წლის განმავლობაში მაგარი საქმე რა გავაკეთეთ საინტერესო პროექტები რომელი ქონდა CSR-ის მიმართულებით მე გამოყოფთი რამოდენიმეს მაგალითად ენერგოეფექტურობის კუთხით მანქანების პარკის განახლება, სადაც ჩვენ გადავედით ჰიბრიდული მანქანების სრულ კომპლექტაციაზე. ასევე გავაკეთეთ ძალიან ბევრი პროექტი ბიზნესების ხარდაჭერის კუთხით, გავაკეთეთ ძალიან ბევრი პროექტი ახალგაზრდობის ხარდაჭერის კუთხით, გვაქვს სპეციალური სტიპენდია ბავშვებისთვის, სადაც ვაჯილდოვებთ ბავშვებს, განსაკუთრებული უნარებით გამორჩეულ ბავშვებს. მოახდინო ადამიანის ცხოვრებაზე გავლენა და შეცვალო მისი მომავალი. ამის ფუფუნება ბევრ კომპანიას არ აქვს, თუმცა TBC მათ სიაში ნამდვილად არ შედის. ახალგაზრდა თაობის გარდა კომპანია გეგმავს გარემოზე ზრუნვასაც სერიოზული ყურადღება დაუთმოს. 2020 წლიდან TBC ბანკი ეცდება მრავალ ათასიან თანამშრომელს ქაღალდის კალმები და ჭიქები შესთავაზოს, რათა გარემო ნაკლებად დააბინძუროს. ახალი თაობის ხარდაჭერა და განათლების პროექტები ზოგადად TBC-ის ყოველთვის იყო TBC-ის ერთ-ერთი პრიორიტეტი, თუმცა ბოლო წლებში უფრო ფართო მასშტაბი შეიძინა, გვაქვს რამოდენიმე ძირითადი მიმართულება. ეს არის პირველ რიგში ეს არის სტიპენდიატების პროგრამა, რომელიც ეხება
სკოლის ასაკის ბავშვებს და ამ ეტაპზე ყავს 200 სტიპენდიანტი მთელი საქართველოდან. შარშან დავიწყეთ ეს პროგრამა და ვფიქრობთ, რომ უნდა გავაგრძელოთ და ვთქვათ რაღაც უფრო ისეთი მასშტაბური ხასიათი მივცეთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის STEM განათლების ხარდაჭერა, იმიტომ რომ საქართველოსთვის ეს დარგი ნამდვილად ეს დარგები, რომლებიც შედის ამ STEM მიმართულებაში, როგორც ეძახიან დღესდღეობით, ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით მუშაობთ იმ ორგანიზაციებთან და კონკურსებთან, რომლებსაც აქვთ კომპეტენცია ამ STEM კონკურსების ჩატარების. ყველა ბრენდისთვის ეს პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია. ეს შეგვიძლია დავარქვათ კორპორატიულ პასუხისმგებლობას, შეგვიძლია დავარქვათ ზოგადად პასუხისმგებლობა და ჩვენ მაინც უფრო პასუხისმგებლობას ვეძახით ამ მიმართულებას, იმიტომ რომ თვლით, რომ ჩვენ ყველას თითოეულ ადამიანით დაწყებული ბრენდით დამთავრებული ყველას გაგვაჩნია ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, მით უმეტეს ისეთ რთულ პერიოდში და ისეთ სამყაროში, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ. CSR ბრენდის მიმართ სიყვარულის გამსაზღვრელი განსაკუთრებით მილენიალების თაობისთვისაა. ჩვენ აღარ გსურს ისეთ კომპანიებთან თანამშრომლობა, რომლებიც გარემოზე არ ზრუნავენ და პროდუქტთან ერთად სოციალური ბენეფიტები არ მოაქვთ. მომავლის ტრენდი კი ვინ უნდა შექმნას თუ არა კომპანიამ, რომელსაც ბაზრის თითქმის ნახევარი უჭირავს და მრავალ ათას ადამიანს ასაქმებს. რამდენიმე წუთში 23 წლიანი ბიზნეს ისტორიის შემქმნელი და Forbes Georgia's ბოლო ნომრის წყლის გმირი თამაზ დაუშვილი დიოს დამფუძნებელი გვერდება საქმიანი დილის სტუდიაში და მასთან ერთად შევაჯამებთ მიმდინარე წელს. რა სჭირდება ბიზნეს 2020-ში ამ კითხვაზე პასუხს დაელოდეთ რამდენიმე წუთში. წლის ნოემბერში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 83.557.000 ლარი შეადგინა. ეს წინა თვესთან შედარებით 4.329.000 ლარით, ხოლო წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 6.302.000 ლარით ნაკლებია. ჩვენი ამოცანაა, რომ მომავალ წელს ეკონომიკური ზრდის მთავარი მამოძრავებელი ძალა იყოს ექსპორტი და ინვესტიციები. ეს ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ეკონომიკის სამინისტრო წიაღის სექტორში გაცემული ლიცენზიების ფარგლებში მომავალ წელს 3000-ზე მეტ სამუშაო ადგილს ელოდება. მიმდინარე წლის 19 დეკემბრის მონაცემებით კი მანდარინის ექსპორტმა 21.323 ტონა შეადგინა. გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით ეს გაზრდილი მაჩვენებელია. მაშინ 20.085 ტონა იყო ექსპორტირებული. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, საექსპორტო ქვეყნებს 4 ახალი ბაზარი დაემატა. წელს პირველად ექსპორტი ლიეტუაში, სინგაპურში, კატარში და სლოვენიაში განხორციელდა. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით წყალტუბოს კომპლექსური განვითარების მიზნით ქალაქმშენებლობითი გეგმები შემუშავდება. კახაკალაძის განცხადებით, ვარკეთილის ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტი წარმატებით მიმდინარეობს და ანალოგიური მიდგომა იქნება საბურთალოზე და დიღომში მდებარე ავარიულ კორპუსებზეც. ფიზიკური პირები, რომლებიც ეკონომიკურ საქმიანობას ახორციელებდნენ ბაზრის ტერიტორიაზე, სალარო აპარატების გამოყენებისაგან 2022 წლამდე თავისუფლდებიან. საქართველოში 2019 წლის ნოემბერში გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით საბანკო ბარათების რაოდენობა ჯამში 10.9%-ით არის შემცირებული. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2019 წლის ნოემბერში ქვეყნის ბაზარზე მიმოქცევაში სულ 6.694.776 საკრედიტო და სადებეტო ბარათი იყო. 2018 წლის ამავე პერიოდში კი 7.482.000 აჭარბებდა მათი რაოდენობა. ეროვნული ბანკის მონაცემებით კონკრეტულად საკრედიტო ბარათების რაოდენობა 118.771 ერთეულით არის შემცირებული. 2019 წლის ნოემბერში მიმოქცევაში სულ 628.921 საკრედიტო ბარათი იყო, მაშინ როდესაც გასული წლის ამავე პერიოდში საკრედიტო ბარათების რაოდენობა 747.692 ერთეულს შეადგენდა. რაც შეეხება სადებეტო ბარათებს, აქაც კლება დაფიქსირდა, თუ 2018 წლის ნოემბერში მაგათად მათი რაოდენობა იყო 6.794.346, მიმოქცევაში მიმდინარე წლის ნოემბერში ჯამში ფიქსირდება 6.065.846 ბარათი. ეროვნული ბანკის მონაცემებით 48 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქმიანობს ამ დროისათვის, მათი რაოდენობა კი ერთი წლის განმავლობაში 19-ით არის შემცირებული. კომპანიების რაოდენობის შემცირებასთან ერთად შემცირებულია სფეროს აქტივებისა და შემოსავლების მოცულობაც. მოგების ნაცვლად ეს ფირმები მრავალმილიონიან ზარალს განიცდიან. მესამე კვარტლის მდგომარეობით მიკროსაფინანსოების აქტივები 1.312.385.965 ლარია და წინა წელთან შედარებით ეს არის 336.9
ნახევარ მილიონ ლარზე მეტით შემცირებული მონაცემი. ორგანიზაციების ჯამური ზარალი კი 9 თვის მდგომარეობით 16,885,563 ლარს უტოლდება. შედარებისათვის 9 თვეში 2018 წელს ზარალის ნაცვლად ჰქონდათ 35,787,929 ლარის წმინდა მოგება. მიკროსაფინანსო ბაზრის შემცირება კი პირველ რიგში პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მოდელის ამოქმედებას უკავშირდება, რომლის შედეგადაც საბანკო და მიკროსაფინანსო სექტორისათვის თამაშის წესები რეალურად შეიცვალა. საფინანსო ბაზრის რეგულაციები განსაკუთრებით მძიმე სწორედ მიკროსაფინანსოებისთვის აღმოჩნდა, რადგან ისინი ძირითადად ფიზიკურ პირებზე გასცემდნენ სესხებს, მათი მომხმარებლების რისკიანობის დონე კი საშუალოდ ბანკის მომხმარებელზე უფრო მაღალია. პარლამენტმა ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობის მოთხოვნის მიხედვით ენერგეტიკის სექტორის რეფორმირებისათვის მნიშვნელოვანი ორი კანონი დაამტკიცა. ესენია ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ და განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების წახალისების შესახებ კანონები. განახლებადი ენერგიების ათვისების ხელშეწყობის მიზნით კანონპროექტის მიღებას ინვესტორები განსაკუთრებით ელოდებიან, რადგან კანონის მიღებიდან დაახლოებით 1 წლის განმავლობაში მთავრობამ ჰიდროს, მზისა და ქარის ენერგიების გამოყენების დაინტერესებულებს კონკრეტული ფინანსური სქემები უნდა შესთავაზოს, ანუ გააცნოს, როგორ დაუჭერს მხარს საქართველოში მათ საქმიანობას. რაც შეეხება ენერგეტიკას და წყალმომარაგების შესახებ კანონს, ამ დერგის მთლიანი რეფორმის პროცესს მოიცავს ეს ცვლილება, სადაც ერთ-ერთი მთავარი ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის ბაზრების ლიბერალიზაცია. ამის მით ქვეყანაში ენერგეტიკული ბირჟაც დაფუძნდა, სადაც სავარაუდოდ 2021 წლიდან ელექტროენერგიის მწარმოებლები და მყიდველები ივაჭრებენ. ეს საკანონმდებლო ცვლილებები საქართველოში ახალ სამართლებრივ სუბიექტებს და უკვე არსებული სტრუქტურების მიმართ დამატებით მოთხოვნებს გააჩენს. ის გამოც ენერგეტიკოსების ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ სამომხმარებლო ტარიფები ქვეყანაში შესაძლოა გადაიხედოს ზრდის მიმართულებით. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით თხევადი აირის აირბალონისა და შესაბამისი სისტემის ტექნიკური გამართულების შესახებ ინსპექტირების სერტიფიკატის არქონის შემთხვევაში ავტოსატრანსპორტო საშუალებები პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებაზე არ დაიშვებიან. ტექნიკური ინსპექტირების სავალდებულობა კი 1 იანვრიდან ჩდება. ავტოსატრანსპორტო საშუალებისა და მათი მისაბმელების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელები, რომლებსაც დამონტაჟებული აქვთ თხევადი აირის აირბალონის სისტემა, 2020 წლის 1 იანვრიდან ხდებიან ვალდებულები, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების გავლამდე თხევადი აირის აირბალონისა და შესაბამისი სისტემის ტექნიკური გამართულების შესახებ ინსპექტირების სერტიფიკატები წარადგინონ. ინსპექტირების სერტიფიკატის არქონის შემთხვევაში კი ავტოსატრანსპორტო საშუალებები პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებაზე საერთოდ არ დაიშვებიან. სერტიფიკატი კი აუცილებლად თავისუფლად გაცემული უნდა იყოს აკრედიტებული შესაბამისობის შემფასებელი პირის მიერ ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე აირბალონიანი მოწყობილობის განთავსების ტექნიკურ მოთხოვნებთან მისი შესაბამისობის შეფასების და უსაფრთხო ექსპლუატაციის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი მიხეილ ჩხენკელი მიიჩნევს, რომ სპორტის მიმართულება გაერთიანებული სამინისტროს შემადგენლობაში უნდა დარჩეს, თუმცა ზოგადად სამინისტროს გაყოფა მისივე დასტურის შესაბამისად ამ დროისათვის მუშავდება. ამასთან დაკავშირებით პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში დეპუტატების მიერ დასმული შესაბამისი კითხვის საპასუხოდ ისაუბრა. კულტურის სამინისტროს აღდგენის საკითხი ჩხენკელის ინფორმაციით განხილვის ეტაპზე რჩება. ლოგიკური ბმა, მისი თქმით, არსებობს საგანმანათლებლო სივრცეში სპორტული აქტივობების გაზრდის შესაბამისად სპორტის მიმართება უნდა იყოს განათლებასთან ერთად და არსებობს ხელშესახები მაგალითები, რომელიც აჩვენებს, რომ ერთ სამინისტროში ამ ორი მიმართულების ყოფნა იღებს რეალურ ხელშესახებ შედეგებს, ამბობს ჩხენკელი. როდესაც ინვესტიციებზე ვსაუბრობთ, არ შემიძლია არ გამოვყო კიდევ ერთი მსხვილი საინვესტიციო პროექტი, რომელიც წყალტუბოში განხორციელდება და რომელიც შესაძლებელი გახდა ივანიშვილის საქველმოქმედო ფონდის ინიციატივის შედეგად. ამ მასშტაბური პროექტის ფარგლებში კი წყალტუბო დაებრუნებს საერთაშორისო კურორტის სტატუსს, იქცევა საერთაშორისო ტურისტულ ცენტრად, მნიშვნელოვან სტიმულს მისცემს იმერეთისა და მთლიან დასავლეთ საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას. ეს ნათია თურნავამ განაცხადა საქართველოს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას, რომელიც ასევე მინისტრის საათის ფორმატში იმართებოდა. ეკონომიკის მინისტრის შეფასებით ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ სანატორიუმების რეაბილიტაციის პროცესში მინიმუმ 8000 ადამიანი დასაქმდება, მათი აღდგენის შემდეგ კი 600,000-800,000 ტურისტის მიღებას შეძლებენ ადგილზე, საბოლოო ჯამში კი რეგიონს დაახლოებით 20,000 დასაქმებული ადამიანი შეემატება, რაც მთელი იმერეთის და ქვეყნის დასავლეთ ნაწილის ეკონომიკურ აღმავლობას უზრუნველყოფს მინისტრის განცხადებით.
ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით წყალტუბოს კომპლექსური განვითარების მიზნით შემუშავდება ქალაქმშენებლობითი გეგმები. მდგრადი განვითარების პრინციპზე დაფუძნებული გეგმები აუცილებელია კურორტის ქაოტური უსისტემო განაშენიანებისაგან დაცვის, მისი იერსახის შენარჩუნება გაუმჯობესების, სატრანსპორტო ქსელის და ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიზნით. ამის შედეგად ქალაქი ინვესტორებისათვის უფრო საინტერესო და ტურისტულად მიმზიდველი გახდება. ნათქვამი არის სამინისტროს ინფორმაციაში და იქვე აღნიშნავენ, რომ დოკუმენტაციის შემუშავებას უზრუნველყოფს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. საპროექტო მომსახურების მომწოდeblis შესარჩევად კი კონკურსი წლის ბოლომდე გამოცხადდება. საქართველოს რომ ღვინის სამშობლო ამაზე არავინ დაობს. ის რომ ქართული სამზარეულო ძალიან მდიდარი, მრავალფეროვანი და გემრიელია, აღიარებულია და ქართული კერძები მსოფლიოს კულინარიულ რეიტინგებშიც არაერთხელ მოხვედრილა. ამაზე გიყვებით ხოლმე, თუმცა საყოველთაოდ ცნობილ ნაციონალურ კერძებს, მაგალითად მწვადის, ხინკალის, ხაჭაპურის, ლობიოსა და ნიგვზიანი ბადრიჩის გარდა უამრავ ისეთი რეცეპტი არსებობს, რომელიც მხოლოდ რეგიონებში და ისიც რამდენიმე ოჯახშია შემორჩენილი. ბევრი კერძის შესახებ შესაძლოა მცირედ არც ხსმენია, მით უმეტეს არც გაგვისინჯავს. სწორედ გასტრონომიული ტურიზმის პოტენციალის ათვისების და განვითარების მიზნით ქვეყანაში გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაცია შეიქმნა. როგორია გეგმები, გამოწვევები და პერსპექტივები, რა ეკონომიკური სარგებლის მიღება შეუძლია ქვეყანას ამ ინიციატივით, მარიამ ადამია ესწრებოდა პრეზენტაციაზე, დეტალებს ახლა თავად მოგვიყვება. აჭარული სინორი, რაჭული ბუღლავა, იმერული ფხალი, შინდის, შეჭამანდი, ჩამონათვალი იმ კერძების, რომლებიც ქართული გასტრონომიული ტურიზმის პოპულარიზაციის პროცესებში შესაძლოა მნიშვნელოვან როლს თამაშობდეს, ვრცელია. თუმცა ხშირად ხინკლის, მწვადის ან და ხაჭაპურის ჩრდილში ექცევიან ხოლმე. არადა ქვეყანას ამ მხრივ დიდი რესურსი და პოტენციალი აქვს და მსოფლიოში ერთ-ერთი უნიკალური რეგიონული სამზარეულო გვაქვს, რომლის მნიშვნელობა ბოლომდე თვითონაც არ გვაქვს გაცნობიერებული. ამიტომაც გაერთიანდა ცნობილი შეფმზარეულები, რესტორატორები, შემომყვანი ტურისტული კომპანიები, ბიზნეს ასოციაციებისა და სამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ტურიზმის დეპარტამენტი, ბიზნეს ომბუდსმენი და შეიქმნა გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაცია. ერთობა, რომელიც გაიაზრებს თემატიკას და შეთანხმდება პრობლემებზე, რომლებიც უკავშირდება საქართველოში გასტრონომიული ტურიზმის განვითარებას. ასოციაციას აქვს ძალიან დიდი გეგმები, მაგრამ მინდა რომ გითხრათ, ეს არ არის მხოლოდ გეგმები, ჩვენ მარტის თვეში უკვე დაგეგმილი გვაქვს ფორუმი, სადაც მოწვეული იქნება უცხოელი სპეციალისტები და ამ დარგში მომუშავე ადამიანებს ჩაუტარდებათ ძალიან ისეთი მაღალი დონის მასტერკლასები, შეხვედრები, ეს იქნება როგორც ინდივიდუალურად, ვთქვათ, კონკრეტულად ერთი სპიკერი, ასევე ეს იქნება პანელური სისტემის ფორუმი. ასოციაციის ამოცანაა გააერთიანოს საქართველოში არსებული რესტორნები და კომპანიები, რითაც ხელს შეუწყობს მათი მომსახურების გაუმჯობესებას, სხვადასხვა პროექტებში ჩართვას, საერთაშორისო კავშირების გაზრდას, სფეროში არსებული გამოწვევების ერთობლივ გადაჭრას, პოპულარიზაციას, მსოფლიოს გარშემო და თანამშრომლობას. ფიქრობ, ტურისტებს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რატოს ტურისტი ჩამოდის ჩვენ ქვეყანაში, არის სწორედ სამზარეულოს დაგემოვნება. მით უმეტეს მუდმივად მუშაობთ ახალი ბაზრების მოძიებაზე, როგორიც არის მაგალითად ჩინეთი და ჩინელები არიან მაქსიმალურად ორიენტირებულები ქართული სამზარეულოს გასინჯვით და იქ არის ძალიან მაღალ დონეზე შეიძლება ამის დაგეგმვა, რომ ჩინეთში გაიყიდოს ქართული გასტრო ტურები. რაშიც ვფიქრობ, ასოციაცია დაგვეხმარება, ხელშეკუწყობს, შეიძლება მოვხდეთ ერთიანი ვიზიტებიც ჩინეთის გამოფენაზე, მოვიწვიოთ ქართულ ინფოტურებზე. ხარისხი რო ასამაღლებელი არის და რა თქმა უნდა სამწუხაროდ დღევანდელ დღეს საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელი იმის ვერ ვაკმაყოფილებთ, შესაბამისად ხარის დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასოციაცია, რომელიც დღევანდელ დღეს დაფუძნდა, ხელს შეუწყობს, რომ გააერთიანოს პროფესიონალები ამ დარგში და მიცენ სწორი რჩევები, როგორც დამწყებ, აგრეთვე მოქმედ ობიექტებს და უფრო მეტად წარმატებულები იყვნენ თავიანთ საქმიანობაში. ამ დრომდე გასტრონომიული ტურიზმის განვითარებას აფერხებდა ის, რომ ჩვენ არ გვყავდა პროფესიონალები, რომლებიც საფუძვლიან გასტრონომიულ კვლევებს აწარმოებდნენ. არ გვყავდა გასტრონომიული კრიტიკოსები. დღეს კი ეს შესაძლებლობა მოგვეცა. გაჩნდა ერთობა და კითხვაზე პასუხი, თუ რა ადგილს დაიკავებს საქართველოს გასტრონომიულ რუკაზე რამდენიმე წელიწადში, მხოლოდ დროის ამბავი გადარჩა. ჩვენ უნდა შევეცადოთ ჩვენი ტრადიციები უფრო ლამაზად წარმოვაჩინოთ, ჩვენი ტრადიციები უფრო ესე ვთქვათ ევროპელებისთვის მიმზიდველად წარმოვაჩინოთ და მივაწოდოთ ისე, რომ იმათთვის იყოს მისაღები.
ნამდვილად არ მინდა რომ ჩვენი ქვეყანა მხოლოდ ესე ვთქვათ პოსტსაბჭოთა სივრცესთან ასოცირდებოდეს, სადაც მხოლოდ გავრცელებული იყო ხაჭაპური, ქაბაბი, ხინკალის თემა. პირიქით ჩვენ უნდა ჩვენი უმდიდრესი კულტურა სამზარეულოების მიმართებაში ლამაზად წარმოვაჩინოთ და ვისწავლოთ ევროპელებისთვის მიწოდება ევროპული ხარისხით სწორედ ჩვენი კულტურის. პრეზენტაციაზე გაფორმდა მემორანდუმი გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციასა და სურსათის უვნებლობის სააგენტოს შორის, ასევე სასტუმროების ფედერაციასთან და დაიწყო ახალი ეპოქა საქართველოში, რომელიც კიდევ ერთი დამატებითი ფაქტორია, რის გამოც უფრო მეტი ტურისტი უნდა ჩამოვიდეს ქვეყანაში. კომპანია დიოზე უნდა მოგიყვეთ, რომელმაც ბიზნესი 23 წლის წინ დაიწყო, ეს პერიოდია, როცა ბევრი იწყებდა ბიზნესს. მაგრამ შეინარჩუნეს იდეაში საბოლოო ჯამში მაინც ხარისხიდან და პროცესიდან გამომდინარე მართლაც რომ ერთეულებმა ცოტა თუ ინარჩუნებდა პროფილს, იზრდებოდა და ფართოვდებოდა. დიო ამ კუთხით ცალსახად ერთ-ერთი პოზიტიური გამონაკლისია და ამიტომაც დაინტერესდა. მიზეზები სხვაც ჰქონდა, ამაზე ცოტა მოგვიანებით. Forbes Georgia და საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა, ჩემთვის გამორჩეულად საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა დიოს აღმასრულებელ დირექტორთან, თამაზ დაუშულთან და სწორედ აი ამ ინტერვიუს დეტალებზე და პერიპეტიებზე ახლა მარიამ ადამიანა მოგვიყვება. დილა მშვიდობისა, გიორგი, როგორც შენ აღნიშნე, იმ დროს, როდესაც საბჭოთა კავშირი უკვე დაშლილი იყო და ქვეყანა ეკონომიკური კოლაფსის წინაშე იდგა, დაუშულების ოჯახში გაჩნდა იდეა. ქვეყანაში შემოეტანეთ ფარდო ჟალუზი და მოუხმარებლისთვის ახალი პროდუქტი გაეცნოთ. ასე კარდაკარ სიარულითა და ნულოვანი კაპიტალით დაიწყო ოჯახური ბიზნესი, რომლისთვისაც გარდამტეხი ერთი სრულიად უცნობი ადამიანი და მისი ნდობა აღმოჩნდა, სწორედ მან ჩადო პირველი ინვესტიცია და მისცა შანსი იდეას გადაქცეულიყო მსხვილ ბიზნესად. მახსოვს ერთხელ ღამის კლუბში ჟალუს ვამონტაჟებდი და ქვემოთ ჩემი თანატოლები ერთობოდნენ. ერთი წუთითაც არ დამწყვეტია გული. ვიცოდი რომ ეს ჩემი გზა იყო და ჩემი გასაკეთებელი ბოლომდე უნდა მეკეთებინა. დღესაც ასე ვფიქრობ. უნდა გჯეროდეს იდეის და ყველა არსებული რესურსი უნდა გამოიყენო. ხოლო როდესაც მაღალი мотиваცია გაქვს, ეს უკვე წარმატების 50%-ია. იმ დროს უამრავ გამოწვევებს უმკლავდებოდნენ, მათ შორის იყო საბაჟო, საგადასახადო და სხვა სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც გამართულად არ მუშაობდნენ. კრიმინალის მაჩვენებელი კი ძალიან მაღალი იყო. შედეგად ბიზნესიც დიდ წნეხს განიცდიდა, თუმცა ამ ყველაფერს დიომ და მისმა გუნდმა გაუძლო და აგერ უკვე 23 წელია წარმატებით ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. ხოლო კითხვაზე თუ როგორ შეიცვალა მომხმარებლის მოთხოვნა ამ 23 წლის განმავლობაში და ახდენს თუ არა ის გავლენას თავად ბიზნესის წარმოების პროცესზე, კომპანიის გენერალური დირექტორი ასე პასუხობს. დიდია იმ პროდუქციის ნუსხა, რომელიც პირველად ჩვენ გავაცანეთ ქართულ მომხმარებელს. ჩვენი გეზი მაშინ ასეთი იყო. თუ შევატყობდით, რომ იმპორტირებული ახალი პროდუქტი ბაზარზე ფეხს ადვილად იკიდებდა, ჩვენ მის ადგილობრივ წარმოებას ვიწყებდით. პირველი იმპორტიდან ზუსტად 1 წლის თავზე უკვე მწარმოებლები ვიყავით. ჩვენ დღესაც ავყიდულობ პროდუქციას და არ ვყიდით. ვცდილობთ ტექნოლოგია ავითვისოთ და მეტი დამატებული ღირებულება შევქმნათ ადგილზე. მეტი ადამიანი დავასაქმოთ, მეტი ფული დავტოვოთ საქართველოში. სწორედ ეს ჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას. Forbes Georgia-სთან ინტერვიუში მან ისაუბრა საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოზეც და აღნიშნა, რომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რაც შეიძლება გამარტივებული ბიზნეს გარემო, ამისათვის კი მხარს უჭერს ბიზნეს სახლის იდეის განხორციელებას. გარდა ამისა, დაუშვილის თქმით, ბიზნესის განვითარება ქვეყნის განვითარების ტემპს ებმის და თუ ეკონომიკა სწრაფად იზრდება, მაშინ мотиваციაც, რომ ამ ქვეყანაში ბიზნესმა დაინახოს თავისი მომავალი, გაცილებით იმატებს. ხოლო ეკონომიკური განვითარების ხედვა თუ არ არსებობს, ზრდის ტემპიც თუ შენელებულია, შესაბამისად ინტელექტუალური და სხვა რესურსი ქვეყნიდან გაედინება. განაცხადა კომპანია დიოს აღმასრულებელმა დირექტორმა, რომელიც ეკონომიკური განვითარების გზაზე მთავარ პრიორიტეტად გამარტივებულ ბიზნეს გარემოს განათლებასა და მომავალ თაობაში ინვესტიციების ჩადებას ასახელებს. დღეს ჩვენს პირობებში ბიზნესის განვითარებას ხელი შეიძლება შეუშალოს დაბალმა ეკონომიკურმა ზრდამ, გაუფასურებულმა ეროვნულმა ვალუტამ, ბაზარზე არასამართლიანმა კონკურენციამ. ბიზნეს დღეს საქართველოში მიზანმიმართულად არავინ ერჩის. ამის მტკიცედ მჯერა. გარკვეული არასასიამოვნო შემთხვევები შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ერთეული შემთხვევებია. დღეს ბიზნესი უფრო თავისუფალია, ვიდრე არათავისუფალი. შესაბამისად, ასეთი მოცემულობა გვაქვს. წამყვანი მნიშვნელობითაა ისეთი ბიზნეს გარემოს შენება, რომელიც ინვესტორს მეტი განვითარების შესაძლებლობას მისცემს.
თამას დაუშვილმა ასევე ინტერვიუში ისაუბრა გაუფასურებული ლარის კურსზე და ინფლაციაზე. მისი თქმით, ბიზნესი ლარის კურსს უყურებს, მომხმარებელი კი მათს უარს. თუ სასიკეთო ცვლილებებს ვერც ერთი ვერ ხედავს, მაშინ ფურცელზე დატანილი რიცხვები არაფერს ნიშნავს. დღეს ინფლაციის ზრდის ერთი მიზეზი გაუფასურებული ეროვნული ვალუტაც არის, მეტიც ინფლაციას ზომავს. ფასების ზრდას მხოლოდ პირველადი მოხმარების პროდუქცია და ჩვენ მარტო იმას არ უნდა ვზომავდეთ, თუ რამდენად შეუძლიათ ადამიანებს ფიზიკური გადარჩენისთვის აუცილებელი პროდუქციის ყიდვა. ეს არასწორია. აცხადებს თამას დაუშვილი, რაც შეეხება უკვე კომპანია დიოს სამომავლო გეგმებს, ამაზე თავად მოგუყვება საქმიანი დილის ეთერში, ინტერვიუს კი ვრცლად, რა თქმა უნდა, მიმდინარე თვის Forbes Georgia-ში წაიკითხა. მადლობა მარია, მადლობა რომ დაგვიტოვეთ თამას დაუშვილთან სასაუბრო, რომელიც აიხლა გამოწვევა მარიშკამ. დიდი მადლობა. თამაზი უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დილამშვიდობის. დიდი მადლობა. გაყიდვების დინამიკიდან გამომდინარე, ეს გამოცემა პრინციპში ძალიან ცოტა დარჩა უკვე. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ რამდენიმე სასაჩუქრე დანიშნულებითაც მოხდა, მაგრამ რეალურად ვინც ვერ მოასწარით, ერთ-ერთი პირველი არის თაზო თვითონ, რომელმაც Forbes-ის რედიზაინშიც მიიღო ამ შემთხვევაში მონაწილეობა. სათავო Forbes-ი ხვეც სფეროში ყდის დიზაინს და სწორედ ეს პირველი საექსპერიმენტო ბევრი მიმართულებით ჩვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო ინტერვიუ შედგა წლის ბოლოს და მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის ბატონ თამას. ინტერვიუ ცალსახად საინტერესო, მაგრამ სალაპარაკო და სასაუბრო ნამდვილად ბევრი გვექნება. თქვენით ვიწყებთ ერთგვარად დღეს ამ წლის პრაქტიკულად ბოლო კვირაში 2019 წლის შეჯამებას მიუხედავად ინტერვიუს იმ ნაწილისა, რომელიც მარიამმა გაგვაცნო, სადაც თქვენ საუბრობთ ასევე ბიზნესის არსებულ გამოწვევებზე, მდგომარეობაზე, რაც დღეს აქვს 2019-თან დაკავშირებით მინდა მოვისმინოთ თქვენი შეფასება. ეს წელი არ ყოფილა მარტივი ბიზნესისათვის, განსაკუთრებულად იყო ისეთი სექტორები, რომელსაც ძალიან რთული წელი აღმოჩნდა, მაგრამ ზოგად ჭრილში მინდა რომ თქვენი შეფასება მოვისმინოთ, თქვენ ყოველთვის რიცხვებით და სრულად შეიარაღებული ხართ ხოლმე ინფორმაციით. როგორ იყო 2019 ბიზნესის გადმოსახედიდან? ეს იყო გარდამტეხი წელი, ეს იყო საეტაპო წელი, მოსამზადებელი წელი 2020 წლისათვის. თქვენ როგორ ხედავთ მას? მოგესალმებით. ჩემი ყველას ერთობლივი აზრია ის, რომ საკმაოდ ძლიერი წელი იყო ბიზნესისთვის და ჩვენი კომპანიისთვის მათ შორის. თუ ავიღებთ ეს ბოლო 23 წელი, რასაც ჩვენ არსებობთ, იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი. ეს იყო 2008-9 წელი, როდესაც იყო ეკონომიკური ვარდნაც და კომპანიებს ასე შეერთო, 2013 წელი ასევე როცა იყო ეკონომიკური ვარდნა და ჩვენ კომპანიასაც შეერთო და წლევანდელი წელი, როცა არ არის ეკონომიკური ვარდნა ციფრებში, მაგრამ კომპანიებს საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეექმნა. შეიძლებოდა თუ არა, აი მე ესე ფორმულირებას გავუკეთებ კითხვას, რომ ეს წელიწადი ყველა საპროგნოზო მაჩვენებლიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევდა ბატონ თამას მათ შორის 2018-ში საუბარი 2019-ის შესაძლო შედეგებზე, განეიტრალებულიყო ის უარყოფითები, რომელმაც საბოლოო ჯამში ჩვენზე შედეგობრივი ასახვა ჰპოვა, მაგრამ ძალიან რთულად წარმოსადგენი ან განჭრეტადი იყო ის უარყოფითი შედეგები, რაც რეალურად მათ შორის ეკონომიკურ დინამიკაში, ზრდაში, ინფლაციაში, სხვადასხვა გადაწყვეტილებებში, რეგულაციებში მივიღეთ. ეხლა აღარაფერს ვსაუბრობ მათ შორის ისეთ თამდევ მოვლენებზე, რომელმაც უმძიმესი დაღი დაასვა მთელ პროცესს, ვსაუბრობ 20-21 ივნისის მოვლენები, ამან მარტო ეკონომიკა არა, მე მგონია რომ ბევრ სხვა მიმართულებებსაც შეუქმნა საკმაოდ სერიოზული საფრთხე. იცით რა არის გიორგი, ეს ყველაფერი ხო მიზეთ შედეგობრივი კავშირია. ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც დღევანდელ მთავრობას აქვს, ეს არ დაწყებულა გუშინ და გუშინწით, ხო? მე არ ვახსენე შემთხვევით 2013 წელი. მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ქვეყნისთვის, როდესაც ასეთი ეტაპზე ვართ განვითარების, ნებისმიერი ჩავარდნა ორმაგად უფრო ძვირად გვიჩნდება. არსებობს ობიექტური ფაქტორი, არსებობს სუბიექტური ფაქტორი. მე მიმაჩნია, რომ 2013 წლის ჩავარდნამ საბოლოო ჯამში თავისი დაღი დაგვასვა და შესაბამისად ამას ვიმკით ახლა, იმიტომ რომ შემდეგ მოყვა უკვე სხვა კრიზისები, რეგიონში კრიზისი, ლარის დევალვაცია, შემდეგ ეს ლარიზაცია და თითქოს ჭარბი მოჭარბებული კრედიტები და ამის საწინააღმდეგოდ იქნა მიღებული ეს რეგულაციები. არავინ ალბათ თავრობიდან არავინ არ ელოდებოდა, რომ თქვა პოლიტიკური სიტუაცია ესე დაიძაბებოდა, თუმცა მე მიმაჩნია, რომ საქართველოს ისეთ მდგომარეობაშია, დემოკრატიული ქვეყანა ვარ და ასეთი მოვლენები ყოველთვის შეიძლება მოხდეს, განსაკუთრებით
ჩვენ რეგიონში რა თუ სიტუაციაშიც ვართ, ამიტომ თავრობა ყოველთვის იყოს მომზადებული ნებისმიერ ასეთი განვითარებისთვის. ის რომ პოლიტიკა ზედმეტად პოლიტიზებული ვარ თუ რა ვიცი როგორ აუცილებლად უნდა ვიყოთ ასეთი პოლიტიზებული, ეს ჩვენი გამოწვევა ალბათ ეს არ არის ახალი. ციფრებში და რიცხვებში რას უყურებს თქვენი ანალიზი და დინამიკა? როგორ არის იცით გიორგი, ციფრებში ჩვენი კომპანია გაიზარდა ლარში, მაგრამ ბუნებრივია გამოშვებული რეალიზებული პროდუქცია უფრო ნაკლებია და შესაბამისად დოლარში არის კლება. ეს არის საოცარი პარადოქსი, ხო? თითქოს უნდა ვიყოთ ყოფილი, როცა გვაქვს 10%-იანი რეალიზაციის ზრდა, მაგრამ თუ გადავიყვანთ ამას ყველაფერს დოლარში, არის კლება. ეს არ ვიცი სხვა ინდუსტრიებში როგორ არის, ასე დეტალურად არ შემისწავლია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ტენდენცია ასეთი იქნება ბევრ სხვა კომპანიაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ იმპორტის ქვეყანა, იმპორტი კორექტირდა, იმპორტი შემცირდა, საგანახდელო ბალანსი შეიძლება გაუმჯობესდა, მაგრამ როდესაც იმპორტი მცირდება და 75% ჩვენი ეკონომიკის არის იმპორტზე დამოკიდებული, შესაბამისად ეს იწვევს შემცირებას. თუმცა რა ფენომენთან შეხება, ვთქვათ, გვაქვს კიდევ 4-5%-იანი ზრდა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ იმაჩნია, რომ ამ ზრდის ეფექტი მცირდება, როდესაც არ აისახება ეს ადამიანის კეთილდღეობაზე, ხო? ასე ან თითოეული ადამიანის შემოსავალი არ გაზრდილა თუ არ შემცირდა. გამოჩნდება ჩვენი საერთო პროდუქტი რა იქნება წლის ბოლოს, ამას გადავყვებიან გარეშებთ დოლარში და ვნახავთ, რომ ეჭვი მაქვს, რომ შემცირდება კიდევაც. შესაბამისად, ეს ფაქტორი არის გასათვალისწინებელი, რომ ჩვენ ეხლა სანამ წამოვიდოდი გავეცანი ძალიან საინტერესო წერილს კიდევ ერთხელ წავიკითხე, ეს არის ესტონეთის პრემიერ-მინისტრის მარკ ლაარის, რომელიც ორჯერ იყო პრემიერ-მინისტრი ესტონეთში და დეტალურად ყვება 2007-ში ეს წერილი გამოცემული, დეტალურად ყვება იმ წარმატებაზე, რომელსაც ესტონეთმა მიაღწია იმ პერიოდში, როცა ჩვენ აქ სამოქალაქო ომით ვიყავით დაკავებული. ჩვენ ეს ყველაფერი 10 წლით გვიან დავიწყეთ, მაგრამ სამწუხაროდ ის რეფორმები, რომელიც უნდა გაგრძელებულიყო, აღარ გაგრძელდა და ვფიქრობ, რომ ის მეორე შანსი, რომელიც შეიძლება ჩვენ მოვიპოვოთ, უახლოეს ხანაში აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ახალი ტიპის მმართველობა შეიქმნას ქვეყანაში, იმიტომ რომ ახლა არის დრო, როდესაც ვფიქრობ, ჩემი აზრით, პოლიტიკაზე პასუხისმგებლობა არ უნდა იყოს მხოლოდ ერთმა პოლიტიკურმა ძალამ. აქაც ის ასე იყო მოთხრობილი, როგორ შეიქმნა კოალიცია და სულ რაღაც ერთი ხმა ჰქონდათ, გიორგი, ერთი ხმა და როდესაც კანონის გატანა დაჭირდათ, ერთი კანონის ახლა დამშობიარები დეპუტატი მიიყვანეს სასწრაფოდ პარლამენტში, რომ მიიღოთ იმ მომენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებები. ასე რომ ვფიქრობ, რომ ჩვენი მომავალი უნდა იყოს ორიენტირებული ახალ რეფორმებზე და ბაზა არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ჩვენ აი მაგალითად ესტონეთი ახლა თუ არის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსით მე-16, ჩვენ მე-15 ადგილზე ვართ. ან ბევრი რეფორმა უკვე განხორციელდა და ვფიქრობ, შემდეგი ეტაპის რეფორმები ეს არის კიდევ უფრო უკეთესი ბიზნეს გარემო, ეს არის თავისუფალი სასამართლო, ეს არის დეპოლიტიზებული სამართალდამცავი სტრუქტურები და განათლება, რაც თავარი განათლება, იმიტომ რომ არ გულისხმობ მე განათლებას მაინც და მაინც უმაღლეს მაგისტრატურას და ასე შემდეგ. ნებისმიერი უნარების ათვისება ადამიანის მიერ, რომელიც მას დაეხმარება ეკონომიკაში მონაწილეობის მიღების, მიიღოს აქტიური მონაწილეობა, თუნდაც ბიზნესი დაიწყოს ან უფრო სხვა კვალიფიკაციის სამუშაოში ასრულოს, რომელიც გამოადგება შემდგომში ნებისმიერ ინვესტორს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არც ერთი ინვესტორი არ დაინტერესდება იმ ქვეყნით, რომელშიც არ არის კვალიფიციური პერსონალი და შრომის მოყვარე და ბიზნესზე ორიენტირებული მოსახლეობა. ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი ადამიანმა იყოს თავის მომავალზე პასუხისმგებლობა და მთავრობის ფუნქცია მხოლოდ უნდა იყოს მათთვის ხელის შეწყობა და დახმარება ამ კუთხით. მოდით თქვენ რამდენიმე მოვლენა პროცესი დაასახელეთ, რეგულაციების შეგვიძლია რომ მოვლენათან პროცესად განვიხილოთ. ეს სისტემურ პრობლემებს ქმნის ბიზნესისთვის თუ ეს ცალკეული შემთხვევები, რომელიც ზოგ შემთხვევაში შეცდომად უკვე აღიარებულია და ზოგ შემთხვევაში გამოსწორება დაწყებულია და ეს არ გულისხმობს მხოლოდ 2019 წელს მიმდინარეობისას, იყო უკვე სისტემური სახით, რომელმაც ბიზნესი რეალურად მიიყვანა იმ პრობლემამდე, რასაც ქვია რეალური ზრდა, მაგრამ ჯამში შემცირება.
მცირდება და ან საერთოდ ზრდის არარსებობა, რაც სტაგნაცია არის და მათ შორის რეიტინგებშიც ახლა შეიძლება გვაქვს ბევრგან კარგი პოზიცია, მაგრამ რეიტინგები აჩვენებს, რომ დიდად წინსვლა იმ მიმართულებებში, სადაც ჩვენ ჩავარდნები გქონდა, არ გვიჩვენებია ბოლო წლების განმავლობაში, სადაც რაც გამოწვევებად იყო დასახელებული და რაც ერთის შესრულება მაინც მოგცემდა იმ შესაძლებლობას, რომ მე-16 და მე-7 კი არა, არამედ უფრო წინა პოზიციებზე ყოფილიყავ. რა თქმა უნდა, რეგულაციები ეს არის ძალიან სახიფათო ფაქტორია. ამისი გამოყენება ძალიან ფრთხილად უნდა მოახერხოს მთავრობამ. არსებობს რაღაც რეგულაციები, ინტერვიუში თქვი, რომელიც აუცილებლად მისაღებია შრომის უსაფრთხოებას ეხება, ამ რეგულაციებზე ეკოლოგიას რაც ეხება, ამ რეგულაციებზე არავინ არ დაავს, მაგრამ როდესაც საუბარია თქვა რაღაცა ტიპის საბანკო რეგულაციებზე და თქვა ეგრეთ წოდებულ რალარიზაციაზე, როცა საუბარია მაგალითად იმაზე, რომ შეიზღუდოს უცხოურ ვალუტაში სესხის გაცემა დაკრედიტება, ხო და როდესაც დეპოზიტები კვლავ ისე უცხოურ ვალუტაში, სად უნდა წავიდეს ეს დეპოზიტი? როდესაც დეპოზიტი შედის ბანკში, ბანკმა უნდა გასცეს კრედიტი, ხო ასეა. ჩვენ მთავრობას მოლოდინი ჰქონდა, რომ რალარიზაციის შედეგად კურსი დასტაბილურდებოდა, მაგრამ ეს ყველაფერი დარჩა უბრალოდ სურვილად, იმის გამო, რომ ლარის სტაბილიზაციას არ არის საკმარისი მხოლოდ ლარზე მოთხოვნის გაზრდა. თუ კი იქნება წვავე დეფიციტი ვალუტაზე და ეს აისახა უცხოურ ინვესტიციების შემცირებით, ნახეთ, რომ წელს 3 კვარტლის მომცემით -17%, ან მეოთხე კვარტალი თუ იქნება და ყოველ შემთხვევაში ამგონია, რომ მეოთხე კვარტალმა გადაფაროს ეს კლება. შესაბამისად მითხრას შაშანდელი მეოთხე კვარტალი იმდენად მინუსში იყო, რომ ციყოს პატარა პროგნოზები. ნოემბერში ცალსახად გაპოზიტიურებულია ზუსტად იმ მიზეზით, რაზეც თამაზი საუბრობს, ანუ საუბარი არის, რომ დაკრედიტება ვალუტაში რეალურად გაზრდილია, მაგრამ ცხადია აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს საერთო სურათს ამ კლების არ შეცვლის. იცით რა, ჩემი აზრით შეიძლება რაღაც გაიცვითა ეს სიტყვა უცხოური ინვესტიციები და რაღაც უცხოური სახიფათო გახდა. ეს არის ერთადერთი გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის, რომ შევძლოთ სწრაფი განვითარება. სწრაფი განვითარების გარეშე ჩვენ ვერ გავიზრდებით და ვერ დავახცევს თავს აი ამ ტოტალურ სიღარიბეს, რომელიც არსებობს. ჩვენ ძალიან მოგწონს დღევანდელი თბილისი, განათებული თბილისი და ბევრმა ჩემმა ახლობელმა დადო ვიდეო გადის რუსთაველზე და უხარია, მაგრამ იმ წუთშივე უნდა წარმოვიდგინოთ ის ადგილები, სადაც ეს ყველაფერი ხდება. ჩვენი რეგიონები, ჩვენი სოფლები, სადაც არაფერი არ შეცვლილა, აბსოლუტურად არაფერი არ შეცვლილა საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე. არაფერი არ შეცვლილა, არ მინდა ვთქვა, რომ უარესობისგან შეიცვალა, იმიტომ რომ ჩვენ თავისუფლება მოვიპოვეთ და აი ეს ყველაფრად ღირდა, მაგრამ არსებობს მოთმინების ზღვარი, შესაბამისად ჩვენ აუცილებლად დროულად, ვისაც რაიმე რაც შეგვიძლია, გავაკეთოთ იმისთვის, რომ რეგიონებშიც განვითარდეს, არა მხოლოდ რეგიონების ცენტრებში, არამედ თითოეულ ადამიანთან მივიდეს ქვეყნის განვითარება. რას ელოდებით თქვენ და კომპანია დილა 2020-ში? 2020-ში ვფიქრობ, რომ რა გჭირდებათ იმისათვის, რომ თქვენი კომპანია იყოს უფრო მეტად წარმატებული და დღეს რომ საუბრობთ, რომ ლარში შესაძლოა ზრდა გვაქვს, მაგრამ დოლარში კლება იყოს. გაიზარდოს ორჯერ თავს თუნდაც რა. ანუ მე ძალიან მიყვარს ბიზნესთან ეს კითხვის დასმა და არა აქვს მნიშვნელობა ამ დროს გადაცემა მიყვარს თუ რიგითი ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ. რა გჭირდებათ საიმისოდ, რომ დილა ლარში გაიზარდოს ორჯერ მეტად, ვიდრე ეს იყო საკმაოდ турბულენტურ 2019 წელს. პირველ რიგში ვჭირდება ალბათ პოლიტიკური კონსენსუსი. ჩვენ ვახსენეთ ივნისი და მე აბსოლუტურად არ მიმაჩნია, რომ ვინმე უნდა ინანოს დასანანია ის რაც მოხდა, როგორ შედეგითაც დამთავრდა, მაგრამ ის რომ ადამიანებმა პროტესტი გამოთქვეს და ამის შედეგად გაცოცხლდა კიდევ პოლიტიკური პროცესი და გარკვეულწილად ვიღაცამ შეიძლება თქვას ეკონომიკამ დაზარალდა, თუმცა ეცეთ რა აგერ ექიმია ეხლა ხო მას შეუძლია ხოლმე თქვას უარი თავის ჩვენებაზე და სახში დაბრუნდება. ასე ხო არ შეიძლება რაღაც პრინციპები არსებობს. შესაბამისად ის რომ პოლიტიკური სისტემა ასე ვთქვათ დაძაბულია, ეს ყველა მხარის პასუხისმგებლობაა, ხო? ამიტომ ვფიქრობ, რომ გარკვეული კონსენსუსი უნდა შედგეს იმისაც, რომ გარკვეულად ჩადგეს ქვეყანა საარჩევნო ციკლში და შესაბამისად ბიზნესი განეწყობა იმისთვის, რომ რაღაც პოზიტიური ცვლილებები განხორციელდება. ეს არის განწყობა, ანუ ბიზნეს განწყობა არის მნიშვნელოვანი.
თუ ბიზნესი არ იქნება ოპტიმისტურად განწყობილი, შესაბამისად შეაფერხებს ნებისმიერ ტიპის განვითარებაზე ორიენტირებულ ინვესტიციას. რაც შეეხება რა გვჭირდება ჩვენ იმისაც რომ გავიზარდოთ ორჯერ, ჩვენ გვჭირდება იმისაც რომ გავიზარდოთ ორჯერ, უნდა გაიზარდოს ორჯერ ფიქრობ ისევ და ისევ უცხოური ინვესტიციები. იმიტომ რომ საიდანღაც უნდა გაჩნდეს ის ფული, რომელიც ქვეყანაში დამატებით კაპიტალს შემოიტანს. ძალიან მე რამდენჯერ მახსენე კიდევ ძალიან დიდი კაპიტალი არის ჩვენს მეზობლად, ეს არის ევროკავშირი. ევროპაში ბანკში რომ ადამიანმა შეინახოს თანხა, განათავსოს, მასზე -% აქვს. იქით მიაქვთ თანხა იმის მაგალითად დეპოზიტი დაარიცხოს, ეს იმას ნიშნავს, რომ არის თავისუფალი სახსრები. საჭირო უბრალოდ ჩვენმა ქვეყანამ დაანახოს ინვესტორს, რომ არის იმდენად გარანტირებულია მათი ინვესტიციების დაცვა, რომ ვფიქრობ, რომ ისევ ესტონეთის მაგალითი მიყვარს ხოლმე, იმ პერიოდში ესტონეთი იყო ნომერ პირველი ქვეყანა მსოფლიოში ევროპაში ევროპული ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ამის მაგალითი არსებობს ჩვენ ველოსიპედის გამოგონება არ გვინდა და ვფიქრობ, რომ თუ მოვახერხებთ იმას, რომ შევქმნით უკეთეს გარემოს და დაინახავს ინვესტორი, რომ ამ ქვეყანაში არსებობს დიდი პოტენციალი იმისა, რომ ინვესტიციის განთავსებით მათ შემოსავალი მიიღონ, აუცილებლად შემოდამატებითი კაპიტალი და ჩვენ შესაბამისად უფრო თამამად მოვიქცევით. თამაზ დაუშვილი, დიოს აღმასრულებელი დირექტორი, აჯამებდა ჩვენთან ერთად წელს და საუბრობდა 2020 წლის გეგმებზე. მადლობა მას ყოველთვის და ჩვეულა ტრადიციულად საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი კიდევ ერთი ამბავი გვაქვს თქვენთვის მოსაყორი, აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების საერთაშორისო ქსელმა გრანტ თორტონმა აჭარაში წარმომადგენლობა გახსნა. ამ ცერემონიალს კომპანიის წარმომადგენლები და აჭარის მთავრობის წევრები ესწრებოდნენ, რომლებმაც საერთაშორისო ქსელის რეგიონში შესვლა ინვესტორებისათვის მნიშვნელოვან გზავნილად შეაფასეს. თემის დეტალების სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. კომპანია გრანტ თორტონი 2019 წელს მნიშვნელოვანი სიახლით ასრულებს. რამდენიმე დღის წინ კომპანიამ რეგიონალური წარმომადგენლობა უკვე ბათუმშიც გახსნა. საერთაშორისო ქსელის ადგილობრივი წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მათი ყოფნა რეგიონში კარგი სიგნალი და ინვესტიციების განხორციელების კიდევ ერთი მიზეზი იქნება. ჩვენ თვლით, რომ ეს რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე დინამიურად განვითარებადი, აქ ძალიან კარგად ვითარდება სამშენებლო ბიზნესი, ტურიზმი და ვფიქრობთ, რომ ყველა იმ კომპანიას, იმ ინვესტორს, რომელიც ამ რეგიონში საქმიანობს, ძალიან გამოადგება ჩვენი სერვისების უფრო ახლოს ყოფნა და რეგიონში ჩვენი ფილიალის არსებობა. ჩვენი ფილიალი ასევე იქნება საშუალება და ჩვენი ჯერჯერობით პატარა წვლილი იმაში, რომ ადგილობრივი კადრები დასაქმდებიან. გრანტ თორტონი საქართველოს ბაზარზე 2005 წელს გაიხსნა 5 თანამშრომლით დაწყებულ საქმიანობას დღეს თბილისის ოფისში 60 თანამშრომელი აგრძელებს. მომავალი წლიდან კი ამ რიცხვს ბათუმის ოფისის კიდევ 5 თანამშრომელი დაემატება. კომპანიის ხელმძღვანელების ინფორმაციით ბათუმში ბიზნესისთვის საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებზე სხვადასხვა ტრეინინგებისა და სემინარების ჩატარებაც იგეგმება. ოფისში დასაქმებული იქნებიან ადგილობრივი კადრები, მართვა და ხარისხის კონტროლი კი თბილისიდან ცენტრალიზებულად მოხდება. რეგიონში ოფისის გახსნა იყო კომპანიის მენეჯმენტის ზოგადად დაინტერესებული მხარეების სტრატეგიული გადაწყვეტილება. გამომდინარე იქიდან, რომ არა მხოლოდ კომპანიას აქვს თქვათ ეკონომიკური და ფინანსური ინტერესი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სოციალური ინტერესი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ტრადიციების, ბიზნესის კეთების კულტურის, რომელიც არის ამ შემთხვევაში თბილისში, დედაქალაქში და ზოგადად რაც გააჩნია კომპანიას, ქსელს, ეს კულტურა ხარისხი დავნერგოთ რეგიონში. ამით ჩვენ მოვახდინეთ განვითარებას როგორც საზოგადოების, როგორც ბიზნესის კულტურის და ამავე დროს იმ ხალხის, რომელიც იქნება ბიზნეს კეთებაში ჩართული. გახსნის ცერემონიალი ჰილტონში გაიმართა, რომელსაც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და მინისტრთა კაბინეტის წევრები, ასევე აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენლები და სხვადასხვა კომპანიების მმართველები ესწრებოდნენ. გრანტ თორტონის ის სერვისები, რომელიც მას გააჩნია და რომელიც მომსახურებას უწევს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში აღიარებულია ყველა სახელმწიფოს მიერ, მათი შესაძლებლობები, მათი პროდუქცია, რომელსაც ისინი ქმნიან ბიზნესისთვის, არის ძალიან მაღალი ხარისხის. გრანტ თორტონი ეს გახლავთ კვალიფიკაცია, ეს გახლავთ ახალი შესაძლებლობები ბიზნესისთვის, რაც დამატებით ხელშემწყობი პირობა იქნება აჭარის რეგიონში არსებული ბიზნესის კიდევ უფრო მეტად განვითარებისთვის. აჭარის აუდიტორულ ბაზარზე შემოდის ერთ-ერთი სერიოზული მოთამაშე, ეს არის მსოფლიოში წამყვანი აუდიტორული კომპანია გრანტ თორტონი, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება აუდიტორულ საქმიანობაში. ეს თავის მხრივ რეგიონის ცნობადობას გაზრდის, რა თქმა უნდა, და იქნება წინაპირობა იმისა, რომ უცხოური თუ ადგილობრივი ინვესტიციების წინსვლა მოხდეს და რეგიონის ეკონომიკური აღმასვლის განმაპირობებელი იყოს.
Grant Thornton-ი მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი დამოუკიდებელი აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების საერთაშორისო ქსელია, რომელიც 53,000-მდე თანამშრომლით 140-ზე მეტ ქვეყანაში მუშაობს. წარმოებლები არიან დღეს ჩვენი სტუმრები, გამორჩეული მწარმოებლები და გამორჩეული პროდუქტის შემქმნელები, რომელთა ბიზნესიც ჩვენს თვალწინ გაიზარდა და შედეგებით თავის მოწონებაც არ იქნება გადამეტებული. კომპანია Novas-თვის, რომელთვისაც 2019-იც მნიშვნელოვანი წელი იყო. გამოწვევები და გამარჯვებებით სავსე. ედ შეხიმშეშვილს უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში საქმიან დილაში. ჩვენს მომდევნო სტუმარს უმასპინძლებთ თათია ჩაფიცაჩაძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელმაც ერთ-ერთი წარმატებული ქართული კომპანია Novas ბოლო წლების ფინანსური მაჩვენებლები უნდა წარმოგვიდგინოს. თათია, დილა მშვიდობისა. რამდენად იზრდება კომპანიის მოგება და აქტივები წლების განმავლობაში? მოდი ამას გადავხედოთ. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Novas არსებობის ისტორია ქართულ ბაზარზე უკვე თითქმის 14 წელს ითვლის, 2006 წელს დაარსდა და დღეისათვის სამშენებლო და სარემონტო მასალების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელი და რეალიზატორი კომპანია, რომლის ქარხნები მდებარეობს როგორც თბილისში, ასევე ბათუმში. პირველ ეტაპზე კომპანიის საქმიანობა სამშენებლო მასალების იმპორტით და რეალიზაციით შემოიფარგლებოდა 2011 წლიდან კი მან სამშენებლო მასალების წარმოების ხაზის განვითარებაც დაიწყო. უკვე 2012-13 წელს ISO-ს ხარისხის მენეჯმენტის ხარისხის საერთაშორისო სერტიფიკატის მფლობელიც კი გახდა. დღეისათვის Nova 100-ზე მეტი დასახელების პოლიეთილენის სავს, წყლის ბარიერებს, 30-ზე მეტი დასახელების სასახურავე მასალას და აქსესუარს, 40-ზე მეტი დასახელების თაბაშირ მუყაოს პროფილებს, მეტალოპლასტმასის არმირების პროფილებს და აქსესუარებს აწარმოებს. მას შემდეგ, რაც საქართველოს უმსხვილესი კომპანიების უმეტესობამ საჯაროდ გამოაქვეყნა საკუთარი ფინანსური შედეგების ამსახველი აუდიტორული ანგარიშები, შესაძლებელი გახდა სექტორების მიხედვით ლიდერი კომპანიების რეიტინგების გამოკვეთა და სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით Forbes Georgia საკონსულტაციო კომპანიებით გრუპთან ერთად საქართველოს უმსხვილესი მწარმოებელი კომპანიების რეიტინგი მოამზადა, სადაც 2017 წლის მონაცემებით კომპანიის შემოსავლები ლარებში 86 მილიონი იყო, წმინდა მოგება 10 მილიონს აჭარბებდა აქტივების ზომა კი 55,764,000 ლარი იყო. თუ გადავხედავთ გასულ 2018 წლის ანალოგიურ მონაცემებს, ნახავთ, რომ საკმაოდ წარმატებული იყო Novas-თვის 2018 წელიც გაყიდვების მაჩვენებელი გაიზარდა 97 მილიონ ლარამდე, კომპანიის აქტივები კი 65 მილიონი ლარი იყო. რაც შეეხება წმინდა მოგებას, 2018 წელს ეს მონაცემები 3,7 მილიონ ლარს შეადგენდა. საქართველოში Novas წარმოებული და იმპორტირებული პროდუქციის 20,000-მდე დასახელებაა წარმოდგენილი. დასაქმებულთა ჯამური რაოდენობა კი 350-ს აჭარბებს. დარწმუნებული ვარ 2019 წლის შედეგებს უკვე სტუმარი თავად შეაჯამებს ჩვენს პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. ეს Forbes-ის ანალიტიკა იყო და Forbes-ის რეიტინგები, რომლის მიხედვითაც მას შემდეგ რაც ჩვენმა გუნდმა შოთა ტყეშელაშვილის და სხვა ანალიტიკოსებმა ხელი მოკიდეს რეიტინგების გაკეთებას. თემაში ჩართული არიან ები ჯგუფი, Grant Thornton-ი, ძალიან ბევრი ჩვენი პარტნიორი კომპანია და Nova, რომელიც ფაქტიურად ყოველ შემთხვევაში ჩემი მედიაში დაბრუნების შემდეგ ჩვენ თვალწინ იზრდება, პირადად ჩემ თვალწინ და ძალიან ძლიერდება. უმსხვილესი კომპანიების სიაში მე-14 ადგილს იკავებს და სწორედ იმ მაჩვენებლებით, რომლითაც ასევე გამორჩეულია. ერთს დავამატებ კიდევ, ანასთან ერთად გახდით მსოფლიო ბანკის და ევროკავშირის მიერ
ორგანიზებულ ფინანსური ანგარიშგების დაჯილდოებაზე წელს პირველად გაიმართა. მიუხედავად იმისა, რომ ჯილდოს მფლობელები ვერ გახდნენ, ჩემი გადმოსახედიდან უკვე ჯილდო არის ნომინაციაში მოხვედრა, როცა ასეთი პასუხისმგებლიანი კომპანიის სახელით არის კომპანია წარმოდგენილი და მსოფლიო ბანკის მხრიდან 16 ეულშია რეალურად მოხვედრილი და წარმატებას გისურვებთ მომავალში უკვე ჯილდოთი, მაგრამ ნამდვილად დასაფასებელი და აღსანიშნავია, როდესაც მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ შერჩეულ 16 კომპანიიდან ერთ-ერთი არის ნოვა ასეთი მსხვილი საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციის მხრიდან. ედიშერ ხიმშიაშვილია, ნოვას გენერალური დირექტორი ჩვენთან სტუდიაში, ბიზნეს ლიდერები კვლავ აგრძელებენ წლის შეჯამებას და სწორედ თითი უმსხვილესი მწარმოებელი იქნება ედიშერი. ედიშერ დილა მშვიდობის და გმადლობთ მობრძანებისთვის. თუ დაგვიტოვა რაიმე თათიამ სალაპარაკო, უნდა გავაგრძელოთ. მადლობა მოწვევისთვის, მადლობა თათია საინტერესო რეპორტაჟისთვის. კი ბატონო. პირველ რიგში ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და საამაყო არის ეს რეიტინგი, იმიტომ რომ დაარსების დღიდან კომპანია ცდილობს, რომ იყოს წარმატებული და შექმნას რაიმე კარგი ქართული ბაზრისთვის. 2011 წლიდან რეალურად როგორც თათიამ აღნიშნა, დავიწყეთ ჩვენ წარმოება საქართველოში და ეს დაფუძნებული იყო იმ გამოცდილებაზე, რომელიც მანამდე დავაგროვეთ იმპორტის სახით. შემდგომ დავიწყეთ წარმოება და ნოვა გახდა საქართველოში ნამდვილად ერთ-ერთი წარმატებული კომპანია, რომელიც აწარმოებს 200-მდე ქართულ პროდუქციას და ნოვა ქმნის ნამდვილად ქართულს. ჩვენი მთავარი ამოცანა დღემდე რჩება ის, რომ ჩვენ განვავითაროთ წარმოება და თითქმის ყოველ წელს დაახლოებით 2 მილიონ ლარამდე ინვესტიციას ვდებთ იმაში, რომ განვავითაროთ წარმოება, იმიტომ რომ კომპანიისთვის ეს მიმართულება განსაკუთრებით სტრატეგიული და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. შედეგები, რომელიც Forbes Georgia's რეიტინგებით გაუნდა მე-14 ადგილი საქართველოს მასშტაბით ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, იმიტომ რომ ჩვენ წარმოებაში განვითარების არც ისე დიდი გზა არ გვაქვს გავლილი, თუ ავიღებთ ამას წლებით, იმიტომ რომ არსებობენ კომპანიები, რომლებსაც ჩვენთან შედარებით გაცილებით დიდი წარმოების პრაქტიკა და გამოცდილება აქვს, თუმცა ნოვამ ძალიან მოკლე დროში მის პარტნიორებთან, ფინანსურ პარტნიორებთან ერთად ძირითადად მინდა აღნიშნო და მადლობა გადაუხადო მათ, იმიტომ რომ მათი დახმარებით საქართველოს ბაზარზე არსებული ფინანსური ინსტიტუტების და პლუს ამას დაემატა ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური ინსტიტუტი EBRD, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი, რომლებიც მოგცეს შესაძლებლობა უფრო მეტი ქართული პროდუქცია შეგვიქმნა და უფრო მეტი საწარმოო ხაზი შემოგვეტანა საქართველოში. ნებისმიერ ბიზნესისთვის რიცხვებში გამოხატული წარმატება არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ზუსტად ის ინდიკაცია, რითიც კომპანიის წარმატება იზომება, მაგრამ ნოვა შემთხვევაში წარმატებას ემატება სწორედ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან თანამშრომლობა, წარმატებული თანამშრომლობა და ის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც ამ კომპანიამ განახორციელა, საკუთარ თავზე აიღო და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი გააკეთა 2019 წლის განმავლობაში. წლევანდელი წელი იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენ თვალს ვადევნებთ და ვცდილობთ, რომ ყველა ნაბიჯზე პრინციპში ვიყოთ ინფორმირებულები, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო განვითარების გზა გაიარა ნოვამ ამ პერიოდში და ძალიან საინტერესო გზა ჩანს. თუნდაც იმ თქვენი სიტყვებიდან გამომდინარე, რომელიც ახლა მოვისმინე, რომ ეს ძალიან პატარა ნაწილია განული გზის, იმიტომ რომ როცა კომპანია ასე უყურებს საკუთარ მომავალს და საკუთარ არსებულ რესურსს, ძალიან მნიშვნელოვანია მომავალში რა იქნება. რა ეტაპი იყო თქვენთვის 2019 წელი? როგორი იყო 2019 წელი? წინა სტუმართან საუბრობთ, ყველა იმ რეგულაციის გამოწვევის, იგივე იყო ოქროსიასთან დაკავშირებული საკითხები და თემები, რომელიც ნოვასაც შეეხო. არ იყო მარტივი წელი, მაგრამ ძალიან ბევრი სიახლე დაიწყეთ და ძალიან ბევრი სამომავლო გეგმას ჩაეყარა საფუძველი. 2019 წელი ნოვასთვის როგორი გამოდგა? მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენი ბოლო ინტერვიუ, როცა ვთქვით, რომ ჩვენ არ ვჩერდებით, იმიტომ რომ გაჩერება ნიშნავს რეალურად გასვლას. 2019 წელი ნამდვილად იყო სავსე გამოწვევებით, როგორც გარე ფაქტორებით, ასევე თუნდაც ეკონომიკური წვევებით, კურსის ცვლილებით, რომელმაც საკმაოდ დიდი გავლენა იქონია ყველა ბიზნესზე. გავყოთ ორ ნაწილად, მინდა რომ ნაწილობრივ ვილაპარაკო წარმატებებზე, რომელიც 2019 წელს მივაღწიეთ და ასევე მინდა ვილაპარაკო იმ მიუღწეველ წარმატებებზე, რომლებიც შეიძლება მიგვეღწია, რომ არა ის ფაქტორები, რომლებიც გარკვეულად ხელი შემშლელი აღმოჩნდა. მთავარი ფაქტორები იყო ის, რომ დავამთავრეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი 2019-ში.
ერთ-ერთი მათგანი არის EBRD-ის პროექტი ინფრასტრუქტურის და წარმოების განვითარების მიმართულებით და ამაზე ჩვენ გქონდა ცალკე რეპორტაჟი და ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ თუნდაც დღეს ნოვა მოხდა ამ წარმოებლების რეიტინგში და ეს დაგვეხმარება, რომ ჩვენ მომავალში უფრო წინ გადავინაცვლოთ ამ რეიტინგებში, იმიტომ რომ რეალურად დღეს იმ მასშტაბის წარმოება, რაც შექმნა ნოვამ, პრაქტიკულად ძალიან ცოტა არის საქართველოში და ამას ჩვენ იმ რესურსს, რაც გაგვაჩნია, რეალურად ვიყენებთ მხოლოდ 60%, იმიტომ რომ ის 40% ეს რეალურად ახალი წარმოება, ახალი ხაზებია, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია გაცილებით დიდი მასშტაბების შევქმნათ საქართველოს წარმოებაში. უფრო მეტად დაიტვირთოს. რაც შეეხება წარმატებების კიდევ ერთ მიმართულებას, აუცილებლად მინდა აღვნიშნო, ჩვენ ჩემო წინა გამოცდილმა ისაუბრა იმ თემასთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანია გუნდი იმისთვის, რომ შექმნა დამატებითი დოულათი კომპანიისთვის და ქვეყნისთვის. ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი წინსვლა და ვითარდებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიზიარებთ ევროპულ გამოცდილებას. 2019 წლის განმავლობაში 3 მიმართულებით ყავდა ექსპერტები ევროპიდან, რომლებიც ჩვენ გვეხმარებოდნენ, როგორ უნდა მართოთ უკეთესად და როგორ უნდა გავითვალისწინოთ ის გამოცდილებები, რაც უკვე ევროპამ გაიარა, ეს ძალიან გვეხმარება, იმიტომ რომ არაერთი შემთხვევა იყო, როცა მათ რაღაც რეკომენდაცია მოგცეს, გავიდა რაღაც პერიოდი და ზუსტად იმ ფაქტების წინაშე დავდექით, რასაც ეს ადამიანები მიგვითითებდნენ. ამასით ჩვენ ხარჯავთ რესურსს, დროს, ენერგიას და ეს ძალიან გვეხმარება იმისთვის, რომ გავხდეთ უფრო მოქნილები. კიდევ ერთი საკითხი, ჩვენი თანამშრომლობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორიც არის EBRD და ასევე ჩვენი აუდიტორული კომპანია, რომელიც იყო Deloitte, გვეხმარება იმაში, რომ ვიყოთ უფრო მეტად პროგნოზირებად. ეს უკვე ჩვენი ვალდებულება არის. ჩვენ ზუსტად ვიცით, რა გზით უნდა ვიაროთ 2020 წელს, 21 წელს, 22 წელს და გვაქვს განსაზღვრული ის რისკებიც, რომელმაც შეიძლება ხელს შეუშალოს. მე მახსენდება პირადად თქვენი ინტერვიუ ბატონ ზვიადაბულოძის ამ შემთხვევაში არ გულისხმობ და ერთ-ერთი თემა, რაც პრობლემატური ჩანდა, იყო ოქროსიის თემა, რომელიც კომპანიისთვის ძალიან მძიმე დაისახა. ედიშერ არის თუ არა ოქროსია, ლარის კურსის ვალუტილობა იმ ჩამონათვალში იმ პრობლემებისა, რომელიც ნოვას სრულად განსხვავებულ მაჩვენებლებზე გაიყვანდა, ვიდრე ჩვენ საპროგნოზოზე, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. აუცილებლად არის ეგ მაჩვენებლები, ის მაჩვენებლები, რომლებიც უფრო განსხვავებულ მაჩვენებლებზე გაიყვანდა, განსაკუთრებით გამოყოფთ ზუსტად მაგ ორ პრობლემას ოქროსიასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით მე მქონდა ჩემი რეაქცია. საკმაოდ წვავე, რომ კომპანია, რომელიც რეალურად ყოველთვის კეთილსინდისიერად იხდიდა გადასახადებს და მან დამსახურებულად მოიპოვა ის შეღავათები, რაც ჰქონდა, ჩემი აზრით არ იყო სამართლიანი ამ სიის გაუქმება და ამან რა თქმა უნდა რაღაც პერიოდი, ის პერიოდი დაახლოებით 4 თვიანი პერიოდი სერიოზული ფინანსური რყევები გამოიწვია კომპანიაში, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწია წინასწარ ძალიან მოკლე დროში ძალიან დიდი ფინანსური რესურსის მობილიზება იმისთვის, რომ დაგვეძლია ეს სირთულე. მარტივად რო ვთქვა, რაც შეეხება კურსის ცვალებადობას, ეს ფიქრობ, რომ უფრო მეტი პრობლემა იყო ვიდრე ოქროსის გაუქმება, იმიტომ რომ კურსის ესეთმა მკვეთრმა ცვლილებამ რეალურად კომპანიას მოუტანა დაახლოებით 2.3 მილიონამდე უარყოფითი კურსდაშორისხობა, რაც ძალიან დიდი მასშტაბი არის ქართული კომპანიებისთვის. რეალურად ის პოზიტივი, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ნოემბრის ბოლოს უკვე შეიმჩნევა კურსის ცვლილება და დეკემბერში უკვე შეიმჩნევა კურსთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში სტაბილურობა და ცოტათი ქვემოთ სვლა, ეს გვაძლევს იმედს, რომ შესაძლებელია, რომ დარეგულირდეს და დასტაბილურდეს და პირიქით შედეგი მივიღოთ შემდეგ პერიოდში. რა შეგვიძლია დავანონსოთ 2020-ისთვის? ჩვენ ამაზე 8 იანვრიდან გავაგრძელებთ საუბარს, მაგრამ რა არის გეგმებში ამ ყველა გადაზღვის გათვალისწინებით, ედიშე, რაც რეალურად რისკებად და გამოწვევებად მივიღეთ თითოეულმა ჩვენთაგანმა როგორც კომპანიებმა? მოკლედ ესეთი რაღაცის თქმა შემიძლია, რომ ჩვენ იმ პრაქტიკებზე დაყრდნობით, რაც გავიარეთ და იმ ყევებზე დაყრდნობით, რაც გავიარეთ, ვცდილობთ, რომ ვიყოთ უფრო მეტად მობილიზებულები ნებისმიერი გამოწვევის მიმართ, იმიტომ რომ 2020 წელი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ქვეყანა საკმაოდ პოლიტიზირებული არის, ყველა საზოგადოება არის ჩემი აზრით საკმაოდ მაღალ პოლიტიზირებული და 2020 წელი არის
პერიოდი, როცა არის საარჩევნო პერიოდი, რა თქმა უნდა, ჩვენ მობილიზდებით იმაზე, რომ განსაკუთრებულად შევხვდეთ 2020 წელს. არ ველოდებით სიმართლე რომ გითხრათ რაღაც განსაკუთრებულ ექსესებს და გართულებებს. ჩვენ გვაქვს ჩვენი მიზანი, გვაქვს რამდენიმე პროექტი, რომელიც უნდა დავასრულოთ და გავუშვათ ახალი საკამოფენო დარბაზები თბილისში და ბათუმში. გავუშვათ ახალი წარმოების ხაზები და ეს 2020-ში მივდია 2020-ში მიუხედავად ყოველგვარი არ ვიცი საზოგადოებაში რა მოლოდინები არსებობს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური მოლოდინები, რომ აუცილებლად განვითარდებით და აუცილებლად წავალ წინ. ერთი საკითხი, რასაც კიდე აუცილებლად მინდა შევეხო, ეს არის ინვესტიციების ნაწილი, რომელიც ასევე ბიდიოს გენერალურმა დირექტორმა ისაუბრა, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს თემა ქვეყნისთვის. რეალურად ჩვენ უყურებთ ამ მიმართულებას და აფასებს ძალიან მნიშვნელოვნად და ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ იმისთვის, რომ ნებისმიერი უცხოური საინვესტიციო კომპანიებისთვის ვიყოთ მზად იმისთვის, რომ მათ განახორციელონ ინვესტიციები საქართველოში და ნამდვილად მიგვაჩნია, რომ თუ ჩვენ შევძლებთ რაიმე სახით ინვესტიციის მოპოვებას, თუნდაც ახალ პროექტებში, რომელიც მოგვიტანს დამატებით უცხოურ კაპიტალს, ეს იქნება ძალიან კარგი როგორც ჩვენი კომპანიისთვის, ასევე მთლიანად საქართველოს. ედიშერ ხიმშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორი, სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბარს უკვე ნახავთ BMG-ის ვებგვერდზე და ცხადია ძალიან ბევრი საინტერესო ამბებიც გამოწვება ამ ყველაფრიდან გამომდინარე. მადლობა მას სტუმრობისთვის და მსოფლიოს მთავარი ბიზნეს გამოცემა რეიტინგებს არც 2019 წლის მიწურულს გვაკლებს. ამჯერად Forbes-ი ყველაზე მაღალანაზღაურება და მწერლების რეიტინგს შემოგთავაზებს. სხვათა შორის წელს 5-მა ყველაზე მაღალანაზღაურებადმა მწერალმა მოახერხა, რომ ჯამურად 18,600,000 წიგნი გაეყიდა, საიდანაც შემოსავლის სახით მათ საერთოდ ჯამში $235 მილიონი მიიღეს. ეს თანხა გასულ წელთან შედარებით $10 მილიონი მეტია. რომელმაც ცნობილმა მწერლებმა მოახერხეს წელს ყველაზე მეტი შემოსავლის მიღება და ვისი ავტორობით გაეყიდა ყველაზე მეტი წიგნი, ამას ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს, ის გვერდება პირდაპირ ეთერში, ანუკა დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობისა, გიორგიანა. დავიწყებ მეხუთე ადგილით, რომელიც $17 მილიონი შემოსავლით სტივენ კინგმა დაიკავა, რომელიც უკვე რამდენიმე წელია Forbes-ის ამ რეიტინგის ხუთეულშია. ავტორი ამბობს, რომ მოთხრობას ყოველთვის იქამთავრებს, სადაც მკითხველს სივრცე რჩება იმისთვის, რომ თავად გადაწყვიტოს დასასრული. საუკეთესო რაც შეგეძლია გაუკეთო მკითხველს არის დატერორება. აცხადებს კინგი. კინგმა გასულ წელთან შედარებით თავისი პოზიცია რეიტინგში გააუარესა. თუ შარშან ავტორი მესამე ადგილზე იყო, წელს მან 2 პოზიციით უკან გადაინაცვლა და $10 მილიონი ნაკლები შემოსავალიც მიიღო. შემდეგია ჯეფ კინი, რომელიც წიგნის უნიათო ბავშვის დღიურის შემქმნელია და რომლის შემოსავლებმა 2019 წელს ამ სერიის წიგნებიდან $20 მილიონი გამოიმუშავა და 3,6 მილიონი ეგზემპლარის გაყიდვა შეძლო. გარკვეულ ასაკში აცნობიერებ, რომ გაქვს შანსი შენ თვითონვე შექმნა ის სამყარო, რომელშიც ცხოვრობ. ჩემი რჩევა, როგორც კი ამას გააცნობიერებ, იმოქმედო. ამბობს კინი და აგრძელებს თავისი ყველაზე გაყიდვადი წიგნების სერიის გამოშვებას, რომლის ბოლო მე-14 ნაწილიც მიმდინარე წლის ნოემბერში გამოვიდა. სამეულს კი ყველასთვის კარგად ცნობილი ამერიკის ყოფილი პირველი ლედი მიშელ ობამა ხსნის, რომელმაც 2019 წელს $36 მილიონი შემოსავალი მიიღო. შორის 2017 წელს მიშელ ობამამ თავის მეუღლესთან, ბარაკ ობამასთან ერთად გამოუშვა კიდეც წიგნი, საიდანაც ძალიან მაღალი შემოსავლის მიღება მოახერხეს, ისეთი რომ არც კი პროგნოზირებდნენ თლად ასეთ მასშტაბებს კრიტიკოსები, ვიდრე წიგნი დაიბეჭდებოდა. ხანე შემოსავლების რაოდენობაც გვახსოვს, რა თქმა უნდა და ეს თანხა $75 მილიონი იყო. თუმცა ბარაკ ობამას ავტორობით წიგნი ჯერ კიდევ არ გამოცემულა, მაგრამ როგორც Forbes-ი წერს, წიგნის პრეზენტაცია 2020 წლის არჩევნებისთვის იგეგმება. მეორე ადგილს დასჯერდა წელს შარშანდელი რეიტინგის ლიდერი ჯეიმს პატერსონი, რომელმაც 12 თვეში 5,5 ეგზემპლარის გაყიდვა შეძლო და შემოსავლის სახით $70 მილიონი მიიღო. President is missing, ასე ქვია პატერსონის წიგნს, რომელიც ბილ კლინტონთან ერთად დაწერა და რომელიც ზრდასრულ ადამიანებში 2018 წელს ყველაზე გაყიდვადი წიგნი იყო. მიუხედავად იმისა, რომ წელს პატერსონი რეიტინგის სათავეში არ არის, ის მაინც რჩება ამერიკის უმდიდრეს მწერლად, რომლის ქონებაც გასულ წელს Forbes-მა $800 მილიონ შეაფასა. და ბოლოს, წლევანდელი რეიტინგის ლიდერი, რომელმაც შარშან პირველ ადგილოსას თავისი პოზიციები ჩამოართვა, ჯოან როულინგია. ანუკა, ჯონ როულინგი Forbes-ის მაღალანაზღაურებელი მწერლების რეიტინგში თითქმის ყოველწლიურად ხდება ხოლმე და ეს არ არის პირველი შემთხვევა, მაგრამ ამჯერად რამ განაპირობა მისი პირველი ადგილი?
ანა ჯონ როულინგმა 2019 წელს 92 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავლის მიღება შეძლო, თანხის ამოცლობით კი ჯეიმს პატერსონს გადაუსწრო. ჰარი პოტერი და დაწყევლილი ბავშვი ჯონ როულინგმა 2016 წელს ორ ნაწილად გამოსცა და მალევე გადაუსწრო გაყიდვებით უილიამ შექსპირის პიესებს. წიგნი ყოველ წუთში 879 ფუნტს გამოიმუშავებდა. გამოსვლიდან სულ რაღაც ერთ კვირაში კი დაწყევლილმა ბავშვმა წერალს 8,700,000 ფუნტი მოუტანა და რამდენიმე დღეში ახალი ისტორიის თითქმის მილიონობით ეგზემპლარი გაიყიდა. გამოცემის ცნობით მწერალი დღეს ძირითად შემოსავალს არა ჰარი პოტერის გაყიდვებიდან, არამედ თემატური პარკებიდან და თეატრალური წარმოდგენებიდან იღებს. მადლობა ნანუკას საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენ კი ვემზადებით უკვე შემდეგი ბლოგის ტესტუმრებისათვის, საქმიანი ეთერისათვის უკვე ემზადებიან თავისუფლად მეკაბაციკეთა და მისი პირველი სტუმარი აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი ლევან პაპიაშვილი იქნება რამდენიმე წუთში ჩვენი ეთერის სტუმარი. გველოდე წინ საკმაოდ საინტერესო ამბები გველის. წლის სამივე კვარტალში ნენსკრა ჰესის საპროექტო კომპანია ნენსკრა ჰიდრომ 16 მილიონამდე დოლარის ოდენობის ინვესტიცია განახორციელა. ამის შესახებ ნენსკრა ჰიდროდან BMG-ს მიერ გამოთხოვილი ინფორმაციაშია ნათქვამი. კომპანიის ცნობით, წლის განმავლობაში აღნიშნული ინვესტიცია მიმართული იყო როგორც ინფრასტრუქტურული პროექტების, ასევე სოციალური პროექტების განხორციელებაში. საქართველოში მოქმედ ინტერნეტ პროვაიდერებს კომუნიკაციის ეროვნულმა კომისიამ ინტერნეტ სივრცეში არსებული არალეგალური კონტენტის შესახებ აცნობა და ამასთანავე გაუგზავნა 100-მდე ვებგვერდის ჩამონათვალი, რომლებიც არალეგალურ კონტენტს ავრცელებენ. კომისიამ პროვაიდერ კომპანიებს აღნიშნულთან მიმართებით შესაბამისი ზომების მიღება მოსთხოვა. დაჭრილი და დაშავებული სამხედროების კომპენსაციისთვის თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან 1 მილიონი ლარი გამოიყო. იანვრიდან დაჭრილი და დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეებს ხელფასზე 200-დან 800 ლარამდე ყოველთვიური დანამატი დაუწესდებათ. საქმიანი ქალებისთვის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო Wooklik Businesswoman ჯილდოს მფლობელი იურიდიული კომპანია BLC Love Office-ის პარტნიორს კეთი კვარცხავას გადაეცა. Bold Future Awards-ი კი ახალგაზრდა მეწარმის ნომინაციაში გამარჯვებულ ნინო კვერნაძეს. საქართველოს პოსტის გენერალურმა დირექტორმა შეხვედრა თურქეთის პოსტისა და ტელეგრაფის გენერალურ დირექტორთან გამართა, სადაც განიხილეს ორი ქვეყნის საფოსტო ოპერატორებს შორის ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივები. Galfis ქსელში ტრადიციული საქველმოქმედო კამპანია დაიწყო 20 დეკემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით. Galf კლუბის ციფარათი თითოეული შეძენილი ლიტრიდან 3 თეთრი საქველმოქმედო ფონდში გადაირიცხება, რაც წინა საშობაოდ საქართველოს მასშტაბით 100-მდე უკიდურესად გაჭირვებულ ოჯახს მოხმარდება. კომპანია ევროპა ბეთსა და საქართველოს ჭადრაკის ფედერაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. პარტნიორობის ფარგლებში ევროპა ბეთი 2020 წელს ჭადრაკის ფედერაციის რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტს დააფინანსებს. ფილმშიდობის ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვერდეს ახლა საბურთალო City Mall-ში არსებული სიპარის მაღაზიიდან კიდევ ერთი ლოკაცია შეემატა პარფიუმერულ ქსელს და ჩვენი ეთერის საშუალებით მაყურებელი პირველი იხილავს როგორ გამოიყურება კიდევ ერთი სიპარის მაღაზია. ამასთან გავიგებთ როგორ ხდება 2020 წელს სიპარი და რას თავაზობს კომპანია მომხმარებლებს. სწორედ ნინი გვეტყვის, რომელიც მზად არის წინასაახალწლო აქციების შესახებ ყველაფერი გვამცნოს. ნინი ფილმშიდობის მოგესალმები, ჩართოს დაასრულებ, მე სუნამოები დამრჩა და წამომიღე, დამავიწყდა წამოღება. დილამშვიდობის ბექა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს აუცილებლად წამოგიღებ შენთვისაც არის გათვალისწინებული საჩუქრები როგორც ყოველთვის გვანებრივებს ხოლმე ხატია შემოგია და სწორედ ხატია შემოგიასთან ერთად განვაგრძობ სულ რამდენიმე წუთში საუბარს იქამდე სწორად აღნიშნე პირველად იგებს ჩვენი მაყურებელი ჩვენგან რომ ეს ახალი ლოკაცია დაემატა ისიპარის მაღაზიათა ქსელებს ესაც რიგით მე-20 მაღაზია და სულ რამდენიმე წამში აი ხატია უკვე მელოდება არაჩვეულებრივი აქციებით უნდა შემოგვიერთდეს ფასდაკლებებით მოკეთ წინასაახალწლო სამზადისი უკვე იგრძნობა ისიპარის ახალ ლოკაციაზე დილამშვიდობის ახატია მადლობა რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად და აი ასეთი სურნელოვანი და გემრიელი ამბებით დილამშვიდობისა მივესალმები ტელემაყურებელს ესეთი მუსიკით დაგვხვდათ ცენტრი ხო ხედავთ რა ამბავია და სხვათა შორის პირველად ვინც ტელევიზია შემობრძანდა ახალ მაღაზიაში ეს ხართ თქვენ და როგორი ფეხი გვექნება მე რა გითხარი ხო 20-20 შეჯამებაში მე მგონი პასუხს აგებს გიორგი ისაკაძე რომ კარგი ფეხი გაქვთ არა BMG კი
იქიდან მარჯვენად შემოვედი, გავითვალისწინე ყველაფერი. მოდი შემოვიაროთ, ხო? წლის ბოლოს გავიგებთ, იქეთა წლის ბოლოს, დეკემბერში როგორი ფეხი გაქვს და მე დარწმუნებული ვარ, ფანტასტიკური ფეხი გაქვს. BMG ხო ყავს რიცხვებზე მუშაობს, შესაბამისად თქვენ კომპანიასაც დაეთყობა. კარგი, ცოტა ექსკურსიასავით ჩავატარეთ და მოგვიყევი ყველაფერი, რასაც წინა საახალწლოდ გეგმავს ისიც. გახლავთ ახალი მაღაზია, რომელიც საბურთალოს City Mall-ში გაიხსნა, ისიპარის მე-20 ფილიალია. ჯერ ერთი როგორც საბურთალო ძალიან მიხარია City Mall-ის გახსნა, იმიტომ რომ მართლა არ გქონდა ამ უბანში და ძალიან დიდი რეგიონია, იცით, ანუ უბანი და ძალიან მიხარია რომ ესეთი ფანტასტიკური მოლია. დაუგისა ერთ-ერთი მასშტაბური მაღაზია. ერთ-ერთი მასშტაბური მაღაზია 210 კვადრატული მეტრი გახლავთ, 9 თანამშრომელი ამ წუთას დასაქმებული. ხედავთ როგორი მომზადებული მოვედი თქვენთვის და ნუ თითქმის ყველა ბრენდია თითქმის, ეხლა ეს ნელ-ნელა კიდე შეივსება და აბსოლუტურად ყველა ბრენდი იქნება აქ, რაც კი ისიპარის მაღაზია და ქსელშია. ნუ ძალიან ლამაზი მაღაზიაა დამეთანხმებით ალბათ და ახლებური დიზაინით არის ეს ბოძების სისტემა, სადაც ბრენდებს აქვს დაკავებული თითეული ბოძი და შანელის ბრენდს აქვს დაკავებული, კიდევ რომელი ბრენდია? ლანკომი, ივსელორანი, ნუ თითქმის უმეტესი პროდუქცია, რაც ისიპარის მაღაზიათა ქსელებში გვხვდება, თითქმის რა თქმა უნდა, აქ ეხა რამოდენიმე ბრენდი არ არის, ჯერ და ესეც სულ რამოდენიმე ხანში იქნება. ისიც დროის ამბავია, გამომდინარე იქიდან მაყურებელს შევახსენებთ, რომ რამდენიმე დღე არის რაც გახსნილია. ისიც ოფიციალური გახსნა არ ყოფილა. აი, ამას ძალიან დიდი მადლობა ნინი, ამას მინდა გაუსვა ხაზი, ძვირფასო ტელემაყურებლებო და ჩემო მეგობრებო და ნაცნობებო, ოფიციალური გახსნა მაღაზიის არ ყოფილა, იმიტომ რომ გუშინ დალიჩი ტალაძეს გამოვლია და შენიშვნა მოუწია ჩემთვის, რომ როგორ არ ვიყავი გახსნას და არ გაუნაცხენდეთ. პირველად ჩვენგან ესმის მთელ საქართველოს. გახსნა ეს იყო უბრალოდ ჩანელის დღე კლიენტებისთვის და გახსნა იქნება იანვარში, როგორც გვირდებიან და აუცილებლად ყველა ადამიანი იქნება დაპატიჟებული. წეგან თქვენ რომ მასშტაბური როგორც ამ მაღაზიას შეეფერება. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ, წეგან თქვენ რომ 9 დასაქმებული ყავს მაღაზიაში. ჩვენ BMG-მ ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი არის ისიპარის მაღაზიათა ქსელები. მოდი ამ აქციებზეც გითხარი. მოდი, საიდანაც გინდა? რა აქციები არის? რა თქმა უნდა, ყველა ის აქცია ვრცელდება ამ არაჩვეულებრივ ერთ-ერთ ყველაზე დიდ და ლამაზ მაღაზიაში, რომელიც მთელს ქსელში ისიპარის. 1 დეკემბრიდან 15 იანვრის ჩათვლით ტრადიციულად არის საახალწლო მზადება და საახალწლო აქციები. გარდა იმისა, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც მომხმარებელი ამ პერიოდში შეიძენს, ეს პროდუქცია იქნება ფასდაკლებული. გარდა ამისა, ფასდაკლებასთან ერთად იგი ყოველ 50 ლარზე იღებს თითო გათამაშების ბილეთს, ანუ 50 ლარამდე ერთი ბილეთი და ყოველ 50 ლარზე ემატება და ეს არის წელს ორმაგი, ანუ მაგიური გათამაშება, ესე დავარქვით, გამომდინარე იქედან, რომ გარდა იმისა, რომ მიჩვეული უკვე, რა თქმა უნდა, 15 წლის განმავლობაში მომხმარებელი რომ 25 იანვარს ელოდება და ბილეთის ერთი ყუა, რომელსაც ერთ სტოვებს ჩვენთან მაღაზიაში და მეორეს ინახავს აუცილებლად, იმიტომ რომ 25 იანვარს აქვს იმედი, რომ სუპერპრიზების გამარჯვებული გახდება და მფლობელი. ამას დავამატეთ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ველი ბილეთზე. გადასაფხეკი, სადაც მომენტალურად შეიძლება გახდეთ მომენტალურად პრიზების მფლობელი და მინდა გითხრათ, რომ ეს პრიზები გარდა იმისა, რომ გახავთ აი პროდუქცია, ანუ სუნამოები, ტანის სხეულის მოვლის საშუალებები, დეკორატიული კოსმეტიკა, რომელიც ისიპარისში ისედაც იყიდება და შეიძლება უცებ გადაფხიკოთ და მისი მფლობელი გახდეთ. ესე იგი, როგორც გავიგე, ორმაგი კი, ორმაგი შანსი აქვს ადამიანს. გადაფხეკვის შანსი უკვე ჩვენ თითებზე და ჩვენი ღბალზეა, ეს ციფრი რომელსაც აქვთ უკვე შენზე. ეს უკვე ჩემზე და თანაწამყვანზეა. გარდა იმისა, რომ მომენტალურ გათამაშებაში ვთქვათ არის ის უამრავი პრიზი პროდუქცია, თქვენ გაქვთ შანსი რომ გახდეთ ბორჯომის კროუნ პლაზას ორკაციანი ვაუჩერის მფლობელი 2 დღის განმავლობაში, ასევე რედისონ ბლუ ივერიასგან 250 ლარიანი ვაუჩერი, რომელსაც ან სიმონეს სპაში მოიხმართ და ფანტასტიკურია რელაქსი ახალ წლამდეც და ახალი წლის შემდეგაც. ასევე სუპერპრიზის სახით გახლავთ ისიპარის სილამაზის ცენტრისგან 500 ლარიანი ვაუჩერი და ნუ 500 ლარი ძალიან კარგი ამბავია, ეხლა წინა საახალწლოდ განსაკუთრებით ქალბატონებისთვის. გარდა ამისა, იყო გათამაშებაში სკუტერი, ელექტროსკუტერი, რომელიც უკვე გათამაშდა და მინდა გითხრათ, რომ 400-მდე პრიზია გათამაშებაში, 160 პრიზი უკვე გათამაშებული, ასე რომ არ გავხსნით. ველოდებით მოკლედ 25 იანვარს სრულიად საქართველო. ეს არის ეს ამბავი, რომელიც ყოველ დღე შესაძლებელია რომ მოიგოთ. თუ ვთქვათ, გადაფხიკეთ და მოგების გარეშე დაგხვდათ ბილეთი, ნუ დაწყდებათ გული, რადგანაც ერთ ყუას ტოვებთ გამჭვირვალე ყუთში, მეორე შანსი მოგების კიდევ აქვე მინდა მომხმარებელი გავაფრთხილა, რომ აუცილებლად შეინახეთ ბილეთი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით არც სახელი და გვარი, არც ტელეფონის ნომერი და არაფერი. იდენტიფიცირება
ხდება მხოლოდ ბილეთის ნომრით. და 25 იანვარს რა ხდება ახლა? 25 იანვარს გაგვთ შანსი რომ გახდეთ 1000 ლარიანი ხელფასის მფლობელები მთელი ერთი წლის განმავლობაში ისიპარისგან. ეს სიახლეა თუ ყოველ წელს არის ეს დანერგილი? ყოველ წელს არის 5000 ლარიანი ვაუჩერი ისიპარისგან და მას მომხმარებელი ისიპარისში რა თქმა უნდა დახარჯავს. 6000 ლარიანი ვაუჩერი ტურ ოპერატორისგან, კაპიტან პლუსისგან, სადაც 6000 ლარად შეიძლება გაემგზავროს ადამიანი სადმე. და სუპერპრიზი, რომელსაც ვერ შემოვიყვანდით აქ, მაგრამ გვაქვს, ეს არის სულ ახალი Toyota CHR-ი ავტომობილი. გარდა ამისა, ვთქვათ, კიდევ რამდენი ამბავი გვაქვს. აი ის პრიზებია, რომელზეც ვისაუბრე უკვე, სუნამოები და მოვლის საშუალებები. მომხმარებელს გარკვეულ შენაძენებზე აქვს უამრავი ბენეფიტი. ეს გახლავთ Apple City-სგან 100-150 ლარიანი ფასდაკლება გარკვეულ პროდუქციაზე და 50 აქსესუარებზე. კლინიკა თალიზით, მის გადანერგვის ცენტრი 100, 300 და 500 ლარიანი ვაუჩერები, რომელსაც მომხმარებელი გაანაღდებს არა მარტო თმის წვერის წარბის გადანერგვაზე, არამედ თმის პროცედურებზე, პლაზმოლიფტინგი, მეზოთერაპია და ასე შემდეგ და ჯანსაღითმანო მნიშვნელოვანია იცით. ასევე 20%-იანი ფასდაკლება ჩაჩავას კლინიკის ესთეტიკური დავიბენი, რამდენი რამე გაქვთ ამ წინასახალწლო? ესთეტიკური მედიცინა ხა ქალბატონების ხოც 31 დეკემბრის ყველა ბიორევიტალიზაციით და პლაზმოლიფტინგით და მეზოთერაპიით უნდა ვიყოთ და ან თუნდაც ცოტა კორექტირებული ტუჩებით ამის საშუალებას გვაძლევს ჩაჩავას კლინიკა და რა თქმა უნდა მინდა გითხრათ კლინიკა ტრიმედი, რომელიც ასევე გვთავაზობს 25%-იან ფასდაკლებას, ეს გახლავთ ძუძუს ეხოსკოპია, ფარისებრი ჯირკვლის ეხოსკოპია და იმისთვის სამშელობაზეც ზრუნავთ, სილამაზეზეც ზრუნავთ, სახელფასო ანაზღაურებაზეც ზრუნავთ, ყველა ნებაზეც ზრუნავთ და გადაადგილებაზეც ადამიანის, ასე რომ კიდევ მინდა დავაანონსო, რომ კიდევ შეიცვლება და 24 დეკემბრიდან კიდევ სხვა საინტერესო პრიზები, აქციები გვექნება, ბრენდების დღეები, რა თქმა უნდა და ასევე შენაძენის მიხედვით, ესე იგი გვაქვს skin therapy-ის ტანისმოვლის საშუალებები და მარინა დე ბურბონის მამაკაცის და ქალისთვის ან aftershave-ი, ან shower gel-ი გააჩნია მომხმარებლის არჩევას და ნუ რა თქმა უნდა ის ბრენდული საჩუქრები, რომელსაც ისედაც გასცემს ისიპარი. ასე რომ ეს ამბავი მინდოდა მომეყოლა და რა თქმა უნდა გიორგის და ანას გელოდებით ახალ ლოკაციაზე, საბურთალოზე, აქვე ახლოს სითიმოლში ისიპარიში და როგორც დავაანონსე იანვარში დიდი გახსნაც იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ხატია შამუკია იყო ისიპარის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. წეგან კი მითხრა რომ ეს რამ ხელსახელია და პირდაპირ PR მენეჯერი დავაწერა. მარტო PR-ი ძალიან მომწონს. ძალიან დიდი სახელია. მადლობა იმისთვის რომ აი ასე საინტერესოდ გვითხრი ყველაფერი თუ რას გეგმავს მომხმარებლებისთვის და პოტენციური მომხმარებლებისთვის ისიპარი წინა საახალწლოდ და ახალი წლის შემდეგ. აი ასეთი ამბები და კარგი ამბები ტრიალებს მოკლედ ისიპარიში. დაელოდეთ 25 ნოემბერს, დიდი ამბები არის 25 ნოემბერს. იანვარს. ესა 25 იანვარს. ესე იგი რაღაცა დაანონსა, ნინი მე მგონი 25 ნოემბერსაც რაღაცა გვექნება 20 წლის 25 ნოემბერს. 2020 წლის 25 იანვარს მოკლედ დაელოდეთ დიდი ამბები არის ისიპარისგან. მადლობა ნინი ლონგურაშვილის წარმატებები ისიპარს და წინასწარ ულოცავ გამარჯვებულებს სამშვენიერ პრიზებს. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. პარასკევს კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ზვიად კორძაძის გამომცემლობის პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციაზე გამომცემლობის ახალი პროექტის აკრძალული იურიდიული ლიტერატურის და აღნიშნული სერიის პირველი 3 წიგნის წარდგენა მოხდა. ზვიად კორძაძის გამომცემლობის პრეზენტაცია დახურული ღონისძიება იყო და მას ქვეყნის იურიდიული სფეროს წარმომადგენლები, ბიზნესმენები და მწერლები ესწრებოდნენ. ნინი ლონგურაშვილის მომზადებული სიუჟეტიდან მეტ დეტალს გავიგებთ. მოსამართლეები, ადვოკატები, მწერლები, ბიზნესმენები, 300-მდე ადამიანი ზვიად კორძაძის გამომცემლობამ კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში შეკრიბა, სადაც აკრძალული იურიდიული ლიტერატურის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. დღევანდელი სიახლე, რომელიც გვაქვს გამომცემლობაში, არის აკრძალული ლიტერატურის სერია, რომელიც ეხება 20-30-იან წლების იმდროინდელი გამოჩენილი ქართველი იურისტების ნააზრებს, ნაშრომებს, რომელიც აკრძალული იქნა ბოლშევიკების მიერ. ეს გამოცემები კარგად აჩვენებს, რომ წვეტა, რომელიც შექმნა ბოლშევიკურმა რეჟიმმა, ძალიან ხელშესახები იყო ჩვენი იურიდიული აზროვნებისთვის. სამწუხაროდ ჩვენ ამას დღემდე არ ვიცნობთ და ჩვენ შეგვაქვს ძალიან მცირეოდენი წვლილი იმაში, რომ მივაწოდოთ ეს ჩვენ კოლეგებს.
დახურულ ღონისძიებაზე, სადაც მოწვეულთა შორის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იყვნენ, აღსანიშნია, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთი რანგის და რაოდენობის იურიდიული სფეროს წარმომადგენლები ერთად შეიკრიბნენ. ზვიად კორძაძის საადვოკატო ბიუროს გუნდის გადაწყვეტილებით წიგნის პრეზენტაციამდე მოწვეულმა სტუმრებმა ლევან წულაძის სპექტაკლი როგორც გენებოთ იხილეს. შემდეგ კი თავად ზვიად კორძაძე საკუთარი გამომცემლობის ახალ პროექტს სახელწოდებით აკრძალული იურიდიული ლიტერატურა სერიის 3 ტომის წიგნის პრეზენტაციას გაუძღვა. ეს არის მართლა ძალიან დიდი საქმე. იგი დიდი ხანია ყველასათვის ცნობილია როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ადვოკატი, მაგრამ როგორც ჩანს ამ სფეროშიც მან თავის პირველი ნაბიჯები გადადგა ძალიან წარმატებით, იმიტომ რომ გამომცემლობა თან იურიდიული ლიტერატურის და თან ისეთი დოკუმენტების, რომელიც ჩვენ წარსულს გვახსენებს, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მოსამართლეები ხო იცით რომ ყოველდღიურ მასში ვართ რუტინაში ჩართული და ასეთი სპექტაკლები გვეხმარება იმაში რომ რეალობიდან ცოტა გამოვეთიშოთ რეალობას და რაღაც სხვა საკითხებზეც ვიფიქროთ ცხოვრებისეულ საკითხებზე. მე მინდა რომ დიდი მადლობა უთხრა ბატონ ზვიადის რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა იურიდიული წრეების წარმომადგენლებს, მოსამართლეებს, ადვოკატებს დღეს ქონოდა ასეთი შეხვედრა და გაგვეზიარებია ჩვენი მოსაზრებები ერთმანეთისათვის. ზვიად კორძაძის გამომცემლობის პრეზენტაცია კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გაიმართა. პრეზენტაციაზე გამომცემლობამ მოწვეულ სტუმრებს ახალი პროექტი აკრძალული იურიდიული ლიტერატურა გააცნო. დახურულ საღამოს ესწრებოდნენ საკონსტიტუციო სასამართლოს, საქართველოს უზენაესი სასამართლოსა და საერთო სასამართლოების მოსამართლეები, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების, სამეცნიერო და აკადემიური წრეების წარმომადგენლები და ასევე ადვოკატები, მწერლები და ბიზნესმენები. რუბრიკის წარმოდგენია საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილი, ბუღალტრული აღრიცხვის საგადასახადო და აუდიტორული მომსახურება. საქმიანი დილა რუბრიკა აუდიტორით გრძელდება ფინანსური აღრიცხვის და ანგარიშგების მნიშვნელობაზე. კომპანია კრესტონ პაპიაშვილის 2019 წელს გაწეულ საქმიანობას და აუდიტის სფეროში არსებულ გამოწვევებზე ვისაუბრებთ მომდევნო რამდენიმე წუთის განმავლობაში. ლევან პაპიაშვილი ავტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორია საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობის ლევან, მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის კიდევ ერთხელ. ჩამოთვალე სამი თემა, რომელიც უნდა მოვიცვათ რამდენიმე წუთის განმავლობაში, მაგრამ მინდა რომ დავიწყოთ თქვენი კომპანიის 2019 წელს გაწეული საქმიანობით, შედეგებით, როგორ იყო 2019 წელი კრესტონ პაპიაშვილისთვის. კეთილი ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო ჩვენთვის, ჩვენი კომპანიისთვის, ისევე როგორც მთლიანად ქვეყნისთვის და ქვეყანაში მიმდინარე პროცესები იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს არის რეალურად ხერხემალი, ეს რეფორმები, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში, ეს არის რეალურად ხერხემალი ქვეყნისა, რადგან უნდა დადგეს მომავალში ქვეყანა. რაც შეეხება თვითონ ჩვენს კომპანიასთან მიმართებაში, აქცენტი გაკეთებული გვაქვს ხარისხზე, ეს არის რა თქმა უნდა ზრდაზე და პირველ რიგში ხარისხობრივ ზრდაზე. ამ კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა გადადგმული. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა და ამ რეფორმის ფარგლებში მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პროგრამაა დაწყებული, რომელიც აზიის განვითარების ბანკის, მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება. ამას ახორციელებს ინგლისისა და უელსის პროფესიონალ ბუღალტერთა და აუდიტორთა პროფესიული ორგანიზაცია, ეგრეთ წოდებული ICAW-ს ეგიდით. თემა მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოში თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქვეყანაში ეხლა ინერგება, ასე ვთქვათ, ეს საერთაშორისო სტანდარტები აღრიცხვის კუთხით იქნება თუ თვითონ აუდიტორულ საზოგადოებაში შედარებით მცირე ფირმებში ეს აუდიტის ჩატარების ტექნოლოგია, მანუალი შესაძლოა ისე ყოფილიყო, რომ რიგი სეგმენტისთვის, ნაწილობრივი სეგმენტისთვის ეს არ ყოფილიყო ხელმისაწვდომი და სწორედ ამ ორგანიზაციების დაფინანსებით და თანადგომით ქვეყნისთვის, ასე ვთქვათ, ქვეყანას და ქართულ აუდიტორულ საზოგადოებას უსასყიდლოდ გადმოეცა ეს მანუალი, რომელიც ითარგმნა ქართულ ენაზე, ეს ინგლისურ ენაზე იყო ორიგინალში, რა თქმა უნდა. ჩვენი კომპანია და კერძოდ უშუალოდ მე ვიყავი ჩართული აი ამ მანუალის ექსპერტიზისა და თარგმნის პროცესში. ასე ვთქვათ, ეს პირველი ეტაპი დასრულებულია, მანუალი ქართულ ენაზე ხელმისაწვდომია, ასე ვთქვათ, ტექნოლოგია, საერთაშორისო აუდიტის, საერთაშორისო სტანდარტებით აუდიტის ჩატარებისა. ეს ძალიან დიდი როლი ითამაშა და ძალიან დიდი სამუშაო შეასრულა საქართველოში არსებულმა პროფესიულმა ორგანიზაციებმა, განსაკუთრებით
საქართველოს პროფესიონალურ ბუღალტერთა და აუდიტორთა ფედერაცია მათ ვებგვერდზე ეს უკვე ხელმისაწვდომია. ახლა უკვე იწყება მეორე ეტაპი, რაც გულისხმობს უშუალოდ პრაქტიკულ წვრთნას და პრაქტიკულ სამუშაოებს, აუდიტორების წვრთნას აი ამ მანუალთან მიმართებაში. იქნება ეს მეორე ეტაპი. დიახ, აქაც დაგეგმილია უკვე 2020-ში ჩატარდება სრულად, თუმცა შეიძლება 2021 წელშიც გადავიდეს ეს პროგრამა. და აქაც უშუალოდ ჩვენი კომპანია უშუალოდ ჩართული იქნება აი ამ ტრენინგების ნაწილში. რამდენად მნიშვნელოვანია აი საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება, ამაზე მოკლედ რომ თქვა და თქვენ, ასე თქვა, თქვენი კომპანია ხშირად სტუმრობს, გამოფენებს საერთაშორისო კონფერენციას და ასე შემდეგ. ანუ ეს ჩართულობაც რას მოუტანს საქართველოში ამ მიმდინარე რეფორმას და არის თუ არა ეს ჩართულობა მასშტაბური? რა თქმა უნდა, რაც შეეხება საერთაშორისო გამოცდილების მოზიდვას და გაზიარებას და ქვეყანაში ჩამოტანას, ჩვენ რეგულარულად, რაც შეეხება თვითონ ჩვენს კომპანიას და ჩვენს ქსელს, რეგულარულად ვესწრებით ჩვენი ქსელის მიერ ორგანიზებულ საერთაშორისო კონფერენციებს, ეს იქნება ევროპის მასშტაბით ჩატარებული, მსოფლიო მასშტაბით, მაგალითად 19 წლის მაისში ჩატარდა ევროპის მასშტაბით პოლონეთში, ვარშავაში, რომელსაც ჩვენ ვესწრებოდით, პირადად მე ვესწრებოდი, ასევე ახლა ნოემბერ-დეკემბერში ჩატარდა მსოფლიო კონფერენცია დელიში, რომელსაც ასევე ვესწრებოდით. აქ იკრიბებიან ქსელის წევრები 125 ქვეყანაშია წარმოდგენილი Crestone International და ესწრებოდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით 80 ფირმა და 80 ქვეყნიდან წარმოდგენილი ფირმები და ხდება, ასე ვთქვათ, სამუშაო ჯგუფების, ასე ვთქვათ, ახალი იდეების გენერირება, გაზიარება, სამუშაო ჯგუფების ფორმირება ხდება და მუდმივი პროცესია, ხო? ანუ ეს არ დგას, ასე ვთქვათ, ერთ ადგილზე. რა თქმა უნდა, რეფორმაც მიმდინარეობს, ზოგადად საერთაშორისო დონეზე ცალკე. ხდება, რა თქმა უნდა, ამ ფირმების მიერ ამ გამოცდილების გაზიარება ერთმანეთში, ჩვენ რა თქმა უნდა, საუკეთესო გამოცდილებას და უახლოეს ტრენდები, რაც არის, ამისი მობილიზება ხდება და ჩამოტანა და აქ დანერგვა. ბატონ ლევან, ფინანსური აღრიცხვის ანგარიშგების მნიშვნელობაზე უნდა ვისაუბროთ აუდიტის მიმართულებით, რა მნიშვნელობა აქვს, ანუ ინვესტიციების კუთხით, რა მნიშვნელობა აქვს გამჭვირვალობის კუთხით, ქვეყნისთვის, ბიზნესისთვის, ჩვენ ამაზე თქვენ მათ შორის გისაუბრეთ, გაიკეთებთ აქცენტი, მაგრამ რა რჩება, ასე ვთქვათ, მისატანი ბიზნესთან? უმნიშვნელოვანესი რეფორმაა, რა თქმა უნდა, შესაძლოა ეს, ასე ვთქვათ, გარკვეული ნაწილობრივი ხედვა არსებობდეს, თუმცა შეიძლება მთლიანად ეს ჯერ კიდევ არსებობდეს, არ იყოს ამისი ხედვა ჩამოყალიბებული, თუმცა ეს არის უმნიშვნელოვანესი რეფორმა, რაც ქვეყნის მასშტაბით ტარდება. ეს იქნება, ასე ვთქვათ, სწორად ამ რეფორმის სწორად განხორციელების შემთხვევაში ეს იქნება ის, რაც უნდა შეადგინოს ქვეყნის, ასე ვთქვათ, ხერხემალი, ასე ვთქვათ, თვითონ აი ამ აღრიცხვა ანგარიშგების საკითხის მოწესრიგება, სტანდარტების დანერგვა, ეს ხელს უწყობს, ეს არსებობს, ასე ვთქვათ, ერთი საერთო ენა მსოფლიოში, თქვენ მოგეხსენებათ, მაგალითად შეიძლება დემოკრატია სხვადასხვანაირად ესმოდეს რომელიმე სახელმწიფოს ხელმძღვანელს, მაგრამ არსებობს ერთი საერთაშორისო ენა, ფინანსების ენა, რომელზეც საუბრობს მსოფლიო, უფრო მეტიც. ასე ვთქვათ, ეს აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტები სულ უფრო და უფრო უახლოვდება ეგრეთ წოდებული ამერიკულ გააპებს, ანუ იქაც კი უკვე თითქმის ერთ იმაზეა მიყვანილი, ასე ვთქვათ, ერთ ენაზეა და ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ აი ამ ენაზე საუბარი შევძლოთ დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროსთან. ეს იძლევა საშუალებას, რა თქმა უნდა, ქვეყნის დონეზე, რა თქმა უნდა, გენერირებული ინფორმაციის სანდოობას ბუნებრივია ეს ამაღლებს, იმიტომ რომ იმ ენაზე ვსაუბრობთ, რა ენაზეც საუბრობს ის ხალხი, კომუნიკაციას აადვილებს, რესურსების მოზიდვას აადვილებს, რა თქმა უნდა, ეს ქვეყნის დონეზე, რა თქმა უნდა, თითოეული ცალკეული ბიზნესის დონეზე ეს არის ისევ და ისევ ფინანსური რესურსებზე მეტი ხელმისაწვდომობა, უფრო ხელმისაწვდომი და უფრო იაფი რესურსი გნებავთ ადგილობრივ დონეზე ფინანსური ინსტიტუტს თუ მიმართავს ბიზნესი, უფრო უკეთესი პირობებით მიიღებს, ასევე ხშირ შემთხვევაში საზღვარგარეთიდან მოზიდული ფინანსური სახსრები, როგორც წესი, უფრო იაფია ხოლმე, ვიდრე ადგილობრივი რესურსით მოზიდული სახსრები. უჩნდება და ალტერნატიული დაფინანსების წყაროებით, საფონდო ბირჟა მაგალითად, რომელიც ფინანსური ინსტიტუტების გარდა არის მშვენიერი ალტერნატიული დაფინანსების წყარო, რომელიც ბევრი ქართული კომპანია მათ შორის იყენებს. კაპიტალის ბაზრების განვითარება, ეს არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ის ძირითადი ბენეფიტი, რაც შეიძლება აქედან მიიღოს ბიზნესმა ქვეყანამ. კი ბატონო. ამ პროცესში
კერძო სექტორის ჩართულობით, სახელმწიფოს ჩართულობით, მათ შორის ბიზნესის ჩართულობით, საფინანსო ინსტიტუტების ჩართულობითაც რაღაც 2019 წელს გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ რჩება ასე ვთქვათ პრობლემური საკითხები, გამოწვევები, რომელსაც თქვენ როგორც პრაქტიკოსი, აუდიტორული კომპანიის წარმომადგენელი, როგორც პრაქტიკოსი და ჩართული ამ საქმეში, ყველაზე კარგად ხედავთ. რა არის მთავარი გამოწვევები, რომელსაც თქვენ ფიქრობთ, რომ 2020 წელს პირველი რიგის ამოცანა იქნება გადასაჭრელად სახელმწიფოს მხრიდან? იცით რა შეა საქმე, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პრობლემები არსებობს, მაგრამ ამისი გადაჭრა შესაძლებელია თუ იქნება შესაბამისი ნება, შესაბამისი მარეგულირებლის იქნება თუ კანონმდებლის მხრიდან. რაზეა საუბარი? მაგალითად, ძალიან უცნაურად შეიძლება მოგვეჩვენოს, მაგრამ ფაქტია, როდესაც არსებობს განსხვავებული მიდგომები კონკრეტულ შესამოწმებელ საანგარიშო პერიოდთან მიმართებაში, როდესაც კანონმდებლობა ამ პერიოდთან მიმართებაში არ შეცვლილა, მაგრამ გადის დრო, ანუ დროში მოძრაობს და მიდგომები შესაბამისი შემოწმებლის მიერ განხორციელებული მიდგომები არის განსხვავებული. მაგალითად, უცნაურია, მაგრამ ის რაზედაც 2016 წელს შეიძლება ბიზნესი ან გადასახადის გადამხდელი არ დაეჯარიმებინათ, 2016 წელს თუ შეამოწმებდნენ 2016 წელს, შესაძლოა დღეს თუ შეამოწმებდნენ 2016 წელს დააჯარიმონ. ანუ რამდენადაც პარადოქსული და ასე ვთქვათ ნონსენსი არ უნდა იყოს, ფაქტია, მაგალითად იგივე საშემოსავლო გადასახადის გადამხდელად რეგისტრირებული პირები, რომლებიც ასე ვთქვათ იქ ჩანაწერი იყო, რომ თუ საშემოსავლო გადასახადის გადამხდელის ასე ვთქვათ მოწმობა არ აქვს, მაშინ დაარიცხეო. იმ შემთხვევაში ითვლებოდა, რომ ასე ვთქვათ შემოსავლების სამსახურის პორტალზე არსებული ეს ინფორმაცია ითვლებოდა საშემოსავლო გადასახადის გადამხდელის მოწმობად და არ არიცხავდნენ. თუმცა დღეს, მაგალითად, თუ 2018 წელს დღეს შეამოწმებენ 2016 წელს ამ საკითხებზე უკვე არიცხავენ. რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს და ამას არ აქვს არანაირი ახსნა. უბრალოდ შეიცვალა მიდგომა, მაგრამ არ შეცვლილა კანონი და ეს მიდგომა რას ეფუძნება, ასე ვთქვათ, არ არსებობს განმარტება. რა ასწორებს ამას? ერთიანი მიდგომები უნდა იყოს და სტრუქტურირებული დოკუმენტი უნდა არსებობდეს, რომლის მიხედვითაც ანუ თქვენთვისაც მარტივი იქნებოდა თქვათ. ანუ ერთის, ანუ ესეთი გარემოებაში აღმოჩნდებით, რომ დოკუმენტი რო დღეს შეიქმნას, თუ წინა პერიოდებში ვამბობდით, რომ ეს არ უნდა იყოს დარიცხვის საგანი, ანუ ასეთი იყო მიდგომა და რაღაც კონკრეტულ გადასახადის გადამხდელის მოწმობად ითვლებოდა ის ინფორმაცია, რაც იყო პორტალზე, მაშინ წელსაც ასე უნდა იყოს, ხო? ანუ ხო, რაღაცნაირად ელემენტარული კონცეფცია არსებობს, ხო, რაღაც რომ შეუძლებელია 16 წელში რო შეამოწმებით 16 წელს არ აჯარიმებდი და არ არიცხავდე და წელს რო შეამოწმებთ 16 წელს და აჯარიმებდი. ეს არის ყოველად დაუშვებელი. პრობლემები გვაქვს ასევე, ანუ არის კიდევ ძალიან ესეთი საინტერესო გარემოებები, ვთქვათ, ერთი თვის მანძილზე შეიძლება ტარდებოდეს საგადასახადო შემოწმებები, სამსახურის შემოსავლების სამსახურის მიერ და ერთი კვირის მანძილზე ან ორი კვირის მანძილზე ჩატარებული საგადასახადო შემოწმებებთან მიმართებაში ერთი და იგივე საკითხებზე იყოს გამოყენებული ერთი მიდგომა და დანარჩენ ორ კვირაში ჩატარებულ შემოწმებებზე, ანუ ხო ნონსენსია, მაგრამ ფაქტია, იყოს განხორციელებული და გამოყენებული სხვა მიდგომები. გვაქვს ასევე სხვა სახის პრობლემები, რომელიც ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელიდან გამომდინარე პრობლემები გახლავთ. ეს არის ეგრეთ წოდებული ყბადაღებული CSDD-ის პრობლემა. აი წარმოიდგინეთ აქაც როგორი დეტალია, ანუ საქმე ეხება იმას, რომ წინა პერიოდებში ეს CSDD დაითვლება ასე ვთქვათ ფინანსური ან საერთაშორისო სტანდარტებით მომზადებული ფინანსური ანგარიშგების მოგება ზარალიდან და იმისგან გამომდინარე, რომ იმ პერიოდში ბიზნესს არ ქონდა ეს აღრიცხვა და კანონმდებელმა თვითონ თქვა, თქვენ მოგეხსენებათ და ჩვენ ვისაუბრეთ წინა შეხვედრის დროს, რომ მეოთხე კატეგორიებს გადაუვადა, ასე ვთქვათ, შეღავათ იმის და რატო გადაუვადა? იმიტომ რომ ეს რესურსი არ იყო, ხო, ჩატარდა ზღვა სამუშაო, ჩატარდა ძალიან მაღალი დონის სამუშაო ჩვენს მიერ, ბუღალტრული ფირმების, აუდიტორული ფირმების, საკონსულტაციო ფირმების მიერ ძალიან მაღალ დონეზე ორგანიზებული, ძალიან დიდი ენერგია დაიხარჯა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენ არა ვართ ბრიტანეთი, რომ ეს რაღაცა 100 წრეულების და 100 წრეულების მანძილზე მოგვდგავდეს, ჩვენ ამას ახლა ვაკეთებთ, ახლა ვსწავლობთ და ასე ვთქვათ, თუ ეს მიდგომა კანონმდებელმა დაუშვა და გამოიყენა, რომ მათ გადაუვადა, ესე იგი ჩათვალა, რომ არ ქონდათ მათ შესაბამისი რესურსი ამის გაკეთების. თუ ხედავთ, რომ ამის გაკეთების რესურსი არ ქონდათ, მაშინ იგივე თემებში არ უნდა ვარიცხავდეთ, ხო, რომ არა აქვს აღრიცხული სტანდარტების მიხედვით წინა პერიოდები, საიდანაც ეს სიდიდე უნდა იქნას დათვლილი და ამაზე არ უნდა ვუთხოვოთ პასუხი და არ უნდა დავარიცხოთ. ფაქტია, მაგრამ უცნაურია, მაგრამ ფაქტია. მადლობა ბატონ ლევან, ფაქტია, რომ გამოწვევები ასე ვთქვათ რჩება, იმედი მაქვს, რომ 2020 წელსაც მოგვეცემა საშუალება, რომ ამ გამოწვევებთან დაკავშირებით ვისაუბროთ მათ შორის მიღწევებდეს, რომელსაც თქვენი აუდიტორული კომპანია და ზოგადად ეს ასე ვთქვათ სფერო
სექნება 2020 წლის განმავლობაში და ბიზნეს ჩართულობით და სახელმწიფო ჩართულობით ცხადია. მადლობა ლევან პაპიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ავტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. იქამდე კი შეგახსენებთ, რომ უნდა გააცილოთ ძველი წელი და შეხვდეთ ახალ წელს ცხრიალა ღვინო ბაგრანტიოთან ერთად. რუბრიკის წარმოდგენია საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილი, ბუღალტრული აღრიცხვის საგადასახადო და აუდიტორული მომსახურება. საქმიანი დილა რამდენიმე წუთში HR Hub-ის რუბრიკით გაგრძელდება. დაგველოდეთ, გიბრუნდებით ანი ნადორაშვილთან და ანი გზირიშვილთან ერთად. საქმიანი დილა HR Hub-ის რუბრიკით გრძელდება. დღეს საქართველოს უნივერსიტეტიდან მასპინძლობს სტუმრებს და ვისაუბრებთ CSR-ზე, კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე. ანი ნავდარაშვილია სტუდიაში ტრადიციულად ჩვენთან ერთად, ანი გზირიშვილი ჩაგვერთება უკვე საქართველოს უნივერსიტეტიდან. დილა მშვიდობისა. გამარჯობა ბექა. HR Hub-ის დღევანდელი რუბრიკის თემა კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა წარმოადგენს ბიზნესის პასუხისმგებლობას იმ ზეგავლენაზე, რომელსაც ორგანიზაცია თავისი საქმიანობით ახდენს საზოგადოებასა და ბუნებრივ გარემოზე. ეს არის ბიზნესის ნებაყოფლობითი გადაწყვეტილება საკუთარ თავზე აიღოს უფრო მეტი პასუხისმგებლობა და დააკმაყოფილოს საქმიანობის უფრო მაღალი სტანდარტები, ვიდრე მას კანონით ეკისრება. იმოქმედოს ეთიკურად, გაითვალისწინოს საზოგადოების მოლოდინები, დადებითი ზეგავლენა მოახდინოს თავის სამუშაო, სოციალურ და ბუნებრივ გარემოზე. თემას გააგრძელებს ანა გზირიშვილი, რომელიც სტუმრებთან ერთად ჩაგვერთვება საქართველოს უნივერსიტეტიდან და მოგვიყვება რამდენად მნიშვნელოვანია უნივერსიტეტი იყოს ჩართული სოციალური პასუხისმგებლობის პროექტებში. ასევე მინდა დაბადების დღე მივულოცო საქართველოს უნივერსიტეტის HR მენეჯერს მარიამ ჯანჯარიას. გამარჯობა ანა. დილა მშვიდობისა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს, ანა ვუერთდები შენს მილოცვას და მარიამს ულოცავ დაბადების დღეს. ახლა კი გადავიდეთ ჩვენს თემაზე. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, ეს არის ბიზნესის კეთილი ნება, აიგოს უფრო მეტი პასუხისმგებლობა, ვიდრე მას ეს კანონით ეკისრება. მე შევეცდები ჩემს სტუმრებთან ერთად გავარკვიოთ, რა აქტივობებს ახორციელებს საქართველოს უნივერსიტეტი ამ მიმართულებით. ბატონი კონსტანტინე თოფურია, საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი, იმყოფება ახლა ჩემთან ერთად. დილა მშვიდობისა ბატონო კონსტანტინე. დავიწყოთ იქიდან, რომ რამდენად მნიშვნელოვანია უნივერსიტეტი იყოს სოციალურად აქტიური და ჩაერთოს სხვადასხვა CSR პროექტებში. ზოგადად იმაჩნია, რომ უნივერსიტეტი აუცილებლად უნდა იყოს საზოგადოებრივად აქტიური, იმიტომ რომ უნივერსიტეტს გააჩნია პასუხისმგებლობა საზოგადოების ქვეყნის ზოგადად ისტორიის წინაშე. იმიტომ რომ უნივერსიტეტში იქნება ის ცოდნა, ეს ღირებულებები, რაც გავლენას ახდენს მე საზოგადოებრივ აზრის ფორმირებაზე, რაც თავისთავად განაპირობებს საზოგადოების წარმატებას თუ პირიქით წარუმატებლობას გრძელვადიან პერიოდში. როგორც ვიცი, საქართველოს უნივერსიტეტი ძალიან აქტიურია ამ მიმართულებით. დიახ. ჩვენ აგრეთვე გაგვაჩნია გაცნობიერებული გვაქვს სოციალური სოლიდარობა ჩვენი მოსახლეობის მიმართ, იქ სადაც მოღვაწეობთ. ამ ბუნებრივია ჩვენ ვზრუნავთ იმაზე, რომ რეგიონებში, იქ სადაც შეიძლება ნაკლები წვდომა იყოს ცოდნაზე, მივცეთ ადამიანებს შესაძლებლობა ქონდეთ წვდომა. ამისნით შეიქმნა 6 რეგიონული ცენტრი საქართველოს უნივერსიტეტის, სადაც ასევე ამჟამად უკვე ფუნქციონირებს ბიბლიოთეკები. ეს არის ღია ხელმისაწვდომია ყველასთვის, ყველა მსურველისთვის. ეს არის სივრცეები, ასევე თავისუფალი სივრცეები, სადაც ადამიანებს შეუძლიათ იმუშაონ თავიანთ პროექტებზე. ასევე არის წვდომა ინტერნეტზე და წვდომა ნებისმიერ ლიტერატურაზე, იქნება ეს ხატრული თუ სპეციალური პროფესიული ლიტერატურა. მოთხოვნა უფრო აღნიშნულ პროფესიულ ლიტერატურაზე არის ასევე. რომელ რეგიონებშია ეს ბიბლიოთეკები? პრაქტიკულად ყველა მოცულია საქართველოს მთლიანად, არის ბათუმში, არის ზუგდიდში, გორში, თელავში, ახალციხეში, რუსთავში. და მომავალში კიდე გეკმავთ
რეგიონული ცენტრების გახსნას. ამჟამად ასევე არის ლიტერატურაც, მოსამზადებელი ლიტერატურაც აბიტურიენტებისთვის, ასევე არის წრეები, სადაც აბიტურიენტებს საშუალება აქვთ, რომ უფასოდ მოემზადონ იმ საგნებში, რასაც აბარებენ. ეს რეგიონებში ხო? დიახ, რეგიონის მოსახლეობისთვის. და ნებისმიერ მსურველს შეუძლია თქვათ მოემზადოს თქვენს ცენტრებში. დიახ, და მე ალბათ უნდა გავამახვილოს ყურადღება, რომ ეს არ არის მხოლოდ აბიტურიენტების, არ აფრიკულ ადამიანებს, მხოლოდ აბიტურიენტებისთვის, ნებისმიერი ასაკის, ნებისმიერი პროფესიის ადამიანისთვის, ვისაც დამატებით ჭირდება იგება ინტერნეტზე თუ წიგნთან, ლიტერატურასთან, სპეციალურ ლიტერატურასთან ცნობა. ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სოციალური სოლიდარობის ფარგლებში ჩვენ ასევე მოვიაზრებთ, გვაქვს ესეთი startup factory სივრცე, სადაც ადამიანებს საშუალება აქვთ, რომ საკუთარი სამეწარმეო ბიზნეს ინიციატივებს შეახსხან ხორცი. სტარტაპების მიმართულებით ძალიან აქტიურად. დიახ, ანუ ჩვენ ხელს უწყობთ არა მარტო ჩვენ სტუდენტებს, არამედ ნებისმიერს და ხვალ იქნება დემო დღე, საშუალება, როდესაც სტარტაპერები, რომლებიც რამდენიმე თვეა მუშაობდნენ ჩვენ სტარტაპ ფაქტორში და აქედან სხვა ჯგუფები არის და იქიდან რამდენიმეა საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტების ჯგუფი, დანარჩენი ჯგუფები არ არიან საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები, მაგრამ მათთვისაც ეს იყო შესაძლებლობა, რომ ჩვენ სტარტაპ ფაქტორში მიიყვანათ საკუთარი სტარტაპ იდეა გარკვეულ ბიზნეს პროექტამდე და სწორედ ხვალ ეკნებათ დემო დღე, ანუ საშუალება, როცა ისინი pitching-ს, ანუ წარსდგებიან ინვესტორების წინაშე, წარადგენენ თავიანთ ბიზნეს იდეას და მოიძიებენ დაფინანსებას. დიდი მადლობა, სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ ქალბატონო ნათია. როგორც ვიცით, საქართველოს უნივერსიტეტი არის CSR კლუბის წევრი და ასევე თქვენ ასწავლით ამ საგანსაც. რამდენიმე სიტყვით რომ იცით, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ცალკე საგნად გესწავლებინათ CSR-ი? საქართველოს უნივერსიტეტი, როგორც უკვე კოკამ აღნიშნა, არის აქტიურად ჩართული სოციალური პასუხისმგებლობის შექმნაში და გაზიარებაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდოდა რომ მაქსიმალურად ხელი შეგვეწყო ამ კულტურის დამკვიდრებას ქვეყანაში და აქედან გამომდინარე საქართველოს უნივერსიტეტმა გადაწყვიტა რომ შემოიტანოს სასწავლო კურსის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, რის ფარგლებში სტუდენტები სწავლობენ რა არის ამის კონცეფცია, რა არის სტრატეგია, როგორ უნდა დაგეგმონ, როგორ უნდა განახორციელონ და ასე შემდეგ. ასევე როგორ უნდა შეაფასონ შიდა და გარე ფაქტორების ყველა დონე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამას ძალიან აქტიურად, ვთქვათ, ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება საინტერესო იყოს ეს კურსი. ამ კურსის განხორციელებაში ყავს ჩართული ისეთი ადამიანები, რომლებიც თავად არიან არაერთი ჯილდოს მფლობელები სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით და ძალიან საინტერესო პროექტებს ახორციელებენ სტუდენტებთან ერთად და იმიტომ რომ ჩვენ ამას ძალიან სერიოზულად უყურებთ, უკვე მეორე წელია გავხდით კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის წევრი, რომელიც 100-მდე ორგანიზაციას აერთიანებს და ყველა ჯერზე ვართ აქტიურად ჩართულები ამ ორგანიზაციის დაგეგმვის პროცესში. დიდი მადლობა, როგორც უკვე მოისმინეთ, საქართველოს უნივერსიტეტს აქვს ძალიან ბევრი საინტერესო და სასარგებლო პროექტი, რომელსაც ახორციელებს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში. მე კი მაყურებელს დავემშვიდობები მომავალ წლამდე, გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და საქმიანი სურვილების ასრულებას გისურვებთ. მადლობა ანა. დღეს ჩვენი რუბრიკის ამ წლის ბოლო გადაცემა 2020-ში HR Hub-ი განახლებული ფორმატით დაბრუნდება პირდაპირ ეთერში და გაგაცნობთ დამსაქმებლის ბრენდებისთვის ვისაუბრებთ ამბებზე, რომელიც დასაქმებასა და განათლებას უკავშირდება. მომავალ წელს სიახლეები HR Hub-შიც გვექნება, ჩვენს სერვისებს ტრენინგების მიმართულება. HR 360 გრადუსით დაემატება. ასევე განვაახლებთ ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალებს. HR Hub-ის დღევანდელი რუბრიკა ამით დასრულებულია. ბედნიერ დამდეგ ახალ წელს გისურვებთ. მადლობა ანა, სულოცავ მეც HR Hub-ს წინასწარ შობა ახალ წელს. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. გემშვიდობებით. საქმის კურსის გამოშვებაში ვხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის.